საქმიანი დილას ვიწყებთ 24 დეკემბერს ტელეპიროზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. განაჩენის გამოცხადებიდან მეხუთე დღეს ვაჟა გაფრინდაშვილი მკვლავ პატიმრობაშია. რუსეთის კანონმდებლობით გასამართლებული ექიმი დანაშაულისათვის, რომელიც დანაშაული არ არის, სასამართლო საყრობილეში ისე გაისტუმრა, მისი ამბების მოკითხვა ქართულმა მხარემ ერთ ოჯახის წევრებმა ვერცერთ ეტაპზე შეძლო. დახურული კარიდან სხდომათა დარბაზში შეყვანილი ვაჟა ექიმის პროცესი ვერ დაესწრო, თუმცა ორმაგი მოქალაქეობის დახმარებით სასამართლომდე ჩასვლამდე მაინც მოახერხა. პადრი მანჯავიძე, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი შემოგვიერთება ცხინვალიდან ამბებით საქმიანი დილის ეთერში. 2019 წელი მარტივი არც ერთი ბიზნესისთვის ყოფილა, მათ შორის არც სადაზღვაო სექტორისათვის, რომელიც ბოლო კვარტლის მაჩვენებელში კლებას აჩვენებს, თუმცა სირთულეების მიუხედავად 3 წლის წინ დაარსებული TBC დაზღვევა შედეგებს მაინც მზარდებს. 2019 წლის მესამე კვარტლის მონაცემებით საცალო ბაზრის 31%-იანი წილით ზარალის ყველაზე სწრაფად ანაზღაურების მაჩვენებლით და ჯამში 50 მილიონ ლარამდე ანაზღაურებული თანხით TBC დაზღვევა პორტფელს ითვლის. გიორგი საკაძის პატაღაძაძესთან TBC დაზღვევას გენერალურ დირექტორთან ინტერვიუს ნაწილს შემოგთავაზებთ საქმიანი დილის ეთერში. 2019 საერთაშორისო ბირჟებისთვისაც გამორჩეული და განსაკუთრებული იყო. ისტორიული ნიშნულები ცნობილმა ინდექსებმა არაერთხელ დალაშქრეს. გოგა მელიქიძე გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი ისაუბრებს ცოტა მოგვიანებით გიგანტი კომპანიების ფინანსური წლის ამ დროის მაჩვენებელზე საშობაო პერიოდში. ვაცილებთ ძველს და ხვდებით ახალს. თუ 2020-ის პირველი წუთების ან დღეების დაბედება შიდა ტურისტულ მარშრუტებზე გეგმავთ, აჭარის შემოთავაზებებს გაგაცნობთ საქმიანი დილის ეთერში. ბათუმიდან შემოგვიერთება თინათინ ზოიძე, აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე. საქმეს არ წყვეტენ დეველოპერებიც, გამორჩეულ ბაღს და ნიუ-იორკულ სათამბჯენ საფურთალოზე კიდევ ერთი კორპუსი სურმალე შეემატება. თბილისი გარდენსის სიახლეებზე თეიკო ლომინაძე მოგვიყვება დეტალურად. საახალწლო აქცია აქვს პროექტ საბურთალო პალაში, სადაც კომპანია მომავალ მობინადრეებს საცხოვრებელ აპარტამენტებს სპეციალური ფასით შესთავაზებს. შეთავაზებების მრავალფეროვნებაში სწორი არჩევანის გასაკეთებლად კი საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ბექა ბაციკაძე, ინა ჯინჯოლავა საბურთალო პალასის პროექტის მენეჯერს, არია ჯგუფის მართულ პარტნიორს და ზურა კამლაძეს, დეკოლაინის დამფუძნებელს უმასპინძლებს. დილა მშვიდობის მოგესალმებით ყველას. ანა ლაპიაშვილთან ერთად მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ საქმიანი დილა, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი ტელეპიროზე ყოველ საქმიან დილას წარმოგიდგენთ. ცხადია შაბათ-კვირის გარეშე, რომ შედარებით დაისვენოთ მაგ დღეებში. დღევანდელ დილასაც ტრადიციულად ეს არ არის სასიამოვნო ტრადიცია, ვიწყებთ ვაჟა გაფრინდაშვილის თემით. მისი დატუსაღებიდან მოყოლებული მრავალი პერსონაჟი ცდილობდა სხვადასხვა მოქმედებით გამოეხატა თანადგომა ქართველი ექიმისთვის, რომელიც რუსეთის ფედერაციის სისხლის სამართლის კოდექსის 322 მუხლით გასამართლდა. სასჯელის უმაღლესი ზომა 2 წლიანი პატიმრობა მიესაჯა. ხალხმრავალდან ხმაური ან საპროტესტო აქციის შემდეგ ჩვენ ვნახეთ თბილისის საკრებულოს წევრის ბატონი კუხიანიძის, ერეკლი კუხიანიძის მავთულ ხარკებთან ყოფნა, რომელიც მისი თქმით ცდილობდა გადაეხცია და ხმა მიეწვდინა ბიბილოვის რეჟიმისთვის ექიმი ვაჟას გათავისუფლებაზე. მაგრამ ამ ამბავში იყო კიდევ ერთი პიროვნება, რომელმაც ვიდეო ჩართვა მთლად ცხინვალიდან განახორციელა. შემდეგ ჰქონდა საშუალება სასამართლოს მიდამოებშიც გადაადგილებულიყო, სადაც 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა ვაჟა გაფრინდაშვილის სასამართლო პროცესი. მას მიეცა საშუალება გასაუბრებოდა მის ადვოკატსაც და ამის შემდგომ ისევ ვლადიკავკაზის გავლით დაეტოვებინა ცხინვალის მიდამოები. მას ამის საშუალება აქვს, როგორც ეს ანამ რამდენიმე წუთის წინ მოგიყვათ, რადგან ის ერთდროულად რუსეთის და საქართველოს მოქალაქეც არის და შესაბამისად გადაადგილებაც გაცილებით ნაკლები
ნაკლები კითხვებით და პრობლემებით უხდებოდა, მე ვგულისხმობ ოკუპირებულ ტერიტორიებს, თუმცა უკითხოთ არც მან ჩაულია მის გადაადგილებას. სასაუბროდ კიდე ერთი მიზეზის გამო განვეწყვე, ბადრი მანჯავიძე მათ შორის გახლავთ საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი და სხვებისგან განსხვავებით არა დისტანციაზე, არამედ ადგილზე ჰქონდა საშუალება გასაუბრებოდა ოს უფლებადამცველებს, რომლებიც ვაჟა გაფრინდაშვილის უფლებებს იცავენ ახალგორის სასამართლოში, ახალგორის რაიონულ სასამართლოს ხდომაზე, ხო და ის გვერდდება ჩაგვერთვება უბრალოდ დილა უთენია პირდაპირ ეთერით და მეც გვეტყვის ცხინვალში ვაჟა გაფრინდაშვილის გარშემო მიმდინარე ამბებზე. მე მას მივესალმები, ბადრი მანჯავიძე, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი. დილა მშვიდობით, ბატონ ბადრი. მოგესალმებით. ბატონ ბადრი, საზოგადოებამ უკვე ბოლო დღეების განმავლობაში მე არ გულისხმობ მხოლოდ თქვენს ჩართვას ცხინვალიდან, უკვე დეტალებში იცის თქვენი გადაადგილების პერიპეტიები. თუმცა მე ყველაზე მეტად მაინც მაინტერესებს ის კონტაქტი და კომუნიკაცია, თუნდაც მცირედი, რაც თქვენ გქონდათ ადგილზე მყოფთან, განსაკუთრებით ბატონ ფიდარავთან, რომელიც წარმოადგენს ვაჟა გაფრინდაშვილის ადვოკატს სასამართლო პროცესზე. რა ვითარება იყო გამომდინარე იქიდან, რომ საკმაოდ დამძიმებულია ვაჟა გაფრინდაშვილის ადვოკატი იმ გარემოებებიდან, რაც რეალურად სასამართლო პროცესზე ხდება. დიახ, მე მქონდა კომუნიკაცია ამ პიროვნებასთან, ეგრეთ წოდებული სასამართლოს დატოვების შემდეგ, როდესაც დასრულდა ეგრეთ წოდებული პროცესი. ეს პიროვნება ვლადიმერი იყო ძალიან შეშფოთებული ამ გადაწყვეტილებით, მისგან გავიგე, რომ ესაჯა თელიწადი და 9 თვე ბატონ ვაჟას. ის იყო იმედ გაცვლებული, რომ აქ სამართლის პოვნა შეუძლებელი იყო საერთოდ ხელი გაიშვიდა სასამართლოსკენ. დიახ. ამასთან ერთად მან კიდევ აღნიშნა, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი ისევე როგორც წინა სასამართლო პროცესზე იმეორებდა. ასევე რომ ის იყოფებოდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე, რომ ის დააკავა. ბატონ ბადრი, მოგეცათ თუ არა საშუალება, რომ ბატონ ფიდარავთან წმინდა პროფესიულ დონეზე გესაუბრათ აი ამ ძიმე ვითარებიდან გამომდინარე, რა შედეგიც დადგა, გულისხმობ წელიწადს და 9 თვეს სასჯელს, შესაძლო პერსპექტივებზე თუ ეს მხოლოდ ის ემოციური ფონი იყო, რაც ადვოკატმა გითხრათ? არა, კითხე ასეთი რამ, რომ აპირებდა აპელაციას, აპირებდა თუ არა. და ზუსტად ამაზე მიპასუხა, რომ აქ სამართლის პოვნა შეუძლებელია, ხელი გაიშვიდეს სასამართლოსკენ. მე როგორც ერთი რიგითი იურისტი ვთვლი, რომ მაინც აქვს აზრი აპელაციას, ჩემი აზრით, ეს არავისი აზრი არ არის, მხოლოდ ჩემი აზრია. ამ ეგრეთ წოდებულ რესპუბლიკაში და ეგრეთ წოდებულ სასამართლო შეიძლება მიბაძოს იმ პრაქტიკას, რომელიც არსებობს. ბატონ ბადრი, როგორც პროფესიონალი ადვოკატი, აი თქვენ ბრძანებთ, რომ აქვს აზრი აპელაციაში ყველა შემთხვევაში ამის გასაჩივრებას. მე როგორც ვიცი, მიმდინარე კვირაში უნდა ჩაბარდეს განაჩენი ბატონ ფიდაროვს და შემდგომ სუფთა ვადებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ არსებობს მოლოდინი ნაწილში ჩვენი საზოგადოებისა, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი შესაძლოა საახალწლოდ გაათავისუფლონ. წმინდა პროცესუალურად როგორ შეიძლება დროში ეს ყველაფერი, აი საუკეთესო ვერსიაში, როდის შეიძლება აპელაცია ჩაინიშნოს? ყველაფერი შესაძლებელია, თუ იქნება ამ ეგრეთ წოდებული დიახ სასამართლოსთან მათი მინება. ეს ხომ ამოვარდნილი სამართლებრივი სფეროდან და სამართლიდან ამოვარდნილი სასამართლო და ეს რესპუბლიკა და ეს ქვეყანა ეგრეთ წოდებული. აქ ყველაფერია მოსალოდნელი და მიუხედავად იმისა, რომ არ აღიარებს თვალს ეს ჩვენი გმირი ექიმი, ყველას გაგვეხმარება, ყველა ვიზნებით მოხალული თუ შეიწყალებენ მათი ეგრეთ წოდებული პრეზიდენტი იქნება თუ ანუ წმინდა იურიდიულად რჩება, ჩემი ბოლო კითხვაც ეს არის, რომ წმინდა იურიდიულად რჩება, რომ მიღმა სააპელაციო სასამართლოს პროცედურებისა იქნება ეს დე-ფაქტო რეჟიმის ხელმძღვანელი ბიბილოვი თუ სხვა, ვისაც ეს ხელეწიფება კონკრეტული კანონმდებლობიდან გამომდინარე რუსეთის ფედერაციის და სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული კანონმდებლობის რჩება მხოლოდ შეწყალების პროცედურა. სხვას რაიმე სამართლებრივ ველს თქვენ ფლობთ ინფორმაციას, რა შეიძლება იყოს ვაჟა გაფრინდაშვილთან დაკავშირებით გამოყენებული?
მე მინდა ერთი აღნიშნო, რომ გარდა ადვოკატისა საუბარი გქონდა იქ ბადრაგის წევრებთან, რამდენიმე მოქალაქესთანაც. განწყობა არის ძალიან აგრესიული მათი მხრიდან და ძალიან პატარა შანსია, რაც ვილაპარაკეთ იმისიც. ესეთი პრეცედენტი არ ქონიათ მათ და ყველა განწყობილი იყო იმ მართულებით, რომ ეს კაცი დაჟილი იყო სამაგალითოდ და ამიტომაც ბრალდება მაქსიმუმი მოითხოვა და შემდეგ რაც მიუსაჯეს 2 წელი მოითხოვა მაქსიმუმი რაც იყო და თითქმის მაქსიმუმი მიუსაჯეს. ასე რომ თეორიულად ყველა შანსია, მაგრამ იმედი ნაკლებად მაქვს ამ ყველაფერს. ეს იყო ბადრი ბანჯავიძე. რაც ჩემი თვალით ვნახე. მადლობა ბატონ ბადრი, ჩვენ დავრჩებით თქვენთან კავშირზე, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ ინარჩუნებთ გარკვეულ კონტაქტს ადგილობრივებთან, რაც თავარია იქ ადგილზე ბრძანდებოდით. ეს გახლავთ ბადრი ბანჯავიძე, საქართველოს ადვოკატთა ასოციაციის წევრი. ასთან საუბარს სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ზე ცალკე აღებული ნახავთ. ის არ არის ენთუზიაზმით განწყობილი გამომდინარე იმ კომუნიცირებიდან, რაც ადგილზე ხდებოდა, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ამ შემთხვევაში ვციტირებ ბატონ ბადრი ბანჯავიძეს, რომ თავად პროცესი, სასამართლო პროცესი და კანონმდებლობა ადგილზე სრულად დაცლილია ლეგიტიმაციისგან, არსებობს მყიფე, მაგრამ მაინც შანსი, რომ იქნას გამოყენებული პოლიტიკური გადაწყვეტილებები და ზომები საიმისოდ, რომ ვაჟა გაფრინდაშვილი შეიწყალონ და ის დაუბრუნდეს ოჯახს და კლინიკებს. ფაქტია, საშვია ფაქტობრივად ვაჟა გაფრინდაშვილისათვის თავისუფლებისაკენ თუ კი ის გადათქვამს თავის სიტყვებს და რეალურად იტყვის ტყუილს, რომ სამხრეთ ოსეთის ტერიტორია არ არის საქართველოს საკუთრება, სწორედ ამაშიც მდგომარეობს პრინციპში მისი თავისუფლება. ისე ზოგადად რუსეთის მეზობლობის და წლების განმავლობაში მთელი ქვეყნის ოკუპაციის შედეგებს ყოველდღურად ვიმკით და ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული მაგალითი. პირდაპირ მნიშვნელობით ყოველდღურად და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი და გამოვლინებაა ისიც, რომ საქართველოს პარლამენტში წლების განმავლობაში დამკვიდრებული პრაქტიკით გრძელდება ყველაფერი და პარლამენტის მიერ მიღებული კანონმდებლობა რუსულ ენაზე ითარგმნება და თან მხოლოდ. პარლამენტის მიერ მიღებული აქტების რუსულ ენაზე თარგმნა და კომპიუტერული უზრუნველყოფა საორგანიზაციო დეპარტამენტს ევალება პარლამენტის აპარატის დებულებით, რომელიც 2006 წელს არის ჯერ კიდევ მიღებული. მიუხედავად იმისა, რომ ამ დებულებაში ცვლილებები 2019 წელსაც შევიდა, თარგმნთან დაკავშირებული ჩანაწერები არ არის შეცვლილი. ამ პრაქტიკაზე ყურადღება გაამახვილა და მის შეცვლასთან დაკავშირებით იმედი გამოთქვა საქართველოს სახალხო დამცველის საპარლამენტო მდივანმა თათული თოდუამ და საზოგადოების ყურადღების ცენტრშიც მისი პოსტის შემდეგ მოექცა ეს ყველაფერი. საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული უკლებლივ ყველა კანონი და სხვა აქტი პარლამენტის აპარატის მიერვე ითარგმნება რუსულ ენაზე და დევს პარლამენტის ვებგვერდზე. სხვა ენაზე, მაგალითად ინგლისურად არც ითარგმნება და შესაბამისად არც იძებნება. პარლამენტის თავმჯდომარის დამტკიცებულია დებულება, რომელიც აპარატის კონკრეტულ დეპარტამენტს ავალებს პარლამენტის მიერ მიღებული აქტების რუსულ ენაზე თარგმნას. ეს არის დებულების 21 მუხლის ზგექვე არ მისმის ამ საქმიანობის მიზანშეწონილება და იმედი მაქვს, რომ შეიცვლება დაწერა თათული თოდუამ და შესაბამისად მედიის ყურადღებაც მისი პოსტის შემდეგ მიიპყრო ამ საკითხმა. ნეტგაზეთმა ძალიან კარგად იმუშავა ამ მასალაზე და გამოცემასთან საქართველოს პარლამენტის აპარატის უფროსი გივი მიქანაძე განმარტავს, რომ კანონმდებლობის რუსულ ენაზე თარგმნის მიზანია საქართველოს რეფორმები უფრო ხელმისაწვდომი გახადოს რეგიონის ქვეყნებისათვის. რუსულად კანონმდებლობის თარგმანი ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენი რეგიონის ქვეყნებისათვის ძალიან საინტერესოა ის რეფორმები, რომელიც ჩვენთან ხორციელდება და რუსულ ენაზე მათთვის უფრო ხელმისაწვდომია კანონმდებლობა, რომელიც ჩვენს რეფორმებს საფუძვლად ედება. განსაკუთრებით საუბარი მაქვს აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებზე: აზერბაიჯანი, ბელარუსი, მოლდოვა, სომხეთი და უკრაინა იგულისხმება მან. ასევე ყაზახეთსა და ცენტრალური აზიის ქვეყნებზე, საიდანაც ძალიან ხშირად გვაქვს სასწავლო ვიზიტები და ისინი ინტერესდებიან კანონმდებლობით, რომლის საფუძველზე წარმატებული რეფორმები ხორციელდება, ამბობს ნეტგაზეთთან გივი მიქანაძე. მიქანაძის თქმით, პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტი კანონმდებლობას ინგლისურ ენაზე არ თარგმნის, იმიტომ, რომ ამას საკანონმდებლო მაცნე აკეთებს. საკანონმდებლო მაცნე კი ამ კანონმდებლობის ინგლისურად თარგმნას ახორციელებს და ამიტომ დამატებითი რესურსების საჭიროება აქ არ არის. სხვა შემთხვევაში აუცილებლად პირველ რიგში ინგლისურად ითარგმნებოდა, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე კანონმდებლობის თარგმნასთან დაკავშირებით არანაირი ცვლილებები გეგმაშიც არ აქვთ. როგორიც უნდა იყოს ახსნა და პასუხი ამ თემასთან დაკავშირებით და არადამაჯერებლად მიმაჩნია და არასაკმარისად ახსნა მეზობელი პარტნიორი თუ მეგობარი ქვეყნებისათვის ინგლისურ ენაზე შეთავაზება კანონმდებლობისა, მაშინ როდესაც რუსულ ენაზე შეთავაზება კანონმდებლობისა, მაშინ როდესაც ინგლისურ
ინგლისურ ენაზე კითხულობს ნებისმიერი ფაქტობრივად. ფაქტია, რომ 1000 წლების განმავლობაში სრულიად ქაოსურმა პოლიტიკურმა ვითარებამ ქვეყანაში თითქოს დეტალებზე, მაგრამ მაინც ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე ყურადღებისათვის ვერავინ მოიცალა. ვერც მათ, ვისაც მისი შეცვლის უფლება ამ წლების განმავლობაში მივეცით, ხოლმე და ვერც დანარჩენმა საზოგადოებამ დაქირავებული მოხელეების მიერ გაწეული სამუშაო რეალურად ყოველდღიურ რეჟიმში რომ უნდა ვაკონტროლოთ. და აქვე ნეტგაზეთს და მის ჟურნალისტებს კიდევ პრიზი მინდა მივულოთ, არა ამ სტატიის გამო, არამედ სულ სხვა მასალიდან გამომდინარე. საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ პრიზის გამარჯვებულები გამოავლინა და წლის საუკეთესო სტატიისათვის პრიზი ლუკა პერტაიას გადაეცა ნეტგაზეთიდან. გამარჯვებული სტატია 58 წლის მარტოხელა ქალის სიღარიბეში გარდაცვალებას ეხება და როგორც ნახავთ, თქვენ სტატიამ წარმოაჩინა ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც გადასაჭრელია და ჩამოყალიბებული აქვს მხედვა სახელმწიფოს წყობრი ამ თემასთან დაკავშირებით. ასევე გამარჯვებულებად დასახელდნენ ბავშვთა საკითხების საუკეთესო გაშუქებისათვის ეკა ქევანიშვილი რადიო თავისუფლებიდან, საუკეთესო მულტიმედია ნამუშევრისათვის ლაშა ცერცვაძე ჟურნალ ინდიგოდან, საუკეთესო ჟურნალისტური გამოძიებისათვის ნინო რამიშვილი, თავისუფლების მონიტორი და საუკეთესო ვიდეო რეპორტაჟისათვის ბესო გვენეტაძე ჟურნალიდან ინდიგო. წარმატებებს ვისურვებ თითოეულ მათგანს. უკრაინელი მილიარდერი ლეონიდ ჩერნოვეცკი, რომელიც საქართველოს მოქალაქეც გახლავთ, სხვათა შორის შავი ზღვის პირას მდებარე თავის ვილას ყიდის ქობულეთში, ცნობილი მილიარდერის ქონების გაყიდვის შესახებ ვიდეო სოციალურ ქსელში გავრცელდა. ამ ეტაპზე კონკრეტული ფასი არ სახელდება. ქობულეთის სანაპიროზე უკრაინის დედაქალაქის ყოფილი მერის საკუთრება 2.5 ჰექტარს მოიცავს. საუბარია ვილაზე შავი ზღვის სანაპიროზე, რომელიც ჩერნოვეცკიმ 2014 წელს ააშენა. გასაყიდი ობიექტის შემადგენლობაშია ვერტფრენის მოედანი, პერსონალისთვის განკუთვნილი შენობა. სახლი აღჭურვილია კლიმატ კონტროლითა და ჭკვიანი სახლის, მე მგონი ყველანაირი ტიპის ფუნქციით და სისტემით. ძვირადღირებული ვილის შემადგენლობაშია ჩოგბურთის მოედანი, ძაღლების ვოლიერი, გამწვანებული ბაღი, 7 ავტომობილზე გათვლილი გარაჟი. ავტოსადგომი, ავტომობილები ანატყიდის, იქვე დაგვხვდება Toyota, Prado, Range Rover, Mercedes-Benz, Maybach-იც მის მოყვარულებს მინდა მაგერს დილიდან ესეც შეუძახო, რომ კვადროციკლებსაც და ტრაქტორსაც კი ვიპოვით ამ ავტოფარეხში, აგერ ავტოფარეხში. საბანკეტო დარბაზი 230 კვადრატულზეა. სოჭერის სახლის მახასიათებს შორის აღსანიშნავია სვაროვსკის ჭჭაღი, 2 ლიფტი, 3 სამზარეულო, 3 რეცხაო, პერსონალური კაბინეტი, 9 გარდერობი, საუნა, ყინულის ოთახიც არის, აბანოც, არომათერაპიის ოთახიც და 2 დახურული აუზი, წყლის მასაჟორებით, სავარჯიშო დარბაზებით, კოსმეტიკური კაბინეტით და ტერასა 1510 კვადრატულ მეტრზეა გადაჭიმული. სოჭერის ლეონიდ ჩერნოვეცკი პოლიტიკოსი და ბიზნესმენია, რომელიც 2006-12 წლებში კიევის მერის თანამდებობას იკავებდა. 2020 წელს თავისი კანდიდატურა საპრეზიდენტო არჩევნებშიც დააყენა, თუმცა 1%-ზე ნაკლები ხმა მიიღო. ქონება 90-იან წლებში რამდენიმე წარმატებული ბიზნესის, ასე ვთქვათ, წყალობითაც და გამართვითაც დააგროვა. ამაზე ბევრი ისაუბრა ინტერვიუში, რომელიც 2018-ის ზაფხულში ჩავწერეთ, როგორც Forbes-ისთვის, ასე BMG-სათვის და ქონდა შესაძლებლობა, რომ მას გავსაუბრებოდით ისრაელში, ჰარცელიის უმშვენიერეს მხარეში, იმ პერიოდში სხვათა შორის ის საქართველოს მოქალაქე იყო და იქ სახლი ბევრად ნაკლები მასშტაბით არის, ვიდრე მას დღეს აქვს გამოტანილი საქართველოში საკუთრება. თუმცა საქართველოში დაბრუნებას ამ ინტერვიუში ამბობდა, რომ არ გეგმავდა და ეს პრინციპში ეტყობოდა ყველაფერზე. ძალიან საინტერესო საუბარი იყო Forbes-ის და BMG-ის არქივში ინახება ამ ინტერვიუს ნაწილი და მოდით პატარა эпизодს გადავხედოთ. Да, я мечтаю дать там интервью. Я думаю, что я построил один из самых красивых домов в истории Грузии. И самых дорогих. И самых дорогих, да. Такого дома, ну таких домов вообще в мире очень мало. И это мой подарок Грузии. И само мое пребывание там это знак бизнесменам и политикам и просто хорошим людям, которые могут для Грузии что-то сделать. Приезжайте в Грузию. ძალიან საინტერესო იქნება ნებისმიერ შემთხვევაში მისი მოსაზრებები საქართველოში, უკრაინაში და მთლიან რეგიონში მიმდინარე პროცესებზე და თუ იქნება შესაძლებლობა, მასთან გავაახლებთ აუცილებლად ინტერვიუსაც და საუბარს. მან ძალიან ბევრი ისაუბრა ამ სახლთან დაკავშირებით და გეგმებზეც და სურვილზე საქართველოში დაბრუნებაზე, მაგრამ არსებობს დეტალები, როგორც თავად ამბობს და ის მიზეზები, რის გამოც ამას ვერ ახერხებს.
იდეაში გარკვეულწილად კავშირშია შემდეგი ამბავით უკრაინასთან და ამიტომ სიახლეები მინდა გითხრათ საქნახშირზეც და მის ახალ პატრონეზეც და მენეჯმენტზე, რომელიც აპირებს მთავრობას სრული საინვესტიციო გეგმა იანვრის ბოლოს წარუდგინოს. ეხლა ეს ყველაფერი დამუშავების პროცესშია. BMG-ს ესე განუცხადა საქნახშირის მფლობელი კომპანიის Steel International Trade Company-ს მენეჯერმა ალექსანდრე ჩოჩიამ ცნობისთვის Steel International Trade Company-მ საქნახშირი ასეთი მისი მფლობელი კომპანიის საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფისგან GIG-სგან ოქტომბრის დასაწყისში გადაიბარა საქართველოს ინდუსტრიულმა ჯგუფმა საქნახშირისთვის ინვესტორი კომპანია ასე ვთქვათ სხვადასხვა კომუნიკაციის საშუალებით თავად მოიპოვა. აქ უნდა მაყურებელს უთხრათ ისიც, რომ GIG-მ ტყიბულში ქვანახშირის მოპოვების შეწყვეტასა და ბაზრიდან გასვლაზე მზაობა ჯერ კიდევ 2018 ივლისში გამოხატა, როცა შახტებში ბოლო ტრაგიკული შემთხვევების შემდეგ პრემიერის ბრძანებით თავადი შახტები დაილუქა. მაშინ მათ ღია თქვეს, რომ მზად იყვნენ, რომ საქნახშირი სამართავად უსასყიდლოდ სახელმწიფოსთვის გადაეცათ, თუმცა მაშინდელმა პრემიერმა და მაშინ პრემიერი მამუკა ბახტაძე იყო, მედი ითვე გასაპასუხი, რომ შახტების მართვა სახელმწიფო საქმე არ იყო და საქნახშირი განვითარების გრძელვადიან გეგმას საჭიროებდა. 2018 წლის ზაფხულიდან მოყოლებული მიუხედავად იმისა, რომ შახტები დალუქული იყო, საქნახშირი 1200-ზე მეტ თანამშრომელს ხელფასუხდიდა და მათი ინფორმაციით ჯამში 20 მილიონ ლარამდე აქვს გადახდილი წელიწადსა და 2 თვეში ანაზღაურებების სახით. რამდენიმე დღის წინ კი ითქვა, რომ ხელფასებს ვეღარ გადაიხდიდნენ, რაზეც მეშახტეებმა მიწისქვეშა პროტესტით უპასუხეს, შახტებში ჩავიდნენ და აღარ ამოდიოდნენ. სამდღიანი პროტესტი და შიმშილობა კი საკმარისი აღმოჩნდა საიმსოდ, რომ ახალი ინვესტორი გამოჩენილიყო და ამ ახალმა ინვესტორმა გადაიბარა კიდეც მთელი ეს საქმე. ინვესტიციებზე გამახსოვდა სხვათა შორის Forbes-მა დაწერა და მე მგონი არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გამოვტოვოთ ეს ამბავი. Forbes-მა ბათუმი 2020 წლისათვის საუკეთესო ევროპული საინვესტიციო ქალაქების სიაში შეიყვანა და გამოცემა წერს, რომ ბათუმი სიდიდით მესამე ქალაქი და პოპულარული შავი ზღვის კურორტია საქართველოში. ამ დროისთვის ახალ შენობებზე სიმაღლის შეზღუდვები არ არის, ამიტომაც დეველოპერები და მყიდველები თავიანთ შესაძლებლობებს მაქსიმუმამდე ზრდიან წერს გამოცემა. სტატიაში აღნიშნულია, რომ ქალაქში 2018 წლიდან 2019 წლამდე 22752 ბინა აშენდა. ბათუმში იმის გამო, რომ მიწის დიდი ნაწილია ხელმისაწვდომი და მცირე შეზღუდვებია დაწესებული, ახალი პროექტები ჩნდება, რათა მოთხოვნის ზრდას უპასუხონ. ინვესტიციები მათ შორის მეზობელი თურქეთიდან 2000 წლიანი ისტორიით და კულტურით, ასევე უფრო ცნობილ ევროპულ სანაპირო ჰაბებთან შედარებით მისაღები ფასები არის მომხიბვლელი, წერს გამოცემა და Forbes-ი იქვე აღნიშნავს, რომ ინვესტიციების განხორციელებისათვის საუკეთესო ევროპულ ქალაქებს შორის ბათუმის გარდა დასახელებული არიან ნიდერლანდების ქალაქი როტერდამი, იტალიის ქალაქი ნეაპოლი, საფრანგეთის მეჟევი, უნგრეთის სეკეშ ფეჰერვარი და პორტუგალიის პორტო. ბათუმისათვის დააჭერისათვის მნიშვნელოვანია 4 სეზონის კურორტად ქცევა, იმისათვის რომ ინვესტორების ინტერესი ნამდვილად შენარჩუნდეს და კონკრეტულად ცხადი გეგმა სჭირდებათ ამავე დროს ინვესტორებსაც, იმისათვის რომ ქაოტური განვითარება და ზრდა თუნდაც მშენებლობისა აღარ იყოს ისეთი, როგორცაც ბოლო პერიოდის განმავლობაში უყურებდით. ტურიზმზე დამოკიდებული ეკონომიკის მქონე ქვეყანაში წელს ზამთარმა და თოვლმა ცოტა დაგვაღალა, თუმცა იმისთვის, რომ სრიალის მოყვარულები მთაში მაინც ავიდნენ, მთავრობა გარკვეულ აქტივობებს აანონსებს. ზამთრის სეზონზე მთის კურორტზე არსებული გამოწვევების აღმოსაფხვრად კი სამოქმედო გეგმა შემუშავდა. ესეც პრემიერის ერთ-ერთი დავალება იყო. პრობლემური საკითხების გადასაჭრელი წინადადებები გიორგი გახარიას საკოორდინაციო ჯგუფმა წარუდგინა და მისმა წევრებმა ვითარება გასულ კვირას ადგილზე შესწავლის შემდეგ წარმოადგინეს. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით გაწერილი არის სამუშაოები შესაბამისი ვადით და პასუხისმგებელი მხარეებიც განსაზღვრულია საიმისოდ, რომ ყველა ამოცანა იყოს უზრუნველყოფილი. კონკრეტული დავალებები იყო გაცემული მასთან დაკავშირებით, რა მდგომარეობაშია მზაობა ბაკურიანის და გუდაურის პირველ რიგში ახალი ზამთრის სამთო-სათხილამურო სეზონისთვის. როგორც თქვენ რამოდენიმე ვიზიტი განახორციელეთ რეგიონში, აბა დღეს დავიწყოთ განხილვა იმით, სტატუს კო რა გვაქვს, შედეგი რა გვაქვს და შესაბამისად რა არის უახლოეს პერიოდში გასაკეთებელი იმისთვის, რომ სეზონი ჩავატაროთ ისე, როგორც შეეფერება ამ კურორტების რეპუტაციას, სახელს და ისე, როგორც თითოეული ჩვენი მოქალაქე, ტურისტი და ჩვენი ქვეყნის სტუმრები
მოელიან. ძალიან მნიშვნელოვანია კოორდინირებული საქმიანობა იმ თვალსაზრისით, რომ ბევრი საჭიროებო პრობლემა, რომელიც შეიძლება დახვდეს ტურისტებს ჩვენს ზამთრის კურორტებზე იყოს გადაჭრილი, კერძოდ იმჟელეთ და შევიმუშავეთ ისეთი პრობლემების შერბილების და შემსუბუქების გზა, როგორიც არის საცობები, როგორიც არის საპარკინგო ადგილები, იგივე თოვლის ალაგება გზიდან, იგივე ტურისტების უკეთესი მომსახურება, ჯანდაცვის სერვისი, უსაფრთხოება და ყველაფერზე არის კარგი მზადყოფნა. პრემიერ-მინისტრის დავალების შესაბამისად ჩვენ ერთიანი სამუშაო ჯგუფი ვიმყოფებოდით ზამთრის კურორტებზე. ჩვენ შევიმუშავეთ ის სამოქმედო გეგმა, რომელიც დაეხმარება ზამთრის კურორტებს იმისთვის, რომ უფრო მზად და მობილიზებულების შევხვდეთ გაზრდილ ტურისტულ ნაკადს. ჩვენი სამოქმედო გეგმა სხვადასხვა მიმართულებებით იყოფა, მათ შორის ჩვენ უკვე გვაქვს ხელშესახების შედეგები არაერთი მიმართულებით, მათ შორის ისეთი როგორიც არის დამატებითი საპარკინგო ზონების არსებობა ბაკურიანსა და გუდაურში. ამბები ბევრი და საინტერესო კიდევ გვექნება საქმიანობის მაყურებლებისათვის. რამდენიმე წუთში გავაახლებთ ეთებს, იქამდე ამიდის პროგნოზს გადავხედოთ, იქნებ სადმე თოვლი გამოჩნდეს მაღალმთიანეთში, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. დიდი ხანია მას პირდაპირ ეთერში აღარ უსაუბრია. დუმდა ინტერვიუებზე ბოლო პერიოდში უარს ამბობდა. დღეს გადაწყვიტა დაგროვილი სათქმელი რეაქციაში გვითხრას. როგორ დაიწყო შეტევა მსოფლიო ბანზე, როგორ აღმოჩნდა პოლიტიკაში, როგორ დარჩა პოლიტიკის მიღმა, როგორ დაატარებენ პროკურატურასა და სასამართლოებზე და ერთ მშვენიერ დღეს, როგორ აღმოაჩინა, რომ მის წინააღმდეგ საერთაშორისო მასშტაბით რეპუტაციული დისკრედიტაციის კამპანია გაიშალა. მიდის თუ არა მიზანმიმართული შავი პიარი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მსოფლიო ბანის წინააღმდეგ. საქმე ეხება მსოფლიოს წამყვან თეატრებში განხორციელებულ ზარებს, რომელიც მიზნად ისახავს პაატა ბურჭულაძის დისკრედიტაციას. Facebook ბოტებისა და ტროლების და უკვე გაუქმებული ყალბი გვერდების ერთ-ერთი პირველი მსხვერპლი საქართველოში სწორედ საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით 2019 წლის ნაერთი და სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები გადაჭარბებით არის შესრულებული და 22 დეკემბრის მდგომარეობით ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 11 მილიარდ 371 მილიონ 900.000 ლარი შეადგინა, ამ დროისთვის გადაჭარბება 61 მილიონ 900.000-ია. რეგიონებში განსახორციელებელი პროექტებისათვის 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტიდან მუნიციპალიტეტებს 250 მილიონი ლარი გამოეყოთ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, აქედან ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტებზე უკვე განაწილდა 128 მილიონი ლარი და 262 პროექტი უნდა დაფინანსდეს ამ თანხით. გაზის ტარიფის ზრდას არ ველოდებით, ამბობს საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია. თბილისი ენერჯის ახალი ტარიფი 25 დეკემბერს უნდა დამტკიცდეს, სოკარ ჯორჯიასა და საქორგაზის კი 27 დეკემბერს. 2019 წლის სამივე კვარტალში ნესკრაჰესის საპროექტო კომპანია ნესკრაჰიდროს ინვესტიციის მოცულობამ $16 მილიონ თანხა შეადგინა.
ეგრეთ წოდებული წყნეთის აგარაკებზე აუქციონი გამოცხადდა. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით ობიექტების საწყისი ღირებულება 57 მილიონი ლარია და მყიდველი საინვესტიციო ვალდებულების შესრულებაც მოუწევს. თბილისის საინვესტიციო პოტენციალი ზრდის მიმართულებით მომავალ წელს დედაქალაქის ბიუჯეტიდან 385,000 ლარი დაიხარჯება. მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის ინფორმაციით, სამუშაო ძალის კვლევის ჩატარების შემდეგ დედაქალაქის მთავრობა მოქალაქეების მოთხოვნად პროფესიებზე გადამზადებას აპირებს. 10 მილიონი ლარის ინვესტიცია გუდაურში Best Western გუდაურის სტუმრების მისაღებად ემზადება. სტუმრებს სასტუმროში 31 დეკემბრიდან უმასპინძლებენ. ერთი დღით სასტუმროში განთავსება კი $70-დან $150 ეღირება. კუსნაშვილის და კიდევ 4 კანდიდატის დაწუნების შემდეგ GNCC-ის წევრობაზე კონკურსი ჯერ გამოცხადებული ამ დრომდე არ არის. USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების სტანდარტების განვითარების ხელშეწყობისათვის პროექტის ფარგლებში მომდევნო 5 წლის განმავლობაში პროგრამისათვის 17 მილიონი ლარი დაიხარჯება. ისე გამოვიდა, რომ თუ ვინმე მიმდინარე წლის BMG-ის კონტენტს გადახედავს, ალბათ ყველაზე მეტი ჩვენს და ჩვენს რესპონდენტებსაც საბანკო რეგულაციებზე გვაქვს ნასაუბრები. როგორც აღმოჩნდა 2019 წლის 1 იანვრიდან ამ მოქმედებულ რეგულაციებზე ვსაუბრობთ, მომავალ წელსაც მოგვიწევს რომ ვისაუბროთ და ამის ერთ-ერთი მიზეზი გაზაფხულზე დაგეგმილი მისი ცვლილება იქნება, რომელთან დაკავშირებითაც IMF-ის შეჯერებული პოზიციები უკვე გაუგზავნეს. მაგრამ მოდი ჯერ მივხვდეთ არსებულ მონაცემებს ქართული საბანკო სექტორიდან, რომელიც ტრადიციულად თავად ეროვნულმა ბანკმა განაახლა. ნოემბერში მიმდინარე წლისა კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 83 მილიონ ლარს გადააჭარბა, 83 მილიონ 557,000 კარგი მოდი დავზუსტეთ. ეს წინა თვესთან შედარებით 4 მილიონ 329,000-ით, ხოლო გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6 მილიონ 300,000 ნაკლებია. ეროვნული ბანკის ვებგვერდზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით 2018-ში ნოემბერზეა საუბარი წმინდა მოგებამ თითქმის 90 მილიონი ლარი შეადგინა, 99 მილიონ 859 აგერ წერია 1000, ხოლო 2019 წლის ოქტომბერში ეს 87 მილიონი, თითქმის 88 მილიონი გახდა. საერთო ჯამში 2019 წლის იანვარ-ნოემბერში კომერციულმა ბანკებმა 821 მილიონი ლარის მოგება მიითვალეს, წმინდა მოგებაზეა საუბარი და ეს 26 მილიონით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდზე. 2018-ში მოგება 795 მილიონი დაჯდა. ამასთან მიმდინარე წლის ნოემბერში ბანკების შემოსავლებმა 394 მილიონი ლარი, ხოლო ხარჯებმა 305 მილიონი ლარი შეადგინა. გარდა ამისა, 2019-ში ნოემბერში კომერციული ბანკების მიერ ჯარიმა საურავებიდან მიღებული შემოსავლები 5 მილიონ 833,000 იყო, საკონვერსიო ოპერაციებიდან, ანუ ვალუტის ყიდვა-გაყიდვა მიღებულმა წმინდა მოგებაზარავმა 50 მილიონ ლარს გადააჭარბა და წინა თვეში ბანკებმა საკომისიოდან და გაწეული მომსახურებიდან 30 მილიონ 477,000 ლარი მიითვალეს შემოსავლები. ეროვნული ბანკივე ოქტომბერში წერს, რომ მოგების გადასახადის სახით ბანკებმა 5,5 მილიონი ლარი გადაიხადეს. საერთო ჯამში იანვარ-ნოემბერში კომერციული ბანკების წმინდა მოგება, როგორც გითხარით, 821 მილიონია, ცნობისთვის გასულ წელს კომერციული ბანკების წმინდა მოგება 914 მილიონი ლარი შეადგინა. რაც შეეხება მიკროსაფინანსოებს, აქ ასეთი ვითარება გვაქვს, დიდი ალბათობით წლის ბოლომდე დრამატულად აღარც უნდა შეიცვალოს ალბათ. ეროვნული ბანკის მონაცემებით ქვეყანაში 48 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ამ დროისათვის და მათი რაოდენობა გასული 1 წლის განმავლობაში 19-ით არის შემცირებული. კომპანიების რაოდენობის შემცირებასთან ერთად შემცირებულია ამ სფეროს აქტივებისა და შემოსავლების მოცულობაც თავისუფლად. მოგების ნაცვლად კი ეს კომპანიები რამდენიმე მილიონიან ზარალზე არიან. მესამე კვარტალის მდგომარეობით მიკროსაფინანსოების აქტივები 1,385,385,000 ლარს აჭარბებს და წინა წელთან შედარებით ეს არის 336,9 მილიონი ლარით ნაკლები ამ ორგანიზაციების ჯამური ზარალი კი 2019 წლის 9 თვის მდგომარეობით ეს თანხა არის 16,608,000 ლარამდე. 2018 წლის 9 თვეში რომ შევადაროთ, მათ ზარალის ნაცვლად
ჰქონდა თითქმის 36 მილიონიანი ლარის წმინდა მოგება, თუმცა ახლა ზარალზე არიან. მიკროსაფინანსო ბაზრის შემცირება კი პირველ რიგში თავად მათი მხრიდან შეფასებულია როგორც პასუხისმგებლიანი დაკრედიტების მოდელის ამოქმედებასთან დაკავშირებული პროცესი, რომლის შედეგადაც საბანკო და მიკროსაფინანსო სექტორისათვის თამაშის წესები შეიცვალა. საფინანსო ბაზრის რეგულაციები განსაკუთრებით მძიმე სწორედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვის აღმოჩნდა, რადგანაც ისინი ძირითადად ფიზიკურ პირებზე გასცემდნენ სესხებს, მათი მომხმარებლების რისკიანობის დონე კი საშუალოდ ბანკის მომხმარებელზე უფრო მაღალი იყო. ეს ყველაფერი კეთილიც და პატიოსანის, თუმცა ეროვნულ ბანკთან 1.11 კითხვა მაქვს უკვე წინა საახალწლოდ. ეს მათ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განკარგულებას ეხება, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეროვნულმა ბანკმა 25 ქვეყანა ფულის გათეთრების მაღალი რისკის იურისდიქციის ნუსხაში შეიყვანა. განაახლა, მოდი ესე ვიტყვი და რატომ მოგვიანებით, დოკუმენტს ცხადია ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე აწერს ხელს და ახალი დოკუმენტის ძალაში შესვლის შემდეგ გაუქმებულია მისი წინა ბრძანება, რომელიც 2017 წლით თარიღდება. წინა შემთხვევაში სიაში 20 ქვეყანა იყო, ახლა კი სიას ზოგიერთი ქვეყანაც დაემატა, ზოგიერთიც გამოაკლდა და შეიცვალა. 2017 წლის ბრძანებისგან განსხვავებით წელს ამ სიაში მოხვდა პანამა, რომელიც საქართველოს ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტორია. 2019 წლის მესამე კვარტლის მონაცემების მიხედვით, საქსტატის ინფორმაციით, მესამე კვარტალში შემოსული მთლიანი ინვესტიციების 3.8% სწორედ პანამაზე მოდიოდა. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის მეორე კვარტლის მონაცემებით საქართველოს უმსხვილესი პანამელი ინვესტორი ბიძინა ივანიშვილია, რისკის მატარებელი ქვეყნების სია ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობისთვის განისაზღვრა. კობა გვენეტაძის მიერ დამტკიცებულ ახალ სიაში ასევე მოხვდნენ ავღანეთის ისლამური რესპუბლიკა, დომინიკის თანამეგობრობა, კამბოჯას სამეფო, პანამის რესპუბლიკა, სეიშელის რესპუბლიკა, სირიის არაბთა რესპუბლიკა, ტაჯიკეთი და აი აგერ სიას იდეაში სრულ ვერსიას ეკრანზე ხედავთ. კობა გვენეტაძის ახალ დამტკიცებული დოკუმენტი, როგორც გითხარით, ტექნიკური ხასიათისაა, რამდენადაც უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ სახელი შეეცვალა და ის გარდა იქნა ფულის გათეთრების და ტერორიზმის დაფინანსების აღკვეთის ხელშეწყობის შესახებ კანონთან. სხვა რაიმე ახსნა ან განმარტებითი დეტალები ამ განკარგულებას არ მოჰყოლია, იდეაში ვალდებულებაც არ არის, თუმცა როგორ იქნება ის ამბავი, რომ პანამა იყოს საქართველოს მილევად რეჟიმში მყოფი ინვესტორების ავანგარდში და თან ეროვნული ბანკი მას მოიაზრებდეს აი ეს ტიპის არისკო ჯგუფში, აი ეს ნამდვილად მოსაკითხი ამბავია. ქვეყნის ფისკალური მდგრადობა, რომ უმნიშვნელოვანესია და ნებისმიერი ფულად საკრედიტო წიაღისვლები შეიძლება ფუჭიც აღმოჩნდეს, თუ მთავარ ფისკალურ უწყებაში არ იქნება შემოსავლებზე და ხარჯებზე როგორც კაცრი მოკითხვა, ასევე უმკაცრესი დისციპლინაც. შიდა დისციპლინასაც გულისხმობ იმავდროულად. სხვა მიმდინარე თემებთან ერთად ფინანსთა სამინისტრო მიმდინარე წლის გეგმით ვადაზე ადრე შესრულებაზე აცხადებს და გუშინ საღამოსკენ აი ესეთი განცხადებაც გაავრცელეს. აა 22 დეკემბრის მდგომარეობით ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 11 მილიარდ 371 მილიონი ლარი შეადგინა. ამ დროისთვის გადაჭარბება თითქმის 62 მილიონი ლარია, რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტს. საგადასახადო შემოსავლებმა შეადგინა 9 მილიარდ 651 მილიონი და გადაჭარბება 6 მილიონ 800.000 ლარია. მიუხედავად საგადასახადო შემოსავლების გეგმის 9 დღით ადრე გადაჭერბებით შესრულების შესახებ განცხადებისა, რომელიც ფინანსთა სამინისტროს მხრიდან იყო გუშინ გავრცელებული, სადაც გადასახადის რამდენიმე გადამხდელს ძველ დავალიანებასაც ახსენებდნენ, საუბარია რამდენიმე ტელეკომპანიაზე, რომლებიც უკვე წლებია არც მიმდინარე დავალიანებას იხდიან და არც ფინანსთა სამინისტროსთან ახერხებენ შეთანხმებას ვალების რესტრუქტურიზაციის თემაზე. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო ინფორმაცია მათივე მხრიდან დადასტურებული გუშინ დღემდე. საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ტელევიზიებს, რომლებსაც სახელმწიფო ბიუჯეტის წინაშე დაგროვილი აქვთ მიმდინარე დავალიანება, კიდევ ერთხელ აფრთხილებს და ერთი დღის ვადას აძლევს, რათა 2019 წლის 1 ოქტომბრიდან დაგროვილი მიმდინარე დავალიანების ძირი თანხა დაფარონ.
ფინანსთა მინისტრმა ჯერ კიდევ 2019 წლის 14 აგვისტოს საჯარო განცხადებით მიმართა ტელემაუწყებლებს წლების განმავლობაში დაგროვილი საგადასახადო დავალიანების შესახებ წარმოედგინათ ვალის რესტრუქტურიზაციაზე წინადადებები და ასევე დაეწყოთ მიმდინარე დავალიანებების გადახდა. ვალის რესტრუქტურიზაციასთან დაკავშირებით სამინისტროს შემოსავლების სამსახურისა და ტელემაუწყებლებს შორის ამ დრომდე გრძელდება შეთანხმების პროცესი. რაც შეეხება მიმდინარე საგადასახადო ვალდებულებებს, ტელევიზიებმა არ მოახდინეს მათი გადახდა, რის გამოც ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახური იძულებულია, რომ საქართველოს საგადასახადო კოდექსით განსაზღვრული ღონისძიებები გამოიყენოს, ესეც მათი მხრიდან არის გუშინდელ განცხადებაში აღნიშნული. ფინანსთა სამინისტრო აცნობიერებს, რომ მედია საშუალებებს უმნიშვნელოვანესი როლი აკისრიათ ქვეყნის დემოკრატიული განვითარების პროცესში და სწორედ ამიტომ სახელმწიფო მაქსიმალურად ითვალისწინებდა მათ ინტერესებს. რისი დასტურიც არის წლების განმავლობაში დაგროვილ საგადასახადო დავალიანებებზე გაწეული შეღავათები და მათი გადახდის გრაფიკზე ამ დრომდე მიმდინარე მოლაპარაკებები. ამასთან საგადასახადო ორგანო არაა ვალდებული საჯარო გაფრთხილება მისცეს გადამხდელს საგადასახადო კოდექსით არსებული ღონისძიებების შესახებ და ფინანსთა სამინისტროს ეს განცხადებაც სწორედ ტელემაუწყებლების ინტერესების გათვალისწინებას ემსახურება. ფინანსთა სამინისტროს ეს განცხადებები გუშინ დღის მეორე ნახევარში გამოქვეყნდა. საღამოს კი პასუხები უკვე მზად ჰქონდათ ტელეკომპანიების წარმომადგენლებს. რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორი პაატასალია BNP-სთან ამბობს, რომ ახალი მენეჯმენტის დანიშვნის შემდეგ ტელეკომპანია დავალიანებას პირნათლად იხდის. ანალოგიურ სამტკიცებს და მეტიც ამბობენ, რომ ტელეკომპანია იმედს, GDS და Maestro-ს ინკასო არ ემუქრებათ. ამასთან დაკავშირებით პასუხი მივიღეთ იმედის იურისტისგან, იუნცა პავლიაშვილისაგან. ამ ყველაფრის გათვალისწინებით კი მაშინ როცა საუბარი თავის დროზე იყო სწორედ ამ სამ ტელეკომპანიაზე Maestro-ზე, იმედზე და რუსთავი 2-ზე გამოსანად რჩება, ვის გულისხმობდა ფინანსთა სამინისტრო თავის განცხადებაში, თუმცა აქაც პასუხები ალბათ ნათელი უნდა იყოს. ტელეკომპანია კავკასიის გენერალური დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი გუშინ ამბობდა, რომ აგვისტოს თვიდან მოყოლებული 55 მილიონი ლარის გადახდასთან დაკავშირებულ გადაწყვეტილებას ელის, რომელიც მსხვილ ტელეკომპანიებს როგორც ვალი ისე ერიცხებათ და მხოლოდ ამის შემდეგ გეგმავს, რომ კავკასიას გარკვეული დავალიანებების დაფარვა მოხდეს ბიუჯეტის წინაშე. სრულად გასაგებია, თავიდან ბოლომდე ტელევიზიების პროტესტი ამ თემასთან დაკავშირებით, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ცალსახა იყო არათანაბარ სიტუაციაში წლების განმავლობაში სხვადასხვა ტელეკომპანიების ჩაყენება, დაადასტურა სრულად ფინანსური ვალდებულებების დაფარვა მთავარი არხის მმართველმა პარტნიორმა და გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამაც და შესაბამისად სრულად გასაგებია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების ტელეპირველის მესვეურების გუშინდელი განცხადება, რაზეც საუბრობდა ტელეპირველის აღმასრულებელი დირექტორი, ვციტირებ, რომ არის ძალიან დიდი პროტესტი, როცა 5 წლის განმავლობაში ჩვენთვის, ანუ ტელეპირველისთვის არავის ერთი დღეც არ უპატიებია გადასახადები და პატიოსნად ვიხდიდით შესაბამისად ყველა გადასახადს მთელი ამ წლების განმავლობაში, მაშინ როცა სამი ტელეკომპანია სრულად საგადასახადო არდადეგების რეჟიმში გამიგებენ, ვინც მისმენენ, განსაკუთრებით ფინანსთა სამინისტროდან მოაქციეს ამ გაუგებარი ჩემთვის რეჟიმიდან გამომდინარე. მე გულწრფელად ძალიან საქმიანად თანავუგზნობ, ძალიან რთულ ვითარებაში შესულ ფინანსთა სამინისტროს დღევანდელ მესვეურებს. მიზეზი რეალურად არის საკმაოდ ძველი, ეს მოდის წლების განმავლობაში და აქ იქნება ძალიან სწორი და სამართლიანი გადაწყვეტილება საპოვნელი, პათოსი განცხადებისა გასაგებია, თუმცა ამ შემთხვევაში თემის გადაწყვეტილება სამწუხაროდ ჩემდა ვერ ჩავლის ისე იოლად, რომ მხოლოდ დღევანდელ სტატუს quo-ს და რაღაცა 25 დეკემბრიდან ახალ ფურცელს მივყვეთ იმ პირობებში, თუ მთელი სურათი არ დაალაგდა, მათ შორის ვალების რესტრუქტურიზაციის კუთხითაც. გუშინ კიდევ ერთი საგულისხმო განცხადება გაკეთდა, რომლის მიმართაც ასევე სრულიად სოლიდარული და მხარდაჭერი ვარ. თემა ეხება საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრის დავით ციკლაურის კომენტარს თემაზე, რომელიც საპენსიო სააგენტოში აკუმულირებული თანხების ინვესტირებასთან დაკავშირებით ამ თემას ეხება ზოგადად და ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ამ თანხების დაბანდება არ ხდება, გახლავთ ის, რომ საპენსიო სააგენტოს დღემდე არ ყავს არჩეული მთავარი საინვესტიციო ოფიცერი. სწორედ მთავარი საინვესტიციო ოფიცრის ვალდებულებას წარმოადგენს საბჭოს მიერ დამტკიცებული დოკუმენტის საფუძველზე გააკეთოს სააგენტოში აკუმულირებული თანხების ინვესტირება. დავით ციკლაურის პასუხია, რომ მიუხედავად მრავალგზის გამოცხადებული კონკურსისა შესაბამისი კადრის შერჩევა ვერ მოხერხდა და ამის გამო სააგენტო არაპირებს, ციტირებ, საინვესტიციო საბჭოს ოფიცრად დეგენერატს ხომ ვერ ავარჩევთ. ეგეთ შეგვიძლია გავაკეთოთ, მაგრამ ავირჩიოთ დეგენერატი.
მიმდინარეობს მუშაობა, რომ ავირჩიოთ კარგი პროფესიონალი, რომელსაც შემდგომ ფულის მართვას ვანდობთ. მიუხედავად იმისა, რომ ამ კომენტარმა ჩემთვის სრულიად გაუგებარი რეაქციები გამოიწვია, მინდა მთელი პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ სრულად სოლიდარული ვარ დავით ციკლაურის პათოსთან, რომ არათუ საინვესტიციო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცრის პოზიციაზე, არამედ ნებისმიერ თანამდებობაზე არ უნდა ხდებოდეს დეგენერატების არც არჩევა, არც დანიშვნა და არც საერთოდ მიკარებაც. მეტიც ეს არ ეხება კიდევ ერთხელ მხოლოდ საპენსიო სააგენტოს და საუბარია მართლობითი თუ რუტინული რგოლების საჯარო თუ კერძო სექტორის ნებისმიერ პოზიციაზე. ჩვენი მოკითხვის და ამჟამინდელი და მომავალი მოკითხების მთავარი მიზანი მხოლოდ და მხოლოდ იქნება მოკითხვა იმ ძიმე რეალობისა, რომ შესაფერისი კადრების, რაზედაც დავით ციკლაურის დამოკიდებულება სრულად ვიზიარებ, შესაფერისი კადრების არქონის გამო ეს თემაც, ანუ საპენსიო სააგენტოში ამ პოზიციაზე შესაბამისი კადრის მოწვევა გაიწელა და ამასობაში კი თავად საპენსიო სააგენტოს აღმასრულებელი დირექტორის გარეშეც დარჩა. ეხლა ამოცანა გაცილებით, რა ვიცი, გამარტივებულია თუ გართულებული გადაწყვეტილების მიღებისათვის საინვესტიციო უნარების მქონე ერთდროულად ორი სპეციალისტის პროპო უნდა მოუწევთ, რადგან ლევან სურგულაძეს საქართველოს მთავრობის ცალკეულმა წარმომადგენლებმა, ასევე პარლამენტარებმაც ოფიციალური კომენტარებისას აღნიშნული უნარები, ანუ საინვესტიციო უნარები დაუწუნესო ვერ ვიტყვი, მაგრამ რაღაცა რომ მოუსაკლისეს ფაქტია. და ამიტომაც როგორც თავად სურთ რომ დაგვაჯერონ, დაუდასტურეს სურვილი დაეტოვებინა ხელმძღვანელის პოსტიც, კი ბატონო, რაც თავარია თქვენ გჯერათ ამ ვერსიის, თორემ ნეტარ არიან მხოლოდ მორწმუნეები. რომელთა ლოცვა კურთხევასთან ერთად რომელთა ლოცვა კურთხევა იმედი აუცილებლად შეეწევა ჩვენს ქვეყანას და საპენსიო სააგენტოსაც. ხო, ჩვენი ხალხ სხვა ბიზნეს სიახლეები გოლდება, რაც შეეხება იმ კომენტარს, რომელიც დავით ციკლაურისგან მოვისმინე და ინტერვიუს ნაწილს უკვე ბიზნეს სიახლეების მეორე კოლას შემოგთავაზებთ, იქამდე კი სხვა ამბავს გადავხედოთ. ასეთი პირობა გვაქვს, რომ მთავრობას სრული საინვესტიციო გეგმა იანვრის ბოლოს უნდა წარმოუდგინოთ. ახლა ის დამუშავების პროცესშია, ამასთან დაკავშირებით BMG-თან საქნახშირის მფლობელი კომპანიის Seal International Trade Company-ის მენეჯერმა ალექსანდრე ჩოჩიამ ისაუბრა. საკრატის ბოლო მონაცემების თანახმად კი 2019 წლის ნოემბერში საქართველოს ელექტროენერგიის იმპორტში 10 მილიონ 59,000 დოლარზე მეტი დახარჯა, რაც შეეხება ექსპორტს, ქვეყანამ ელექტროენერგიის გაყიდვიდან მხოლოდ 3,200 დოლარის სარგებელი ნახა. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია ქვეყანაში მოქმედ ინტერნეტ პროვაიდერებს 100-მდე ვებგვერდის დაბლოკვისაკენ მოუწოდებს, რომლებიც პირატულ კონტენტს ავრცელებენ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით, როგორც გითხარით, 2019 წლის როგორც ნაერთის სახელმწიფო ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლების გეგმა გადაჭარბებით აქვს შესრულებული. 22 დეკემბრის მდგომარეობით ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 11 მილიარდ 311 მილიონ 900,000 ლარი შეადგინა და ამ დროისათვის გადაჭარბება თითქმის 62 მილიონი ლარია. რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტს, საგადასახადო შემოსავლებმა შეადგინა 9 მილიარდ 651 მილიონ 800,000 ლარი, გადაჭარბება აქ თითქმის 7 მილიონ ლარს უტოლდება. საპარტნიორო ფონდის ახალი მანდატი, ანუ სახეცვლილი ფორმის სტრატეგია მზად გაზაფხულზე უნდა იყოს. ამასთან დაკავშირებით ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამბუშინი ისაუბრა და ის აღნიშნავს, რომ იცვლება ეკონომიკა, იცვლება პრიორიტეტების სტრატეგია და საპარტნიორო ფონდი როგორც ინსტიტუცია შემდგომ განვითარებას საჭიროებს. იცვლება ეკონომიკა, იცვლება ჩვენი ასე ვთქვათ პრიორიტეტები, იცვლება სტრატეგია და რა თქმა უნდა საპარტნიორო ფონდიც როგორც ინსტიტუცია შემდგომ განვითარებას საჭიროებს. ჩვენ მუშაობთ საპარტნიორო ფონდთან ერთად, მის ძალიან პროფესიონალურ გუნდთან ერთად საპარტნიორო ფონდის ახალ მანდატზე, ახალ ასე ვთქვათ სახეცვლილ და უფრო ეფექტურ ფორმაზე და გაზაფხულამდე უნდა ქონდეს ეს სტრატეგია მზად.
საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე დავით ნარმანია გაზის ტარიფის ზრდას არ ელოდება. თბილისი ენერგიის ახალი ტარიფი 25 დეკემბერს უნდა დამტკიცდეს, სოკარ ჯორჯიასა და საქორგაზის კი 27 დეკემბერს. და ის ამბობს, რომ უკვე განხილული არის კომპანიების მიერ წარმოდგენილი საინვესტიციო წინადადებების, სხვა ეკონომიკური პარამეტრებიც არის დაანგარიშებული და ამჟამად მისაწოდებელი ფასის დადგენა მიმდინარეობს, რომლის საფუძველზეც შემდეგ უკვე უახლოეს დღეებში საბოლოო სამხმარებლო ტარიფი დადგინდება. რაიმე სახის ზრდას ამ ეტაპზე არ ველოდებით, თქვა გუშინ დავით ნარმანია. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებების მართვაზე, რომლებსაც დადგენილი წესით არ გაუვლია პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება 322 ჯარიმა გამოიწერა. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გამოქვეყნებულ სტატისტიკაში აღნიშნული უწყება ამბობს, რომ ყველაზე მეტი 170 ადმინისტრაციული სამართალდარღვევა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში გამოვლინდა. მას იმერეთი მოსდევს 135 დარღვევით, მესამე ადგილზე ქვემო ქართლია, სადაც 13 ფაქტია დაფიქსირებული. ბევრჯერ გვაქვს მოსმენილი ანაკლის განვითარების კონსორციუმის განცხადებები, რომლებსაც სამწუხაროდ შემდგომში კონკრეტული შედეგი არ მოჰყოლია. ეს გუშინ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა თქვა. მაია ცკიტიშვილი ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიერ ახალი ინვესტორის მოძიების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას სწორედ ასე გამოეხმაურა და აქვე ვიდრე მის კომენტარს მოისმენთ, გეტყვით, რომ 31 დეკემბერს იწურება საბოლოო ვადა, როდესაც ანაკლის განვითარების კონსორციუმმა უნდა მოიზიდოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ისე გააფორმოს შესაბამისი ხელშეკრულებები პორტის მშენებლობის დასასრულებლად. ანაკლიასთან დაკავშირებით მე მგონი უკვე არაერთხელ ვისაუბრეთ, ალბათ უპირიანი იქნება, რომ დაველოდოთ 31 დეკემბერს, ვნახოთ რა მოხდება ამ ვადაში, რაც შეეხება ინვესტორს და რაც შეეხება კონსორციუმის მოლოდინებს. სამწუხაროდ ჩვენ ბევრჯერ გვაქვს მოსმენილი ანაკლის კონსორციუმის მსგავსი ტიპის განცხადებები, რომელსაც სამწუხაროდ შემდგომში კონკრეტული შედეგი არ მოჰყოლია. თუმცა მე მაინც ვარჩევდი, რომ წლის ბოლომდე გვაქვს როგორც იცით საკონტრაქტო ვადა და ამ საკონტრაქტო ვადას დაველოდოთ თუ რა მოხდება. ვაზის იშვიათი ქართული ჯიშების პოპულარიზაციის მიზნით სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითმა ცენტრმა მცირე მარნების წარმომადგენლებს და ახალგაზრდა მეღვინეებს ტრენინგი ჩაუტარა, რომელზეც მონაწილეებმა რეგიონებში მცირედ გავრცელებული პერსპექტიული ვაზის ჯიშებზე ინფორმაცია მიიღეს და ამ ჯიშებისაგან დაყენებული ღვინოები თავადაც დააგებოვნეს. საუბარი იყო ასევე ღვინის ხარისხზე და ამ მიმართულებით არსებულ რეგულაციებზე. ცენტრის ჯიღაურა საკოლექციო ნაგებობაში კი დაცული არის ამ დროისათვის ვაზის 450-მდე ქართული და 350-მდე უცხოური ჯიში, მათ შორის ქართული ვაზის უნიკალური და იშვიათი ჯიშების კოლექცია, რომლის მოძიება და აღდგენა ხანგრძლივი დროის განმავლობაში მიმდინარეობდა. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტო სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნერგის სერტიფიკატების პროცედურების დახვეწაში დაეხმარება. USAID-ის პროგრამა, რომელიც სახელმწიფოს საკანონმდებლო ბაზის ჰარმონიზაციაში ხელშეწყობას და სპეციალისტების გადამზადებას გულისხმობს, სანერგე მეურნეობების ფინანსურ მხარდაჭერას მოიცავს. იმისთვის, რომ სანერგე მეურნეობა სერტიფიცირების პროცესში ჩაერთოს, აუცილებელია კვალიფიციური სანერგე სტატუსი მოიპოვოს. სანერგის კვალიფიცირების დადგენას შემფასებელი კომისია და სანერგეებისადმი წაყენებული მოთხოვნის საერთაშორისო აღიარებული სტანდარტებით ხელმძღვანელობენ. სერტიფიცირების პროცესში ჩართვა სანერგე კვალიფიცირების დადგენის შემდეგ შეძლებს. Forbes-მა კი მორიგი 2019-ის რეიტინგი გამოაქვეყნა გამარჯვებულები და წაგებულები. რეიტინგში მოხვდნენ ისინი, ვინც პირველად გაზარდეს შემოსავლები ან დაკარგეს მიმდინარე წლის განმავლობაში. გამოცემა აღნიშნავს, რომ გამარჯვებულების სიაში პირველი ადგილი ფრანგული მოდის სახლის Louis Vuitton-ის მფლობელ ბერნარ არნოს ერგო, რომელმაც 40 მილიარდით გაზარდა წელს ქონება. მეორე ადგილზე Facebook-ის შემქმნელი მარკ ცუკერბერგია, მისი ქონების ზრდის მაჩვენებელი არის 22 მილიარდი დოლარი და მესამეზე ზარას დამფუძნებელი
ამასი ორტეგა აქ ზრდა დაფიქსირდა $17 მილიარდ მეტი. უიღბლოების სიაში კი გამოცემის მიერ შემოთავაზებული ვერსიით ლიდერის პოზიცია ინდოელ ბიზნესმენს აზიმ პრემჟიმს უკავია, მან დაკარგა $14 მილიარდ დაახლოებით. მეორე ადგილზე ამაზონის დამფუძნებელია, რაც არ უნდა უცნაური იყოს მიუხედავად იმისა, რომ ის Forbes-ის მილიარდერთა სიის სათავეშია. ჯეფ ბეზოსი კიდევ ერთი ადამიანია, რომელიც ამ სიაში მოხვდა და მესამე SL გრუპის წარმომადგენელი სუბხას ჩანდრა გახლავთ, მისი ზარარი წელს იყო $3 მილიარდ 400 მილიონი. ახლა გადავხედოთ ამბებს, რომელიც თითქოს არქივთან დაგვაკავშირებს, მაგრამ ძალიან საინტერესო არის თანამედროვეობაში სამეცნიერო დოკუმენტების ფასი და მხოლოდ აღმოჩენებისა და მომავალი თაობებისთვის მათი სარგებლიანობის გამო ეს არ არის ღირებულება, რომელსაც ისინი დღეს წარმოადგენენ. ხშირად სამეცნიერო დოკუმენტები მნიშვნელოვანი ობიექტები ხდება, როგორც შესაძლოა მუზეუმების გამოსაფენად, რომელიც მილიონებად არის შეფასებული, ასევე უძველეს სამეცნიერო ნაშრომებს კონკრეტული პერსონები აუქციონზე საკმაოდ მსხვილი ღირებულებით წარმოადგენენ და მას ყიდულობენ კიდეც. საინტერესოა, რა შინაარსის არის ყველაზე ძვირადღირებული სამეცნიერო დოკუმენტები, რომლებიც ზოგიერთ კერძო საკუთრებაში ინახება, ზოგი კი დღესაც მუზეუმშია დაცული. ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება, რომელიც ახლა საქმიანი დილის ეთერში გვერდება, ამ ყველა დეტალზე უფრო მეტს, ანუკა დილამშვიდობისა. ანა დილამშვიდობისა. მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული სამეცნიერო დოკუმენტის ავტორად არც არის გასაკვირი, რომ ლეონარდო და ვინჩი მიიჩნევა, რომელმაც ლესტერის კოდექსი 1506 წლებში დაწერა და და ვინჩის ნაშრომი დღეს $30 მილიონ არის შეფასებული. მისი კერძო მესაკუთრე კი არც მეტი, არც ნაკლები მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი ბილ გეიტსია, რომელმაც წიგნი 1994 წელს შეიძინა. მისივე ინიციატივით ამ ნაშრომის ხილვა ხშირად სხვადასხვა მუზეუმებში 2003 წლიდან არის შესაძლებელი. რეიტინგში მეორე ადგილს ჯეიმს ოდუბონის ამერიკის ფრინველები იკავებს, რომლის ღირებულებაც $11 მილიონ აჭარბებს. ოდუბონის ნაშრომი 2010 წლის დეკემბერში სოტბის აუქციონზე გაიყიდა. წიგნი მე-19 საუკუნეშია დაბეჭდილი და მის შექმნას ავტორმა 10 წელი მოანდომა. საინტერესოა, მაყურებელს უთხრათ ისიც, რატომ არის ეს წიგნი ასეთი ღირებული, ასეთი მნიშვნელოვანი და რატომ ფასობს ამდენად? გასაგებია, რომ რამდენიმე საუკუნის წინ არის შექმნილი, მაგრამ რის მიხედვით და რის საფუძველზე შეაფასეს $11 მილიონ? ანა, სხვათა შორის მეც დავინტერესდი უფრო მეტი კონკრეტიკით ჯეიმს ოდუბონის ამ წიგნთან მიმართებაში, როგორც უცხოური გამოცემები წერენ, სამეცნიერო წიგნი დატვირთულია ფრინველების ილუსტრაციებით, რომელიც განსაკუთრებული სიზუსტით არის შესრულებული. თითოეული ილუსტრაციის შეღების პროცესში რამდენიმე ათეული ადამიანი იყო ჩართული. ასევე უნიკალურია ისიც, რომ წიგნში მოხვედრილი 6 სახეობის ფრინველი დღეს უკვე გადაშენებულია. მესამე ყველაზე ძვირადღირებული სამეცნიერო დოკუმენტია მე-20 საუკუნის დასაწყისში ალბერტ აინშტაინის მიერ შექმნილი ფარდობითობის თეორიის ორიგინალური ხელნაწერი, რომელიც დღეს $6,500,000 არის შეფასებული. ეს სამეცნიერო დოკუმენტიც კერძო საკუთრებაშია, რომელიც კანზას სიტი ვუმენ კლუბის აუქციონზე 1944 წელს გაიყიდა. მეოთხე ადგილზეა ფრენსის კრიკის წერილი მის შვილს, რომელიც მეცნიერმა თავის შვილს 1953 წელს გაუგზავნა. დღეს კი ის არც მეტი, არც ნაკლები $6 მილიონ მეტი ღირებულებისაა. ფრენსის კრიკის მიერ შექმნილი პროდუქტი 2013 წელს კრისტის აუქციონზე გაიყიდა. ალბათ შენც დაინტერესდებოდი ამ წერილის შინაარსით, რომელიც რამდენიმე $1 მილიონ გაიყიდა კრისტის აუქციონზე. რას წერს მეცნიერი თავის 12 წლის ვაჟს, ესეც მოგვიყვება. ანა, წერილში მეცნიერი თავის ვაჟს მის ბოლო დროინდელ მიგნებაზე უყვება, უფრო კონკრეტულად თუ როგორ აღმოაჩინეს მან და მისმა კოლეგებმა ის, რომ დნმ-ის აგებულებაში ორი სპირალია. სხვათა შორის, კრინმა ეს აღმოჩენა ჯეიმს უოტსონთან ერთად როზალიnd ფრანკლინის ნაშრომზე დაყრდნობით აღმოაჩინა. და ბოლოს, $5.5 მილიონი ღირებულებით პიერ ჟოზე რედუტეს სამეცნიერო წიგნი იკავებს, რომელიც 1802 წელს შეიქმნა. წიგნი დატვირთულია სხვადასხვა სახეობის ყვავილების ილუსტრაციებით, რომელიც აკვარელით არის შექმნილი. დღეს ეს წიგნიც კერძო საკუთრებაშია, ის 1985 წელს სოტბის აუქციონზე გაიყიდა. მადლობა, ანუკა. დარწმუნებულია, რომ კიდევ ბევრ საინტერესოს მოგვიყვები ახალ წლამდე. ეს ანუკა ჯოხაძე იყო. 2020-ის სამზადისში კი ცქრიალა ღვინო ბადაგონი დღესასწაულების შეხვედრის შესაძლებლობას თავაზობთ ჩვენს მაყურებლებს. ამასობაში სტუმრიანობა უკვე იწყება საქმიანი დილის ეთერში. პირველ ნიუ-იორკულ ცათამბჯენს თბილისში კიდევ ერთი ემატება. დატვირთულ დედაქალაქში შექმნილ მყუდრო საცხოვრებელში ახალი ბინის შეძენის შესაძლებლობა ჩნდება ნიუ-იორკული სტანდარტების დაცვით და ჭეშმარიტად ამერიკული ინტერიერის დიზაინით.
დიზაინით შექმნილი თბილისი გარდენსის ახალ შეთავაზებაზე რამდენიმე წუთში თეიკო ლომინაძე მოგოყვება. დაგლოვდეთ, დაგიბრუნდებით ძალიან მალე. თბილისი გარდენსმა მეორე თაუერსის მშენებლობა დაიწყო. 2022 წელს თბილისს კიდევ ერთი ამერიკული ცათამბჯენი შეემატება. 188 ბინაზე გათვლილი 29 სართულიანი თაუერსის მშენებლობა აქტიურ ფაზაშია და ის 2 წელიწადში დასრულდება, თუმცა აქ მთავარი ის არის, რომ ბინების გაყიდვა უკვე დაწყებულია და დღესვე შეგიძლიათ ბინის შეძენა. დეტალებს ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ, დანარჩენ ნაწილზე კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. საძირკველი უკვე გათხრილი არის, აი ახლა სადაც ამ წუთებში ჩვენ ვიმყოფებით, აქ თბილისი გარდენსის რიგით მეორე თაუერსის მშენებლობა დაიწყო, რაც ნიშნავს იმას, რომ დღეიდან ბინების გაყიდვებიც კი დაწყებული არის. ბინები 50 კვადრატულიდან იწყება, ამ ადგილას 29 სართულიანი თაუერსი იქნება თბილისი გარდენსის იგივე ტიპის შენობა, რომელიც ყველასთვის კარგად ნაცნობი არის. კომპლექსი სრულად ყველა ინფრასტრუქტურით 2022 წელს დასრულდება. თბილისის რიგით მეორე ნიუ-იორკული ცათამბჯენი ემატება. სამუშაოები თბილისი გარდენსის ტერიტორიაზე დაწყებულია. ჯამში 29 სართულიანი ცათამბჯენი 188 ბინას გააერთიანებს, რომლებიც 50 კვადრატული მეტრიდან დაიწყება. 2022 წელს კი სრული ინფრასტრუქტურით თბილისს კიდევ ერთი მაღალი ხარისხის ამერიკული სტილის საცხოვრებელი კომპლექსი ექნება. თბილისი გარდენსის პირველ და დასრულებულ თაუერში სულ 10 ბინა არის გასაყიდი, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ 10 ბინიდან ერთ-ერთის მფლობელი შეგიძლიათ გახდეთ და ახალ წელს, ახალ სახლში და ახალ გარემოში შეხვდეთ. ეს 2 ჰექტარზე გადაჭიმული პარკი კი ორივე თაუერს გააერთიანებს. პირველი კომპლექსი, რომელმაც დატვირთულ ქალაქში შექმნა ადგილი სრულყოფილი ცხოვრებისათვის და რომლის პროექტის ინტერიერზეც ნიუ-იორკელმა დიზაინერმა ვინსელ ვულფმა იმუშავა, გასაყიდი მხოლოდ 10 ბინა დარჩა. ნიუ-იორკული სტანდარტების დაცვითა და ჭეშმარიტად ამერიკული ინტერიერის დიზაინით შექმნილი პროექტი დამატებით 10 მოსახლის მოლოდინშია. თბილისი გარდენსმა დანაპირები და მისია შეასრულა. დაპირებული ამერიკული ცათამბჯენი 2 ჰექტარი გამწვანებული გარემო, უსაფრთხოება და სიმშვიდე ხმაურიან თბილისში. ამ ყველაფერს კი დამატებით მეორე ცათამბჯენის მშენებლობაც ადასტურებს, რომლის მშენებლობა ამ წუთებში მიმდინარეობს და სადაც ბინების გაყიდვები უკვე დაწყებულია. და რაც მთავარია, 2 ცათამბჯენის განკარგულებაშია ყველა სტანდარტის დაცვით აღჭურვილი აუზი და 2 ჰექტარზე გადაჭიმული გამწვანებული ეზო. წინა საახალწლოდ განწყობის შესაქმნელად და კარგი ამბების მოსაყოლად სტუდიაში ჩვეულა თეიკო ლომინაძე თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორი შემოგვიერთდა. მოგესალმებით და მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. 10 ბინაა დარჩენილი არსებულიდან. 172 ბინიდან სიამაყით ვიძახით, რომ არის 10 ბინა დარჩენილი. ეს არის, საუბრობდით კიდეც ეთერამდე, რომ თქვენი ეთერის საშუალებით ყველა მნიშვნელოვან წერტილზე საუბრობთ და ვაშუქეთ, გავაშუქეთ სტარტი, შუა ეტაპი და ასე ვთქვათ, ბოლო და ახალი სტარტი, რომელიც მეორე თაუერის მშენებლობას გულისხმობს. ეს თავიდანვე დაანონსეთ, როგორც პროექტის მესვეორმა, თუმცა აი ის ნაწილი რომ ამოვწუროთ, ფაქტიურად უკვე ვერ წარმომიდგენია შეივსო ჩვენ თვალწინ მთლიანად თავიდან ბოლომდე. იყო თუ არა თავიდანვე გამიზნული, რომ მეორე თაუერსი მან ჩადგებოდა პროექტირებისას. უფრო მარტივად და არა მშენებლების ენაზე რომ ვისაუბროთ, განცდის დონეზე წარმოიდგინეთ, რომ მეორე თაუერსა და ამ პირველ თაუერს შორის მანძილი არის დაახლოებით მეორე ქუჩის ბოლოში რო აშენდეს სახლი. შესაბამისად, ანუ რა თქმა უნდა, ეს გათვლილი არის, ტერიტორია ჯამში ჩვენი ტერიტორია არის 4 ჰექტარი, შესაბამისად გვაქვს იმის ფუფუნება რო ავითვისოთ და რა თქმა უნდა 2 ჰექტარი გამწვანებული ზედაპირი და ცენტრალურ პარკს ვეძახით, იმიტომ რომ ზუსტად
ნაკვეთის ასე ვთქვათ შუაგულში ეს პარკი გამთავრებული რჩება ხელუხლებელი ეს გათვალისწინებულია როგორც იურიდიულად ასე დანაპირების დონეზე ამ ეტაპზე ინფრასტრუქტურას რაც შეეხება ფუნქციონირებს უკვე აუზი 25 მეტრიანი აუზი საბავშვო აუზი სავარჯიშო დარბაზი და ბავშვთა მოედანი მეორე თავარის დასრულების შემდეგ ასე ვთქვათ დაემატება კიდევ გამწვანებული ლანდშაფტი და სპორტული მოედანი და ამითი ასე ვთქვათ ეს საერთო ინფრასტრუქტურული ნაწილი დასრულდება და შეიკრება. ამით აქტიურად იყენებენ მოსახლეები, პრაქტიკამ როგორ აჩვენა, რამდენად დატვირთული არის ის სივრცე, რომელიც დასვენებისთვის შეიქმნა პირველ თაუერში, სანამ ახლის გეგმებზე ვისაუბრებთ. სხვათა შორის ეს გარკვეულწილად რაც ინოვაცია იყო, როდესაც შევთავაზეთ ბაზარს ეს კონსიერჟთან ერთად ლობის სივრცე და შეხვედრების ოთახი, საქმიანი სივრცე, რომელიც საკმაოდ აქტიურად ჩვენ ქართველი გუნდის ასე ვთქვათ, ქართველი წრეები ცოტა სკეპტიკურადაც უყურებდით, არ გვეგონა თუ ასეთი დატვირთულობით და თუ მოთხოვნადი იქნებოდა, მაგრამ საკმაოდ გაამართლა ჩვენი უცხოელი კოლეგების რეკომენდაციები, რომ შეგვემატებინა რაღაც აითვისეს ინტენსიურად. რაც შეეხება ახალ თაუერს, რამდენად იქნება სტილი დაცული, რა იქნება? ტყუპის ცალი არის, ზუსტად არის ტყუპის ცალი, ვიზუალურად, ანუ აუზი მოიმსახურება იგივე, რომელიც არის პირველ თაუერში, ვიზუალურად იქნება ტყუპის ცალი, ზუსტად. ეს გარკვეულწილად რაც ესთეტური თვალსაზრისითაც არის ეს გათვლილი. გვექნება ჯამში 188 ბინა, სულ არის 6 ტიპის ბინა და ყველაზე პატარა ამ თაუერში იქნება 50 კვადრატიდან. საახალწლოდ გადავწყვიტეთ, რომ დავიწყოთ, რომ მაინც ადამიანები რაღაცნაირად ემზადებიან განსაკუთრებულად. შესაბამისად, ვინც ფიქრობს ახალ ბინაზე და ფიქრობს თადარიგით, იმიტომ რომ ჩვენი კორპუსი როგორც სიუჟეტში აღნიშნეთ და თქვენც დასრულდება 22 წელს, მზად ვართ, ესე ვთქვათ, პირველი მაცხოვრებლები არა, მაგრამ მფლობელები მივიღოთ. მნიშვნელოვანია ის პრინციპით, რომელიც პირველ თაუერის დროსაც იყო, რომ შეძენისას იხდის ადამიანი 30%, ანუ ეს იდეაში გათვლილია, რომ არის რაღაც გარკვეული დანაზოგი და შემდეგ აქვს ეს 2 წელი იმისთვის, რომ თავის რესურსის მობილიზაცია მოახდინოს და 70% უკვე გადაიხდის უშუალოდ ბინის გადაფორმებისას, ანუ ეს არის გადაცემისას, ეს არის ანუ 2 წელი, რომ ადამიანი მოიმზადოს სრულფასოვნად თავისი 6 ტიპის ბინა თქვით, ხო? ანუ რა ტიპის ბინები არის? დაახლოებით როგორ ნაწილდება, აი სეგმენტურად შემოსავლიანობა, როგორი შეიძლება იყოს ადამიანზე, ვინც ამ ბინებზე არ შეიძლება არის, ანუ ეს ბინები როგორც აღნიშნე, იწყება 50 კვადრატით და იზრდება, ასე ვთქვათ, კვადრატობის შესაბამისად მიხედვით, საწყისი ფასი არის $1300 ეკვივალენტი ლარში და 10 სართულის შემდეგ უკვე ემატება $10. საუბრობთ ეს ცალსახად, რა თქმა უნდა, არის მაღალ შემოსავლიანი, ესე უხეშად რა ვთქვათ, იმიტომ რომ მშენებლობის თვითონ თბილისი გარდენსი არის საკმაოდ ხარისხიანი მაღალი ახალი სტანდარტი აქ ინფრასტრუქტურის განსხვავებულად არის შეთავაზებული რეალურად და მომსახურება მშენებლობის ხარისხი ჩვენ უკვე ცით თავარი კითხვები იყო ხოლმე რომ ერთი ნაწილი იყო რომ ეს დანაპირები რომ ჩვენ მართლა გავაშენებდით ესეთ პარკს ავაშენებდით ამის ნაწილი არ ჯეროდათ თქვენი მეშვეობით ამას რაღაც ეტაპობრივადაც ვაშუქებდით ეს გავაკეთეთ ეხლა შემდეგი კითხვები მოდის როგორ მოვემსახურებით როგორ იმიტომ რომ სამწუხაროდ ქართულ რეალობაში ერთი არის დანაპირების მე რაღაცა კეთდება, რომლის ფუნქციონირება და მომსახურება ოპერაციული ნაწილი ცალკე პრობლემაა. როგორც არაერთხელ მithქვამს, ანუ თბილისი გარდენსი და East Point-ი არის ერთი და იგივე საინვესტიციო ჯგუფის პროექტი კვადრომ გლობალი. East Point-ის კუთხით ყოველთვის ვიძახდით ხოლმე, რომ აი თქვენ ხედავთ როგორ ოპერირებს იგივე ადამიანები და ჯგუფი მენეჯმენტის მოიმსახურება აქეთ ამ მხარეს. უკვე ერთი წელი გავიდა, რაც ჩვენ ვოპერირებთ და ადამიანები ხედავენ მნიშვნელოვანია, თითქოს უმნიშვნელო დეტალია, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ, რომ ხედავენ მოვლილ პარკს, სუფთა აუზს, გამართულ სავარჯიშო დარბაზს. ზუსტად ეგ ნაწილია და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მართლა ესეთი განაცხადი იყო და დღეს უკვე ვხედავთ, რომ ბევრი პროექტი იღებს ჩვენზე სწორებას, რაც საერთო ჯამში მგონია, რომ ქალაქისთვის და ქვეყნისთვის ძალიან კარგი ამბავია. სხვა სტანდარტია და სრულიად ახალი. ზუსტად და რაც თავარია მომხმარებლებს უკვე რაღაცა და მაცხოვრებლებს, ან იგივე მოქალაქეებს, ვინც უბრალოდ უყურებს, გაუჩნდათ რაღაცა ისეთი ადეკვატური მოთხოვნები, რომ მნიშვნელოვანია, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული, ყველა დეტალი იყოს გათვალისწინებული და ქალაქში რაღაც ბევრი ახალი, აი იმიტომ რომ კონკურენციამ განაპირობა, ხედავთ უკვე
ამ სტანდარტის დას. შენ ახსენეთ ეიკო, რომ ბაღის რაღაც ნაწილის დამუშავება კიდევ დაგჭირდებათ, რაც დასრულდება მეორე კორპუსი და ეს გასაგები მიზეზების შეძრება იყო, სწორედ სამშენებლო სამუშაოები თავის მხრივ არა, მაგ ნაწილს აბსოლუტურად არ ეხება, ანუ ჩვენი მაცხოვრებლები არ შეწუხდებიან, ეს არის იზოლირებული ტერიტორია, თქვენ თუ მობრძანდებით შეიძლება ვერც მიხვდეთ, რომ ეს ჩვენი ტერიტორია, იმიტომ რომ თავიდანვე იყო ეს შემოღობილი, ამას გულისხმობ, რომ მეორე თაურის ირგვლივ ასევე დამატებით, ანუ დამატებით მოიწყობა პარკი და დამატებით მოიწყობა ერთი ახალი სპორტული მოედანი. გაყიდვები დაიწყო. გაყიდვები დაიწყო. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ 2022 წელს თბილისი გარდენსი ამ ტერიტორიაზე 20 ჰექტარზე უკვე სრულად შეკრავს კომპლექსს და იქ რაიმე ტიპის დეველოპმენტს აღარ გეგმავთ, თუ კიდევ უნდა ველოდოთ მომავალ წლებში. იცით რა არის, ანუ ამ ეტაპზე არის საუბარი მხოლოდ 2 თაუერზე. თუმცა 4 ჰექტარი ტერიტორია თეორიულად იძლევა საშუალებას, ისევ იმ პრინციპებს გათვალისწინებით, რომ ის მწვანე საფარის ცენტრალური 2 ჰექტარის პარკი დაცული იქნება და რა თქმა უნდა, ეს არის ხელშეუხებელი წელიწადი, თუმცა ამ ეტაპზე ვსაუბრობთ მხოლოდ მეორე თაუერზე. 20 მილიონი ინვესტიციაზე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია მეორე თაუერის. ანუ მეორე თაუერის მთელი თავისი ინფრასტრუქტურული დეტალებში ჩაიდება 20 მილიონი დოლარი. 20 მილიონი დოლარის ინვესტირებით თბილისი გარდენსი ესეთი მონაგარით ასრულებს 2019 წელს უკვე სუპერ შესრულებული ინფრასტრუქტურით, რომელიც მხოლოდ 10 მოსახლეს გადაიტევს, არსებულზე ვიძახი, მაგრამ გამომდინარე ინტერესიდან, რომელიც ამ ობიექტის მიმართ არსებობს, თბილისი გარდენსი ახალ თაუერსის შენებლობას აცხადებს, სწორედ ამიტომ იმყოფებოდა ჩვენთან წინა საახალწლოდ თია ლუმინაძე, თეიკო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორი, რომელმაც ახალი თაუერის ინფრასტრუქტურაზე გვესაუბრა. 20 მილიონი დოლარი იქნება ჩადებული მხოლოდ ამ ახალი თაუერის და მისი კომპლექსის მშენებლობაში. ყველა ეტაპზე რა თქმა უნდა გავაახლებთ ინფორმაციას ჩვენც, თუმცა წინ კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი გველდება. ინოვაციური სერვისები, მუდმივი განახლება და კომფორტი კლიენტებისათვის ყველა პირობა ბაზარზე ლიდერის პოზიციის მისაღებად და შესანარჩუნებლად. 3 წლის კომპანიის პორტფელი 2019-ის მიწურულს ბატა ღაძაძესთან მოვიკითხეთ, ინტერვიუს ნაწილს რამდენიმე წუთში შემოგთავაზებთ. წელს ვაჯამებთ და შევაჯამებთ აჭარის ტურიზმისა და კურორტის დეპარტამენტის თავმჯდომარესთან ერთადაც თინათინ ზოიძე რამდენიმე წუთში შემოგვიერთება საქმიან ეთერში და მოგიყვებით აჭარულ საახალწლო ამბებზე. ეკონომიკის დამდგრადი განვითარების მინისტრ ნათია თურნავას განცხადებით გაზაფხულისთვის საპარტნიორო ფონდის ახალი მანდატი, ანუ სახეცვლილი ფორმის სტრატეგია უნდა იყოს მზად, მისივე თქმით, იცვლება ეკონომიკა, იცვლება პრიორიტეტების სტრატეგია და საპარტნიორო ფონდი, როგორც ინსტიტუცია შემდგომ განვითარებას საჭიროებს.
საქართველოს პოსტა პრივატიზაციისათვის იმგვარად მზადდება, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს, ესეც ეკონომიკის მინისტრმა თქვა. შესაბამისი კითხვის საპასუხოდ, ბევრჯერ გვაქვს მოსმენილი ანგლიის განვითარების კონსორციუმის განცხადებები, რომლებსაც სამწუხაროდ შემდგომში კონკრეტული შედეგი არ მოჰყოლია. ეს უკვე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა გუშინ. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით კი ტელეკომპანიებს იმედს მაესტროს და რუსთავიორს სახელმწიფოს წინაშე 55 მილიონზე მეტი დავალიანება მართებთ. ფინანსთა სამინისტრომ ტელევიზიების დავალიანებასთან დაკავშირებით მორიგი განცხადება გუშინ გამოაქვეყნა და ამ დოკუმენტში ნათქვამია, რომ ტელევიზიები დაგროვილ ვალთან ერთად არც მიმდინარე ვალს არ იხდიან. თუმცა რომელი კონკრეტული ტელევიზიებია საუბარი, ეს არ არის დაკონკრეტებული. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში იმ ავტოსატრანსპორტო საშუალებების მართვაზე, რომელსაც დადგენილი წესით არ გაუვლია პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, 332 ჯარიმაა გამოწერილი. საინვესტიციო საბჭოს ოფიცრად დეგენერატს ხომ არ ავირჩევთ, ესეც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, მაგრამ ავარჩიოთ დეგენერატი. მიმდინარეობს მუშაობა, რომ ავარჩიოთ კარგი პროფესიონალი, რომელსაც შემდგომ ფულის მართვას ვანდობთ. ეს არის პასუხი საქართველოს საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრისგან დავით ციკლაურისგან BMG-ის კითხვაზე იმის თაობაზე, თუ რატომ ვერ ინიშნება საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო ოფიცერი, რაც პირდაპირ კავშირშია მოქალაქეების საპენსიო დანაზოგის ინვესტირებასთან. 2019 წლის 1 იანვრიდან ქვეყანაში ყველა ადამიანი, ვინც დასაქმებული იყო საკუთარი ნებასურვილის მიუხედავად 40 წლამდე სახელმწიფომ დაგროვებით საპენსიო სისტემაში ჩართო. მათგან სქემიდან გამოსვლის უფლება მხოლოდ 40 წელზე უფროსებს აქვთ. სისტემაში დღეისათვის 943,113 ადამიანი მონაწილეობს. 163,000-მა კი ის დატოვა. სახელმწიფო საპენსიო ფონდის ზომა 483,700,000 ლარს შეადგენს ამონაცემებით და ეს თანხა სააგენტოს მიერ კომერციულ ბანკებშია განთავსებული. რამდენიმე დღეში სისტემის ამოქმედებიდან 1 წელი გავა, მოქალაქეები კი მალე მე-12 გადასახადს განახორციელებენ. ამის მიუხედავად კი ჯერ არ დაწყებულა ის, რისთვისაც თავად საპენსიო სააგენტო შეიქმნა. ეს დანაზოგების ინვესტირებაა. კითხვაზე თუ მთავარი საინვესტიციო ოფიცერი არ აირჩევა და ისე ვერ დაასრულებენ მუშაობას დოკუმენტზე, დავით ციკლაური ამბობს, რომ ამას შეძლებენ, მაგრამ უმჯობესია ისიც იყოს ჩართული, რადგანაც ისიც იქნება ამ პოლიტიკის გამტარებელი. თავად დოკუმენტის დამტკიცება დიდ დროს არ მოითხოვს, სანამ მთავარი საინვესტიციო ოფიცერი არ არის. პოლიტიკა რომ კონდეს უკვე მიღებული ინვესტიცია მაინც ვერ გაკეთდება, ამიტომ გვირჩევნია, რომ შევარჩიოთ საინვესტიციო ოფიცერი, რომელიც პოლიტიკას შეხედავს და ის პოლიტიკაც დამტკიცდება მალევე, განმარტავს დავით ციკლაური BMG-სთან საუბრისას. ნამდვილად საინტერესო იქნება დამატებით დეტალებზე მასთან უკვე საუბარი პირდაპირ ეთერში, თუ ამის შესაძლებლობაც მოგვეცემა, თუმცა ის, რაც მან ამ დროისათვის კითხვებზე საპასუხოდ განაცხადა, შეგიძლიათ BMG-ზე გაეცნოთ. საქართველოს პოსტა ამასობაში პრივატიზაციისათვის იმგვარად მზადდება, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ შესაბამისი კითხვის საპასუხოდ განაცხადა. კითხვაზე რა პრობლემებია საწარმოების პრივატიზაციის მიმართულებით, ეკონომიკის მინისტრი პასუხობს, რომ სახელმწიფო საწარმოების პრივატიზაცია ვერ იქნება ისეთი სწრაფი და მარტივი პროცესი, როგორც მაგალითად ქონების პრივატიზაციაა. არის საწარმოები, რომლებსაც ერთადერთი შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ პრივატიზება განვიხილოთ და შევთავაზოთ ინვესტორებს იმისთვის, რომ აქ ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას და გაჩერებული საწარმო ამოქმედდეს. აქ მაგალითად განვიხილავთ იგივე საქართველოს პოსტას. ვამზადებთ იმდაგვარად, რომ არ დაზარალდეს მოსახლეობა, იმიტომ რომ პოსტა გარდა იმისა, რომ ბიზნესია, ძალიან მნიშვნელოვან სოციალურ ფუნქციასაც ასრულებს. და ასევე გვაქვს სხვა საწარმოებით მზადების პროცესი. ასევე გუშინ გამოცხადდა წყნეთის აგარაკებზე აუქციონი. ამასთან დაკავშირებითაც დღის განმავლობაში ნათია თურნავამ მიაწოდა მედიას ინფორმაცია. მისი თქმით, ობიექტის საწყისი ღირებულება 57 მილიონი დოლარია და მყიდველის საინვესტიციო ვალდებულების შესრულება მოუწევს. სახელმწიფო ქონების სააგენტოს ინფორმაციით, სახელმწიფო საკუთრებაში კვლავ 11 ეგრეთ წოდებული სამთავრობო აგარაკია. არის ისეთი ობიექტი, იმდენად მიმზიდველი, რომ აქ შეიძლება საკმაოდ დიდი ინვესტიცია განხორციელდეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აქ უნდა აშენდეს სასტუმრო კომპლექსი და ესე იგი შეფასება, რომელიც გაკეთდა სამხარეული სახელობის ცენტრმა გააკეთა, არის 57 მილიონი ლარი, ეს იქნება საწყისი ღირებულება და საინვესტიციო ვალდებულება მიყვება ამ ობიექტს.
ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის თქმითვე, დიდი ალბათობით საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროცესში მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩაერთვება. ნათია თურნავამ BMG-ს შესაბამისი კითხვის საპასუხოდ თქვა, რომ მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის პროექტების განხორციელების კუთხით ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი უწყებაა. BMG-ს კითხვაზე, ჩაერთვება თუ არა ამ პროექტის განხორციელებაში ფონდი ქართულ, ამაზე მინისტრი ამბობს, რომ საჭიროების შემთხვევაში ეს ასეც იქნება. საქართველოს საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი, რომელზეც განცხადება ქართული ოცნების ლიდერმა და ყოფილმა პრემიერმა პირველად 2014 წელს გააკეთა, რეალურად ამ დრომდე არ მუშაობს. ამ ეტაპზე გადავდივართ უკვე პროექტირების შესყიდვაზე, ვამზადებთ ტექნიკურ დავალებას პროექტირებისთვის. და უკვე როდესაც დასრულდება პროექტირება, გამოჩნდება მთლიანი ბიუჯეტი, გამოჩნდება რა ნაწილს აფინანსებს მსოფლიო ბანკი, რა ნაწილს აფინანსებს ბიუჯეტი თუ რაიმე დაუშვათ კიდე დამატებითი რესურსი გჭირდება თუ არა. საჭიროების შემთხვევაში ქართულ ყოველთვის აცხადებდა და დღესაც აცხადებს, რომ მზად არის. უბრალოდ ჯერ უნდა ვნახოთ ბიუჯეტი და იქნება თუ არა საჭიროება, რომ ჩაერთოს კიდე რომელიმე წყარო გარდა მსოფლიო ბანკისა. 2020 წელს ენერგოსისტემა ქსელში 21 ჰიდროსადგურის მიერთებას ელოდება. ეს ინფორმაცია საქართველოს გადამცემი ქსელის განვითარების 10 წლიან გეგმაშია ასახული. ამ დოკუმენტის მიხედვით საქართველოს ენერგეტიკა მომავალ წელს საერთო ჯამში 172 მეგავატი დადგმული სიმძლავრის მიღებას ვარაუდობს, რაც წლიურად 682 მილიონ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას მოგცემს. პროგნოზი იმ შემთხვევაში გამართლდება, თუ ინვესტორებს დაგეგმილი პროექტების დროულად განხორციელების საშუალება ექნებათ. საკანონმდებლო წინადადება, რაზეც საქართველოს განახლებადი ენერგიების ასოციაცია ჰეზების სამშენებლო ტერიტორიაზე არსებული დასახლებების ფინანსური ხელშეწყობისათვის მუშაობდა, მოქმედ საბიუჯეტო კოდექსთან შეუსაბამობაშია. ამასთან დაკავშირებით BMG-ს თავად ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა მიაწოდა ინფორმაცია. ლევან მეფხვაძე აღნიშნავს, რომ ის გამოსავალზე ფინანსთა სამინისტროსთან კონსულტაციებს აგრძელებს. არსებული idეის თანახმად იმ სოფელსა თუ თემში, სადაც ჰესი შენდება, ქონების გადასახადიდან უფრო მეტი თანხა უნდა დარჩეს, ვიდრე ამას მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს. თავის მხრივ საპარლამენტო უმრავლესობაში აღნიშნავენ, რომ ისინი კანონპროექტის სათანადოდ მომზადების შემთხვევაში მას მხარს დაუჭერენ. ბიზნესისგან გავლილი წლის და შევშებული პორტფელის შეჯამების სერიას ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერში. სულ რამდენიმე დღის წინ ჩემი ძალიან კარგი მეგობარი ნაცნობი და ახლობელი დავაინტერვიუე მის ახალ გამოწვევაში და შესაბამისად ამ სამწლიანი აწუկე კომპანიის პორტფელში ბევრი წლის წინარე საბანკო გამოცდილება და ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი და წელიწადია. არც ისე დიდი ხნის წინ, როგორც გითხარით, 3-4 წლის წინ მან სრულად ახალი კომპანია ჩაიბარა. ეს კომპანია გახლავთ TBC დაზღვევა, კომპანია, რომელიც დღეს 3 წლის არის და რომელმაც აი ამ მოკლე დროში აჩვენა, რომ არის სანდო ინოვაციური და სწრაფად მზარდი, რაც ჩვენთვის როგორც ბიზნეს მედიის თითოეული გუნდისთვის კონკრეტული ციფრებით და რიცხვებით იზომება. ამ შემთხვევაში მისი პროდუქტების მომხმარებლების კმაყოფილებაც სრულად არის ასახული აი ამ სტატისტიკაში. ლიდერობა ავტოდაზღვევის ბაზარზე და 2019 წლის მესამე კვარტლის მონაცემებით საცალო ბაზრის 31%-იანი წილი, ზარალის ყველაზე სწრაფად ანაზღაურების მაჩვენებელი და ჯამში 50 მილიონ ლარამდე ანაზღაურებული თანხა. TBC დაზღვევა ამ ძალიან მოკლე დროში ბაზრის და ინდუსტრიის საკმაოდ მსხვილ მოთამაშედ ჩამოყალიბდა. ინტერვიუ საკმაოდ საინტერესო შედგა და მოდი ვნახოთ მხოლოდ მცირედი ნაწილი ჯერჯერობით ინტერვიუსი პაატა ღაძაძესთან, TBC დაზღვევის გენერალური დირექტორი. თითოეულ ბიზნეს ხაზში გვაქვს საკმარისად დიდი წარმატება. პირველი რაც მარტივად აღსანიშნავია, ყველაზე მოხმარებადი დაზღვევის ნაწილში, რაც არის ავტომობილების დაზღვევა, ჩვენი ბაზრის წილი დღეს 32%, ანუ თითქმის მესამედი. მთელ ბაზარზე, საცალო ბაზარზე, ჩვენ TBC დაზღვევის წილი დაახლოებით 36-37%-ია. მცირე და საშუალო ბიზნესისთვის გაკეთებული გვაქვს საკმაოდ საინტერესო პლატფორმები, ამაზე შეიძლება მე კიდევ დეტალურად ვისაუბროთ, მაგრამ თითოეული ტიპის ინდუსტრიისთვის მასზე მორგებული ბიზნეს პაკეტები გვაქვს. გარდა მაგისა, TBC დაზღვევის უპირატესობა ერთ-ერთი, რომელიც ასე უნდა თქვა, რომ TBC დაზღვევის მენეჯერები, ანუ თქვა სადაზღვევო მენეჯერები, არ არიან მხოლოდ დაზღვევის მენეჯერები. ისინი საკმარისად კარგ
კონსულტაციებს და რჩევებს უწევენ ბიზნესის ნაწილში, მათ შორის სესხის აღების ნაწილში, ან სხვა არასაბანკო და არასაფინანსო მომსახურების ნაწილშიც, თქვათ იგივე ლიზინგით აიღონ, იყიდონ თუ გააქირავონ. აი ესეთ მცირე ბიზნესისთვის ეს მნიშვნელოვანია, კონსტა დიდი ბიზნესი ამას არ საჭიროებს, იმიტომ თქვენ კარგად იღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ მცირე ბიზნესი და საშუალო ზომის ბიზნესისთვის ნებისმიერ ესეთი კონსულტაცია ძალიან ღირებული არის. აი ეს თქვათ პროდუქტი და თან მიყოლებული კონსულტაციები, ბიზნეს კონსულტაციები მნიშვნელოვანია. ოღონდ კონსულტაციებს უნდა მიაყოლო ასევე თვითონ პროდუქტი, საშეღავათო პროდუქტი. ხა იგივე ლიზინგის პროდუქტი, ჩვენი პროდუქტი არ არის, მაგრამ თუ ჩვენთან დაეზღვევა, საკმარისად დიდ დისკონტებს იღებენ ლიზინგის ნაწილში, იგივე მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტების ნაწილში, სტარტაპების დაფინანსების ფორმატში. ესეთი კომპლექსური ხდება ჩვენთან და ესეთი უპირატესობები გვაქვს. ნამდვილად არის ეს უპირატესობა. ამ პროდუქტების განვითარებაში მენეჯერი არის სისტემურ დონეზეც, რა წილი აქვს კომპანიაში ახალ ტექნოლოგიებს ჯამში და შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ამ პლატფორმების აქტიური გამოყენება, რაც არაერთი პროდუქტი ჩვენ უკვე ვიცით, თქვათ კიდევ გაქვთ დაგეგმილი 2020 წელს. ხო. ეს წილები სხვადასხვა ბაზებთან ხდება შედარება. პირველი არის თქვა თლიან გაყიდვებში. მაგრამ ჩვენ ესე არ უყურებით თლიან გაყიდვებში რა ნაწილი მოდის შემოსავლების ტექნოლოგიურ ნაწილს. უყურებთ პოლისების რაოდენობაში, იმიტომ რომ მაგალითად სამოგზაურო ტიპის დაზღვევა, სამოგზაურო დაზღვევები იცით რომ ძალიან მასობრივია, ელემენტარულია, მოკლევადიანია და ესე ვთქვათ პატარა თანხებთან არ დაკავშირებული. ეგ არის სრულად დიჯიტალიზირებული ბოტის მეშვეობით. ბიბოტის არის მთლიანად. ანუ ჩვენ ადამიანებს არც უნდათ სამოგზაურო ტურისტულ სააგენტოებიდან ყიდვა ამ რაღაც აეროპორტშივე შეუძლიათ იყიდონ. ანუ არის გარკვეული პროდუქტები, სადაც 100%-ია პენეტრაცია, თითქმის 100%-ია იქ იყიდება. არის პროდუქტები, სადაც სრულად სრულდება, იწყება და მთავრდება დაზღვევის ყიდვის პროცესი და არის პროდუქტები, სადაც როგორც გაყიდვა იწყება და მთავრდება, ესევე ზარალის ანაზღაურებაც მთლიან ჩაკეტილია იქ. აი, წეგან დავიწყოთ თქვი, რომ სადაც ადამიანებს არ უყვართ დაზღვევასთან ურთიერთობა, როგორც მის წარმომადგენელთან, აგენტთან, იგივე ზარალების მენეჯერთან. ეს უხერხულობის მომენტი გვინდა რომ მოხსნათ, როგორც უხერხულობის მომენტი, ბარიერი, ასევე დროის ფაქტორი. თქვა ელემენტარულად სურათს გადაუღებ რა მოხდა, გადააგზავნი და იმავე დღეს თუ არა მეორე დღეს ხდება ანაზღაურება. ასევე სამედიცინო ნაწილშიც, სამედიცინო ანაზღაურების ნაწილშიც ფორმატები, თქვათ ამდენი დოკუმენტების, დოკუმენტ ბრუნვა და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან დიდი, ესე ვთქვათ, ჟარგონულად თუ ვთქვათ, ვალაკიტაა და დროს ახარჯინებს და სტრესულია, ეს თემები მოხსენეთ. ჯამურად თუ ვისაუბრებთ საცალო ბიზნესში, მარტო საცალო ბიზნესში თუ ვისაუბრებთ, ეხლა უკვე გვაქვს პოლისების რაოდენობის 48% იყიდება სრულად ავტომატიზირებულად. 48% არის ჯამურ გაყიდვებში, მაგრამ განახლებაც არის და ანუ მომავალ წელს განახლებების დაახლოებით 60% ხდება 60-იც არ არის ზოგადად ბაზრისთვის დიდია, მაგრამ ჩვენთვის არ არის საკმარისი და გვინდა განახლებები ისეთ დონეზე მივახციოთ, რომ მხოლოდ 10% დარჩეს, ესე ვთქვათ, ხელით ჩარევის ფაქტორის ქვეშ და იგივე ვთქვათ, ბონუს პაკეტებიც ავტომატურად მიიღოს, როგორც ონლაინ ფორმატში, ისე მობილურ ტელეფონით დავიწყოთ. ამიტომ წილობრივად თუ ვიტყვით ჯამურად ბიზნესის დაახლოებით შემოსავლების კუთხით დაახლოებით 10%-ამდე არის, მაგრამ პოლისების რაოდენობაში ძალიან მნიშვნელოვანი არის. ახალი წლისთვის ემზადებიან აჭარაშიც ბათუმის ცენტრის ახალწოდ უკვე გაფორმდა მთაში დასვენების მოყვარულებს კი ელოდება გუდერძი და სადღესასწაულო სტუმრებს აქ გაწერილი პროგრამით შეხვდებიან. თუ საქართველოში რჩებით და მოგზაურობის ქვეყნის ფარგლებს გარეთ არ გეგმავთ, რას დაგახვედრებენ აჭარელები, ამას ჩვენ სტუმართან ერთად გავარკვევთ. თინათინ ზოიძე აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე გვერდება. მოკლედ ჩართვით ბათუმიდან. თინათინ მოგესალმებით და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორც ვიცი, განსაკუთრებული სამზადისია, მათ შორის კონკურსების მიმართულებით წინა ახალწლოდ ტურისტების მისაღებად რა ხდება აჭარაში? მოგვიყევით მოკლედ როგორ იქნება დახვედრა სადღესასწაულო დღეებისათვის.
გვესმის თქვენი ხმა? მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სამწუხაროდ თუ შეგეკითხვა ვერ გავიგე რა. წინა საადღესასწაულოდ როგორ მიდის მზადება აჭარაში? რას უმზადებთ? ბათუმში ჩამოსულ ტურისტებს რა მოხდება გოდერძიზე? როგორც ვიცი, იქნება კონკურსები, საადღესასწაულო პროგრამები. მოგვიყევით საახალწლო დღეებზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ბათუმში ძალიან ისეთი აქტიური მზადება არის წინა საახალწლო პერიოდისთვის, ძალიან ლამაზად ფორმდება ბათუმის და ასევე სხვა მუნიციპალიტეტების ტერიტორია მთლიანად საახალწლო განათებებით. წელს ბათუმი განსაკუთრებულად ემზადება ახალი წლისთვის, ლოკაცია მოინიშნა ბულვარი და ვიცით ბათუმის გახალთ ბათუმის ერთ-ერთი გამორჩეული ადგილი, ყველაზე საყვარელი ადგილი როგორც სტუმრებისთვის, ასევე ადგილობრივებისთვის, ამიტომაც ბათუმის ბულვარი სპეციალურად გაფორმდება ძალიან ლამაზ დეკორაციებით, ასევე დაიწყება სცენა ბათუმის ბულვარში და ამ შემთხვევაში მთავარი ნაწილიც გვექნება ბათუმის ბულვარში. დაგეგმილია 25-დან 7 იანვრის ჩათვლით ყოველდღიურად სხვადასხვა ტიპის კონცერტები, რომელიც რა თქმა უნდა დატვირთულია როგორც საბავშვო აქტივობებით, ასევე სხვადასხვა ასაკის მსმენელისთვის და ამ შემთხვევაში ინტერესის მქონე ადამიანებისთვის. 25-ში დაახლოებით 8 საათისთვის დაგეგმილია ბათუმის მერიას ამ შემთხვევაში ღონისძიება, სადაც მოხდება ცენტრალურად ნაძვისხის ანთება და ყველა იმ აქტივობების გახსნა, რომელიც საახალწლო დღეებისთვის არის დაგეგმილი. ყოველდღიურად გრძელდება როგორც ბათუმში, ასევე ქობულეთში და სხვა მუნიციპალიტეტებში 25-დან 31-ის ჩათვლით ღონისძიებები. 31 დეკემბერს შეგვექნება გალა კონცერტი ბათუმში, ასევე ბულვარის ტერიტორიაზე, სადაც ნიკა მიმანიშვილის ხელმძღვანელობით, სიმფონიური ორკესტრის მონაწილეობით გაიმართება გრანდიოზული კონცერტი ქართული ვარსკვლავების მონაწილეობით და 7 დეკემბერს გვექნება 7 იანვარს ასევე გაგრძელდება კონცერტი სტეფანეს კონცერტით, ასევე დაგეგმილია ღონისძიებები ქობულეთის მუნიციპალიტეტში 25-დან 31 დეკემბრის ჩათვლით და იგივე ტიპის ღონისძიებები ყველა მუნიციპალიტეტში, ასევე გამოვარჩევს კურორტ გოდერძი, სადაც ზამთრის ამ შემთხვევაში ფესტივალი დაგეგმილია ახალი წლის დღეებში, შესაბამისად ძალიან ისეთი ამაღლებული განწყობით, ძალიან ლამაზი დეკორაციები, რომელიც ძალიან მოუხდა მთის კურორტები წელს უჩივიან თოვლიანობას. ასევე ქალაქს, რა თქმა უნდა, ვემზადებით ახალი წლის. გოდერძიზე თოვლი თუ არის თინათი, წელს მთის კურორტები განსაკუთრებით უჩივიან თოვლის სეზონის დაწყებას და თუ არიან ტურისტები უკვე გოდერძის ტურისტულ ადგილაში. წელს უნდა აღნიშნოს, რომ ზოგადად კურორტი გოდერძი უხსოვლიანობით გამოირჩევა, ერთ-ერთი კურორტია, სადაც ყველაზე ადრე მოდიოდა თოვლი და ყველაზე დიდხანს რჩებოდა. სამწუხაროდ წელს გვაქვს ძალიან ესე იგი თბილი ამინდები, როგორც იცით, შესაბამისად, რა თქმა უნდა, სეზონი ამ შემთხვევაში ცოტათი გადაიწია. ჩვენ ველოდებით ახალი წლის დღეებისთვის თოვლი გოდერძიზე იქნება პროგნოზის მიხედვით, რა თქმა უნდა, ღონისძიება და სეზონის გახსნას ამ შემთხვევაში დამოკიდებულია ამინდზე, შესაბამისად ჩვენ დეტალურ პროგრამას, როგორც კი ამის საშუალებას ამინდი მოგცემს, რა თქმა უნდა დავაანონსებთ დაინტერესებული პირების. თინა, თუ სწორად გავიგე, იმიტომ რომ ნაწილობრივ მოვისმინე უკვე ჩვენ მერე უკვე ჩვენ საახალწლო პაუზაზე გავდივართ, ანუ საშობაო ღონისძიებებიც რამდენადაც გავიგე, უკვე ბათუმშიც და აჭარის ავტონომიის სხვა ქალაქებშიც უკვე სრულად არის გაწერილი პროგრამის თვალსაზრისით, თქვენ დაასახელეთ რამდენიმე ქართველი შემსრულებელი, მაესტრო მემანიშვილის სხვები, ანუ ეს პროგრამა შობის ჩათვლით არის მთლიანად გაწერილი და არა მხოლოდ ბათუმში, ხომ სწორად გაგიგეთ? დიახ, პროგრამას გაწერილია ყველა მუნიციპალიტეტში, რა თქმა უნდა, ყველა მუნიციპალიტეტში დაგეგმილია წინა საახალწლო ღონისძიებები, საახალწლო ღონისძიების სხვადასხვა აქტივობები, საბავშვო აქტივობები, ატრაქციები ბავშვებისთვის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბათუმში ამ შემთხვევაში 25-დან იწყება ღონისძიებები და 7 იანვრის ჩათვლით გვაქვს უკვე პროგრამა, რომელიც რა თქმა უნდა შესაძლებელია დაინტერესებულმა პირებმა ნახოს როგორც მერიის, ასევე რეგიონის ტურისტულ მთავარ პორტალზე, რაც შეეხება მუნიციპალიტეტებს, რა თქმა უნდა, ქობულეთშიც, ხულოშიც, ხელვაჩაურშიც, ქედაშიც და შუახევშიც დაგეგმილია საახალწლო ღონისძიებები და მიმდინარეობს საახალწლო ამ შემთხვევაში სამზადი. როგორ შეგვიძლია თქვენს ერთ-ერთ
კიდევ ერთ, მოდი ესე ვიტყვი, უშუალო ასე ვთქვათ, საკურაციო სფეროში თქვენი რწმუნებული დეპარტამენტის საქმიანობის ერთგვარი შეჯამება მინდა, იმიტომ რომ ეჭვმეპარება 31 დეკემბრამდე მოგვეცეს საშუალება კიდევ თქვენთან გასაუბრებისა. Როგორ შეაჯამებდით 2019 წელს? თინა, იმედია გესმით კარგად ჩვენი ხმა, აი რაღაცა მცირედი ხარვეზია, მაგრამ იმედია ხმა მაინც გესმით. გამოსწორდება ყოველ შემთხვევაში როგორც კი აღდგება კავშირი თინა თინზოიძესთან აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარე არის აიგერ ისევ ჩვენთან კავშირზე თინა მინდა ერთგვარად 2019 წელი მაინც შევაჯამოთ ცადოთ მაინც იმედია ტექნიკური გამართულობა ამის საშუალებას მოგცემს რომ შევაჯამოთ თქვენ გარკვეული ღონისძიებები ერთგვარად სამოტივაციოც ამ პერიოდშიც გაქვთ ჩანიშნული გულისხმობ მიწურულს წინა საახალწლოდ ჯამში მიუხედავად იმისა რომ სითბოა აჭარაში და ყველანიველი თოვს გოდერძიზეც ბაკორიანშიც გუდაურშიც და ყველგან მე თბილისში ძალიან ბედნიერი ვიქნები თითოეული მოვა როგორ შევაფასებთ 2019 წლის ტურისტულ სეზონს და ეხლა რა ვითარება ტურისტებთან დაკავშირებით გასაგებია რომ ზღვაში ვერ ბანაობთ მაგრამ არის თუ არა ინტერესი და ყავთ თუ არა შესაბამისი სტუმარები 2019 წელი აჭარის რეგიონისთვის იყო გამორჩეული ბათუმმა ამ შემთხვევაში ჩვენმა რეგიონმა და ქვეყანამ მიიღო ერთ-ერთი გამორჩეული პრესტიჟული ჯილდო World Travel Awards-ის ბათუმი როგორც ევროპის ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულება რომელმაც დამატებითი ცნობადობა მოუტანა ბათუმს ასევე ბათუმი დასახელდა Airbnb-ის 19 ტრენდულ ქალაქსა და New York Times-ის 52 ტრენდულ ტურისტულ მიმართულებას შორის ამას დამატებითი ცნობადობა და პოპულარიზაცია მოუტანა ჩვენს რეგიონს უნდა აღინიშნოს რომ ტურისტების ვიზიტორთა მზარდი დინამიკა შენარჩუნებულია რეგიონში და ამ შემთხვევაში 11 თვის მონაცემით აჭარის რეგიონის ადმინისტრაციული საზღვრების მონაცემებზე დაყრდნობით ჩვენს რეგიონს ესტუმრა 1,885,000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაური რომელიც 3%-ით მეტია გასულ წელთან გასულ წელს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ასევე ჩვენ გვხვდება ბათუმის აეროპორტში საერთაშორისო ვიზიტების 6.2%-ით და განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს რომ გარდა იმ მეზობელი ქვეყნებისა რომელიც რისკობრივად ყველაზე მეტი სტუმრობს ჩვენს რეგიონს გაზრდილია დაინტერესება ისეთი ქვეყნებისგან როგორც არის მაგალითად გერმანია 27%-ით ლატვია 112%-ით ლიეტუვა 67%-ით ესტონეთი ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის რომ გაზრდილია დაინტერესება მაღალმთიანი მუნიციპალიტეტების და ტურისტული მარშრუტების კუთხითაც სადაც 84%-ით მეტი ვიზიტორი სტუმრობდა წელს და ასევე უნდა აღვნიშნოთ ჩვენ რომ გაზრდილია დაინტერესება შიდა ტურისტების მხრიდან რაც ჩვენ განსაკუთრებით გვახარებს და 2019 კალტანთინეთი როგორც ვიცი იქნება ასევე დაჯილდოება სერვისის მიმწოდებლებისა ტურისტულ სერვისი არის საუბარი ამაზეც გითხარით მოკლედ ინფორმაცია რა დაჯილდოებაზეა საუბარი როგორ შეერჩევიან საუკეთესოები და ასე შემდეგ ჩვენ რა თქმა უნდა მთელი წლის საქმიანობას რომელშიც იგულისხმება ქვეყნის პოპულარიზაცია და ამ შემთხვევაში მარკეტინგი საერთაშორისო ბაზარზე რომელიც ძალიან წარმატებით განხორციელდა 16 სამიზნე ქვეყანაში ისეთი პლატფორმების მეშვეობით როგორც არის BBC, Euronews, Deutsche Welle, National Geographic, Travel Channel, LNK ჩვენ წლის განმავლობაში ასევე მასპინძლობით 500-ზე მეტ ჟურნალისტს რომლებიც რა თქმა უნდა ჩვენი რეგიონის შესახებ წერდნენ ყველა ის საქმიანობა რომელიც ჩვენ ტურისტული პროდუქტების სერვისების კუთხით განვახორციელეთ 2019 წელს ვაჯამებთ ეხლა სეზონის ამ შემთხვევაში წლის ბოლოს რეგიონის ტურიზმის დაჯილდოების ცერემონიაზე რომელსაც ქვია მაგნოლია ჩვენ მოვახდენთ აღნიშნულ ღონისძიებაზე წარმატებული სერვისის მიმწოდებლების გამოვლენას და დაჯილდოებას რომელიც გახვალ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩვენთვის კრიტერიუმები რა თქმა უნდა შეფასების გახვალ წინასწარ გაწერილი და შესაბამისად ამ კრიტერიუმების ქულები ამ შემთხვევაში წარმოდგენილია შემდეგი პროპორციით ეს გახლავთ ძირითადად უცხოელ ვიზიტორთა საერთაშორისო ვიზიტორთა და უცხოელ ვიზიტორთა კვლევა რომელიც ტარდება მთელი წლის განმავლობაში საქართველოს სხვადასხვა საზღვარზე ასევე გახლავთ სოციალური პლატფორმების ეს გახლავთ Airbnb, Booking.com, TripAdvisor-ის რეიტინგული ქულები და რა თქმა უნდა სექტორის გამოკითხვა რომელიც შესაძლებლობა და საერთო გამოვლინდება ჩვენ გვეყოლებათ 13 ნომინანტი ამ შემთხვევაში
და აღნიშნულ ღონისძიებაზე მოხდება როგორც 2019 წლის შეჯამება და წარმატებული სერვისის მიწოდებლების დაჯილდოება, ასევე რა თქმა უნდა ჩვენი 2020 წლის გეგმების გაცნობა სექტორისთვის. ამ შემთხვევაში მთლიანად მოვახდენთ ტურისტული სფეროში სიახლეებისა და არსებული თინა, ჩემი ბოლო კითხვა ეხება ინფრასტრუქტურას გარკვეულწილად, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს საქმის კურსში ბრძანდებით ამ თემასთან დაკავშირებით. მთლიანად საქართველოში მოჭარბებული სტუმრიანობის ტურისტული ნაკადების ფონზე ჩვენი ვალდებულებაა, რომ ინფრასტრუქტურულადაც გამართული შევხვდეთ. იყო არაერთი გამოწვევა აეროპორტებთან დაკავშირებით. მათ შორის მართველი კომპანია TAV Georgia-ს არაერთხელ გამოუთქვას მზადყოფნა ბათუმის აეროპორტის დამატებით, ასე ვთქვათ, სიმძლავრეებთან დაკავშირებითაც. ეს არ ეხება მხოლოდ დედაქალაქს. რამდენად კოორდინირებულად მიდის საქმიანობა ამ კუთხით? ინვესტორი მზად არის გაფართოებისთვის, საუბარია აჭარის ეკონომიკის და ფინანსთა სამინისტროს ჩართულობაზე, დედაქალაქის მთავრობის, საქართველოს მთავრობის შესაბამისი უწყებების ჩართულობაზე. აი ამ კუთხით ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით დაწყებული ბათუმის აეროპორტიდან სხვა, ასე ვთქვათ, ძირითადი საშუალებებზე რამდენად მზაობა გვაქვს და მიმდინარეობს მუშაობა მართლ კომპანიებთან? რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ საკითხს, რა თქმა უნდა, ჩვენი უშუალო ტურიზმის დეპარტამენტის მომავალი წლის პრიორიტეტები ქვეყნის რეგიონის პოპულარიზაციასა და მარკეტინგთან ერთად არის ტურისტული პროდუქტების, მათ შორის ინფრასტრუქტურის და სერვისების განვითარება. შესაბამისად, ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად სხვადასხვა ტიპის ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება აეროპორტის თემას, ჩემთვისაც რამდენადაც ცნობილია, მიმდინარეობს ამ შემთხვევაში განხილვა კონკრეტულად აღნიშნული საკითხის და კონსულტაციები როგორც ფინანსთა სამინისტროსთან, ასევე ყველა ჩართულ უწყებასთან ერთად აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ბათუმის აეროპორტი ამ შემთხვევაში და აეროპორტი ზოგადად ტურისტული ბიზნესის განვითარებისთვის ერთ-ერთ წამყვან როლს ასრულებს. ჩვენ ასევე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ძალიან აქტიურად მუშაობს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, სადაც ძალიან ბევრი ფრენა დაემატა მიმდინარე წელს, რამაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი გავლენა იქონია ზოგადად საქართველოში ნაკადების გაზრდასთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში როგორც ტურისტული ინფრასტრუქტურის სერვისების განვითარება, რომელიც შესაბამისი დამაკავშირებელი ქუთაისის აეროპორტთანაც არსებობს. კი ბატონო. გასაგებია, მადლობა თინათინ ზოიძეს, იგი აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის თავმჯდომარეა. ბედნიერ წინასახალწლო დღეებს და ახალ წელს უსურებ მას, მის კოლეგებთან ერთად აჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში და მთელ აჭარას. შესაძლებს აჭარაში, რომელთანაც არ მოაკლებთ ვინც ჩასვლას გეგმავს და სწორედ იქ ახალი წლის შეხვედრას. ჩვენ კი ცოტა განსხვავებული თემით უნდა გავაგრძელოთ საქმიანი დილის ეთერი. ალფაბეტის ახალი CEO სუნდარ პიჩაი თანამდებობასთან ერთად კოლოსალურ შემოსავლებს და გაზრდილ ხელფასს მიიღებს. რაც სრულებებს გეგმავს Google-ისა და YouTube-ის ფლობელ კომპანიაში, ის და რამდენად დიდ ანაზღაურებას მიიღებს პიჩაის სხვა აღმასრულებელ დირექტორებთან შედარებით. ამაზე ლევან თაღიაშვილი მოგვიმზადა მასალა და ის გვერდება ახლა საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა მივესალმე ჩვენს მაყურებელს. რამდენიმე კვირის წინ კიდევ ერთი უზარმაზარი კომპანიის ისტორიის ახალი ფურცელი დაიწერა, რადგან მისი დამფუძნებლები კომპანიიდან წავიდნენ. სერგეი ბრინმა და ლარი პეიჯმა Google ჯერ კიდევ 1998 წელს დააფუძნეს და 21 წელი პატიოსნად მართეს, თუმცა მოვიდა დრო და ორივე მათგანმა უკვე Google-ის მფლობელი ალფაბეტი დატოვა. ამ ყველაფერმა სუნდარ პიჩაის წისქვილზე დაასხა წყალი და დიდ პასუხისმგებლობას დიდი ფინანსური კონტრიბუციაც მოჰყვა. ეს ის შემთხვევა, როდესაც მოჭრილი ხელფასი ბევრს არაფერს ნიშნავს, რადგან ის 650,000-დან 2 მილიონ დოლარამდე გაიზარდა. აქ მთავარი ის ბონუსები იქნება, რომელსაც უმსხვილეს კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი მიიღებს. მაგალითად, ალფაბეტის აქციების ფასზე მიბმულმა სარგებელმა 2020 წლიდან 2022 წლამდე შესაძლოა 250 მილიონ დოლარს გადააჭერბოს იმ შემთხვევაში, თუ ინდოელი ბიზნესმენი ყველა გაწერილ გეგმას პირნათლად შეასრულებს. ეს თანხა განსაკუთრებით დიდი მოცულობისაა სხვა თანამშრომლებთან შედარებით, როგორც Forbes იწერს, ალფაბეტის თანამშრომლების საშუალო ანაზღაურება წლიურად 246,000 დოლარია, რაც სუნდარ პიჩაის მონაგარს თითქმის 10-ჯერ ჩამორჩება. თუ ალფაბეტის თანამშრომლებთან შედარება არ დაგაკმაყოფილებდა იტყვით უფროსია და ეკუთვნის კიდეცო, მაშინ სხვა CEO-ების ანაზღაურებას გადავხედოთ და მივხვდებით თუ როგორ ანებინებენ ადამიანს, რომელიც უდიდესი ტექნოლოგიური კომპანიის ხელმძღვანელია და ბავშვობაში ინდოეთში კომპიუტერიც კი არ ჰქონდა. ყველაზე ძვირადღირებული კომპანია Apple-ის აღმასრულებელი დირექტორს ტიმ კუკს გასულ წელს ჯამური
განსაზღაურება დაახლოებით 18 მილიონი დოლარი ჰქონდა. Microsoft-ის CEO-მ კი სახლში ჯამური კომპენსაციის სახით დაახლოებით 43 მილიონი დოლარი წაიღო. თუმცა სუნდარ პიჩაის რამდენიმე ასეულ მილიონ დოლართან ვერც ერთი მათგანი ვერ მოდის. გულწრფელად რომ თქვათ, ბოლო პერიოდში პიჩაის ისედაც შეთავსებული ჰქონდა ალფაბეტის მართვალის ფუნქცია, რადგან საზოგადოების წინაშე სწორედ ის ჩნდებოდა. არსებობს მოსაზრებები, რომ ბრინს და პეიჯს უბრალოდ ეზარებოდათ მუშაობა და აღარც იყვნენ აქტიურად ყოველდღიურ საქმიანობაში ჩართულები. შესაბამისად, ფაქტია, რომ განსაკუთრებული ალფაბეტის ცხოვრებაში არაფერი მოხდება და პირიქით უკვე გაოფიციალურებული ვალდებულებები პიჩაის მეც თავისუფლებას შესცენს და ინიციატივებიც მომრავლდება, რასაც BMG-ს მაყურებელს არაფრით შემთხვევაში არ მოვაკლებთ. წლის წინა შემაჯამებელი დათქმებით გვიერთდება წამყვანი საინვესტიციო ბანკის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენ დაგარტის სათაო ოფისიდან გოგა მელიქიძე ემზადება და მზად არის უკვე ჩართვისთვის და გაგვიზიარებს სიახლეებს გასული კვირისას, რომელიც ჯამში ჩემი დაკვირვებით მხოლოდ და მხოლოდ იყო პოზიტიური, თუმცა მცირედი საბოლოო ჯამში განსაკუთრებული არა, მაგრამ მაინც უმნიშვნელო წაფორხილებები ჰქონდა აზიის მიმართულების ინდექსებს და ბირჟებს. ეს შეიძლება ჩემი დაკვირვება იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში მთავარს მაინც გვეტყვის გოგა მელიქიძე, რომელსაც მივესალმები და მადლობას ვუხდი მთელი სეზონის განმავლობაში გმირული შრომისთვის და ინფორმირებისთვის ჩვენი საქმიანი საზოგადოებისა და დღევანდელი სამშაბათის ვერ იქნება გამონაკლისი. დილა მშვიდობის და წარმატებულ ეთერს გისურვებ გოგა. დილა მშვიდობისა გიორგი მივესალმები მაყურებელს. მოდი შევაჯამოთ მიმდინარე წელი, ანუ ბოლო საბოლოო ჯამში როგორი ზდები დავინახეთ მიმდინარე წლის მანძილზე გლობალურ საფონდო ბაზრებზე. ამერიკა იყო გამორჩეული, შეიძლება ცალსახად ითქვას, ესეთი კარგი საფონდო ბაზარი ამერიკას კაი ხანია არ ქონია, რაც მიმდინარე წელს დავინახეთ ამერიკის შემთხვევაში. მარტო გასულ კვირას შეხედეთ, Dow Jones-ი გაიზარდა 1.1%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 22%-ით, S&P-ს გაიზარდა ძალიან კარგად 1.6%-ით და წლის მანძილზე ზდარი დაახლოებით 28%-ზე მეტი და Nasdaq-ი გაიზარდა მარტო გასულ კვირას 2%-ით და წლის მანძილზე 35%-ით არის გაზრდილი. ამერიკამ 2013 წლის მანძილზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ განსაკუთრებულად კარგი ზდები აჩვენა. გასული კვირა იყო გამორჩეული, იმიტომ რომ მანამდე იყო მაღალი ბუნდოვანობა ამერიკასა და ჩინეთს შორის როგორ დამთავრდებოდა ეს მოლაპარაკებები, სავაჭრო მოლაპარაკებები. ჩვენ ვიცით, რომ გასულ კვირას ორივე მხარემ განაცხადა, რომ მოლაპარაკებების პირველი ეტაპი წარმატებით დაიხურა, თუმცა ხელშეკრულებას ხელი მოწერილი არ აქვს, იანვარში მოეწერება და ამ მიმართულებითაც გარკვეული მოლოდინები არის, თუმცა ბაზრები და ინვესტორები და ანალიტიკოსები შეთანხმდნენ, რომ პირველი ფაზა წარმატებით დაიხურა, შესაბამისად გასულ კვირას კიდევ უფრო კარგი პერფორმანსი აჩვენა ამერიკის საფონდო ბაზრებმა და წელი შეგვიძლია ცალსახად ვთქვათ, რომ ამერიკის შემთხვევაში გლობალური ბაზრები იყო შეუდარებელი. მარტო გასულ წლის დასაწყისში რომ ინვესტორს რომ შეეძინა Nasdaq-ის ინდექსი მაგალითად დღეს ექნებოდა 35%-იანის და დოლარში, რაც არის ძალიან კაი პერფორმანსი. გასულ კვირას ყველა ამ ასევე დაემატა კარგი ეკონომიკური მაჩვენებლები ამ ყველაფერს, საცალო შესყიდვა, საცალო ესე ვთქვათ დანახარჯებით და შემოსავლებით ნოემბერში იმაზე მეტად იყო გაზრდილი, ვიდრე ამას ანალიტიკოსები და ეკონომისტები მოელოდებოდნენ. ამავდროულად უძრავი ქონების მიმართულებით გაცემული ნებართვები, ასე შეიძლება რომ ვთქვათ, ძალიან მაღალი იყო ნოემბრის თვეში, ბოლო 12 წლის მანძილზე თვის ჭრილში ასეთი მაღალი აქტიურობა უძრავი ქონების თვალსაზრისით ამერიკის ეკონომიკაში არ ქონიათ. ბუნებრივია ეს ყველაფერი დადებითად აისახა საბოლოო ჯამში ინდექსებზე, რაც შეეხება ობლიგაციების ბაზარს, ჩვენ ვიცით, რომ სანამ ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებები, ესე ვთქვათ, დადებითად დამთავრდებოდა, პირველი ფაზა როგორც მინიმუმ, მანამდე 2-3 თვის მანძილზე ძალიან გაზრდილი იყო მოთხოვნა ობლიგაციების ბაზრების მიმართ, ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციების მიმართ, ასევე დაბალ რისკიანი, ეგრეთ წოდებული investment grade კორპორატიული ობლიგაციების მიმართ, მაგრამ როგორც კი ეს მოლაპარაკებების ბუნდოვანობა მოეხსნა, შეიძლება ითქვას, ობლიგაციების ბაზრის მიმართ ბუნებრივია მოთხოვნა შესუსტება.
მოხდა და გასულ კვირასაც დავინახეთ, რომ ობლიგაციების ფასები შემცირდა. ბუნებრივია, იმიტომ რომ ინვესტორებმა ძირითადი თანხების ალოკაცია ისევ ეს ვთქვათ რისკიან აქტივებში განახორციელეს. რაც შეეხება commodity ბაზრებს, ნავთობს და ოქროს, ნავთობის ფასის გაიზარდა გასულ კვირას და დაახლოებით 0.7, 0.6, 0.7%, თუმცა წლის მანძილზე ნავთობი ძალიან კარგად არის გაზრდილი 33%-ზე მეტით არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიმდინარე წელს შევხედოთ NASDAQ-ს და ნავთობს, ეს არის ორი ესე ვთქვათ საინვესტიციო აქტივი, კლასი, რომლის ფასი 30%-ზე მეტით გაიზარდა. ოქროსაც შეეხება, ოქროს გაიზარდა 0.5% პუნქტით, მე-100 პროცენტული პუნქტით და წლის მანძილზე ოქროს ფასის გაზრდილია 15%-ზე მეტით. ანუ ოქროს ისეთი კარგი ზრდა არ აქვს, როგორც ნავთობს, ესაც გასაგებია, იმიტომ რომ ამერიკის საფონდო ბაზრები გაიზარდა ძალიან და ოქრო როგორც წესი საპირისპიროდ მოქმედებს ხოლმე, თუმცა ოქროს შემთხვევაშიც დავინახეთ 15%-იანი ზრდა 2019 წლის მანძილზე, რაც ასევე აღსანიშნავია. ევროზონასაც შეეხება, როცა ამერიკაში კარგი კვირა გვაქვს, ევროზონაშიც როგორც წესი კარგი საფონდო ბაზრები, კარგი ზრდებია ხოლმე საფონდო ბაზრებზე. გასულ კვირას მარტო სტოქსი გაიზარდა, სტოქსი 600, რომელიც უმსხვილესი ევროზონის ინდექსი 1.6%-ით და წლის მანძილზე 23-24%-ით არის გაზრდილი. ესაც იშვიათი ზრდაა ევროზონის შემთხვევაში ასეთი მსხვილი ინდექსისთვის, რაც შეეხება გერმანულ და ფრანგულ ინდექსებს DAX 30 გაიზარდა სუბუქად, შედარებით ნაკლებად 0.3%, თუმცა წლის მანძილზე DAX-ი აჩვენებს 26%-იან ზრდას, გასულ კვირას 1.7%-ით გაიზარდა CAC 40 ფრანგული ინდექსი და წლის მანძილზე 27%-ზე ოდნავ მეტით არის გაზრდილი, რაც ასევე ასე ვთქვათ აღსანიშნავი ზრდებია გერმანული და ფრანგული ინდექსებისთვის. რაც შეეხება ბრიტანული ინდექსებს, FTSE 250 გასულ კვირას გაიზარდა 1%-მდე, თუმცა წლის მანძილზე საკმაოდ კარგი ზრდა აქვს, 22%-ით არის გაზრდილი, ძალიან კარგი ზრდა აჩვენა FTSE 100-მა, მეორე მსხვილმა ბრიტანულმა ინდექსმა 3%-ზე მეტით გაიზარდა მარტო გასული კვირის მანძილზე 3.1%-ით და წლის მანძილზე გაზრდილია 12-13%-ით. რაც შეეხება ევროზონაში მიმდინარე მოვლენებს, ჩვენ ვიცით, რომ ბრიტანულ კონსერვატორების გამარჯვების შედეგად ეს ბაზრება საკმაოდ კარგად წაიკითხეს, ფუნტი გამყარა დოლარის და ევროს მიმართ, ასევე ინდექსები, ბრიტანული ინდექსებმა ასე ვთქვათ ზრდები აჩვენეს და ინვესტორებმა და ეკონომისტებმა ეს დადებითად შეაფასეს. გასულ კვირას ჯორის ბონსონმა გარკვეულწილად მიანიშნა, რომ იგი მხოლოდ ერთ წელს იღებს მოლაპარაკებებისთვის ევროკავშირთან ბრეგზიტის თვალსაზრისით, რომ ასე ვთქვათ non-deal ბრეგზიტი არ მოხდეს და თუ ეს მოლაპარაკებები ვერ ჩამოყალიბდა, არ გამორიცხავს non-deal ბრეგზიტს, ამას არ მოყვა კარგი შეფასებები ეკონომისტების მხრიდან და ოდნავ ფუნტმა ღირებულება დაკარგა დოლართან და ევროს მიმართებაში, როგორც კი ამ ჯორის ბონსონმა ეს განცხადება გააკეთა. ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ წინა მიმოხილვაში თქვით, რომ თუ 2019 წელი იყო მნიშვნელოვნად დამოკიდებული ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებები, როგორ წარიმართებოდა, 2020 წელი იქნება დამოკიდებული ბრიტანეთსა და ევროკავშირის შორის, როგორც ავა სავაჭრო მოლაპარაკებები და სხვა მთელი რიგი მოლაპარაკებები, რაც ბრეგზიტს უკავშირდება. ამავდროულად ბრიტანეთის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა არ გაამკაცრა, რაც მოსაყრდენიც იყო, იმიტომ რომ ისინი იძახიან, რომ ეკონომიკა ბოლო კვარტალი ვერ იქნება კარგი ეკონომიკური და ამავდროულად ინფლაცია არის მნიშვნელოვნად ქვემოთ, ასე რომ ვერ ხედავენ ეკონომიკის მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების საჭიროებას და ზოგადად მოელოდებიან, რომ 2020 წლის პირველი კვარტლის ბოლოსკენ უფრო დაინახონ ეკონომიკური, ესე ვთქვათ, აქტიურობის დაბრუნება ეკონომიკაში. რაც შეეხება წარმოების მაჩვენებლებს, ზოგადად ვიცით, რომ ევროზონაში და განვითარებულ ეკონომიკებში წარმოება პრობლემაა. ევროზონაშიც მე-12 თვეა, როდესაც ეს წარმოების სხვადასხვა ინდიკატორი მცირდება შეუქცევად რეჟიმში, შეიძლება ითქვას, და ეს ყველას აღალვებს და ელოდებიან მიმდინარე წლის დამთავრებას და მომავალი წლის პირველ კვარტალს, თუ რამდენად ეს გამოსოცხლდება წარმოების მაჩვენებლები ძირითად ეკონომიკებში. რაც შეეხება აზიას, შენ სწორად აღნიშნე, აზია იყო ერთ-ერთი კონტინენტი, შეიძლება ითქვას, სადაც დავინახეთ ინდექსების შემცირება, მაგალითად ნიკეი 225 შემცირდა დაახლოებით 0.9%-ით და წლის მანძილზე 19%-იან ზრდას მაინც აჩვენებს, ანუ საკმაოდ კარგად არის ნიკეი 225 გაზრდილი. იაპონიაშიც იყო მონეტარული პოლიტიკის შეხვედრა, მონეტარული პოლიტიკაზე ბუნებრივია არ გაამკაცრეს მონეტარული პოლიტიკა, იმიტომ რომ იაპონიაში საკმაოდ შემცირებულია ეკონომიკური ზრდა, ანუ და ვიცით, რომ იაპონიაში გვაქვს სოფლიოში ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა, ანუ უარყოფითი საპროცენტო განაკვეთები ყველაზე ღრმად იაპონიაშია, შეიძლება ითქვას წარმოდგენილი და ამის ესე ვთქვათ კიდევ უფრო მეტად შერბილება არ მომხდარა, ასევე და ზოგადად იაპონიის ესე ვთქვათ ბიუჯეტის განხილვა მოხდა, მნიშვნელოვანი დეფიციტი აქვს ბიუჯეტში, რომლის დაფინანსებასაც კიდე
დამატებითი სავალო რესურსით გეგმავენ და ზოგადად იაპონიის ეკონომიკაში სესხი ვალი ორჯერ უფრო მეტია ვიდრე მათი მთლიანი შიდა პროდუქტი. ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები, რაც შეეხება ჩინეთშიც ბუნებრივია ჩინეთის ინდექსი ოდნავ მცირდებოდა კვირის დასაწყისში, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც პოზიტიურად დამთავრდა, გუშინაც ოდნავ შემცირდა. ბუნებრივია ჩინეთისთვის კარგად აისახება ის ყველაფერი, რაც ამერიკასა და ჩინეთს შორის მოხდა, რომ მათი მოლაპარაკებების პირველი ფაზა დადებითად დამთავრდა და ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები მომდენო წლების 2020 წლის მანძილზე, როგორც აღნიშნეთ, ჩინეთსა და ამერიკას შორის ხელშეკრულება უბრალოდ განცხადების დონეზე მოხდა, რომ პირველი ფაზა წარმატებით დაიხურა, ხელშეკრულება ხელმოწერილი, როგორც ანალიტიკოსები იძახიან, არავის არ უნახია, ელოდებია 1 იანვარს, რომ ხელშეკრულება ნახონ, ესე ვთქვათ, ხელმოწერილი, რომ ნამდვილად პირველი ფაზა დაიხურა. რო შევაჯამოთ რეზუმირებისთვის 2019 წლის ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ გლობალური საინვესტიციო ბაზრებისთვის, განსაკუთრებით აქციების ბაზრებისთვის იყო ერთ-ერთი გამონაკლისურად კარგი, ძალიან კარგი შედეგები და ზდები და პერფორმანსი გვანახა, როგორც ამერიკულმა საფონდო ბაზრებმა, ასევე გლობალურმა ევროზონის, აზიის საფონდო ბაზრებმაც. ინვესტორებმა თავიანთი ესე ვთქვათ ქონება მნიშვნელოვნად გაზარდეს აქციების საფუძველზე. გოგა, უღრმესი მადლობა შენ. დიდი მადლობა მინდა უთხრა გალტენ ტაგარტის მთელ გუნდს შენი სახით. ამ შემთხვევაში რახან ერთმანეთში ვსაუბრობთ, საუკეთესო წინასაახალწლო სურვილები თქვენ და ყველას თითოეულ ჩვენთანგანს, ჩვენს პარტნიორობას უსურვებ, რომ რაც შეიძლება გავიზარდოთ როგორც ცალ-ცალკე კომპანიები, ასევე გაიზარდოს ჩვენი ქვეყანა, სადაც ძირითადად ოპერირებთ, თუმცა BMG-სგან განსხვავებით გალტენ ტაგარტი დიდი ხანია გასტა საქართველოს, ხო და კიდევ უფრო მაღალ ფრენას და სხვა ბაზრების მოცვას გისურვებ. წარმატებები გალტენ ტაგარტ, დიდი მადლობა გოგა მელიქიძეს, გალტენ ტაგარტის საბირჟო მიმართულების ხელმძღვანელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და სულ მალე ნარჩენების სეპარაცია, გამოწვევა, რომელთან გამკლავების სწავლაც ჩვენივე გარემოს უსაფრთხოებისთვის და ბუნებაზე ზემოქმედების შემცირებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. საკითხი, რომელიც გამორჩეულად აქტუალურია და იმავე დროს ბევრი სხვა საკითხის გადაწყვეტას ითხოვს. ჩვენი თემაც სწორედ ამ თემაზე იქნება. სალომე მეცხვარიშვილი სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. სალომე მეცხვარიშვილთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერს და გარემოზე ზრუნვის მიმართულებით ნარჩენების სწორი მენეჯმენტის თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევაზე ვისაუბრებთ. სწორედ ამიტომ განვითარებული და არა მხოლოდ განვითარებული ქვეყნები დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ნაგვიშეგროვებას და გადამუშავებას. იმისთვის, რომ ამ პროცესის სწორი მენეჯმენტი მოხდეს, ქვეყნები ნარჩენების სეპარაციის სისტემას იყენებენ. ამ კუთხით არც საქართველოა გამონაკლისი, თუმცა ჩვენ ამ გზის ჯერ დასაწყისში ვართ. რა არის გაკეთებული საქართველოში ნარჩენების სეპარაციის კუთხით და რას უნდა ველოდოთ თუ ახლოეს მომავალში? ამას სალომე მოგუყვება. სალომე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა, მიხარია რომ კვლავ ვარ საქმიანი დილის ეთერში, რაც შეეხება ჩვენს თემას. ნარჩენების სეპარაციის ვალდებულება საქართველოს ჯერ კიდევ 2015 წელს ნარჩენების მართვის კოდექსით აიღო. 2019 წლის თებერვლიდან კი საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტს უნდა დაიწყო ნარჩენების სეპარირებულ შეგროვებაზე გადასვლა, თუმცა როგორც ჩანს, ეს ჯერ დაწყებული არ არის და ამას აღიარებს გარემოს დაცვის სამინისტროს. დიახ, გამონაკლისები არსებობს თბილისში, ბათუმში და აჭარის
რამდენიმე რაიონში სეპარირებული შეგროვება დაწყებულია, თუმცა ამას უფრო ცნობიერების ამაღლების დანიშნულება აქვს, რადგანაც ქვეყანაში მხოლოდ რამდენიმე ათეული სეპარაციის ურნაა დამონტაჟებული, რაც რეალურად ზღვაში წვეთია. არსებული სეპარაციის ურნებიც დამონტაჟებულია კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების პროექტების ფარგლებში, რამდენადაც მუნიციპალიტეტებში არც საკმარისი ცოდნა და როგორც ჩანს, არც თანხებია ნარჩენების მართვის კოდექსის აღსასრულებლად. თუმცა კანონი ძალაშია. დანარჩენი ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. ეს შანხაის მცხოვრებლები არიან, რომლებიც ნარჩენების მართვის ახალმა სისტემამ დააბნია. ვიდეო 2019 წლის 1 ივლისს არის გადაღებული, ანუ იმ დღიდან, როცა სისტემა ამოქმედდა და მოსახლეობას ნარჩენების დახარისხება სხვადასხვა ფერის ურნებში თავად უწევს. მსგავს კადრებს ალბათ მალე საქართველოშიც ვიხილავთ. დაბნეული სახეების გადაღებაც მოგვიწევს, რადგან ნარჩენების სეპარირება უკვე ქვეყნის გაცხადებული პოლიტიკაა. საქართველოში ამჟამად სულ რამდენიმე ათეული სეპარირებული ნაგვის ურნაა. 2019 წლიდან საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტს დაევალა ეტაპობრივად გადავიდნენ ნარჩენების განცალკევებულ შეგროვებაზე. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციას სენში აცხადებენ, რომ პროცესი მცირე გამონაკლისების გარდა პრაქტიკულად დაწყებული არ არის. 11 თვე არის გასული და ნორმა არ შესრულებულა მრავალ მუნიციპალიტეტში. არის რამდენიმე აქტივობები, რამდენიმე ქალაქებში აქტივობები, მათ შორის სადაც ნარჩენების მართვის ტექნოლოგია რეგიონებში პროგრამა, ან ჩვენი პროგრამა ფუნქციონირებს, რამდენიმე მუნიციპალიტეტი არის ასევე პროგრამული დახმარების თქვათ მეშვეობით ხდება იქ მუნიციპალური ნარჩენების შეგროვების, სეპარირებული შეგროვების სისტემის დანერგვა. თუმცა რა თქმა უნდა ეს საკმარისი არ არის. ის რომ საქართველოში ნარჩენების სეპარირება სათანადოდ არ ხდება, იციან გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროშიც. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ ამას თავისი მიზეზები აქვს, ძირითადად კი ეს თანხებსა და ცოდნის ნაკლებობასთან არის დაკავშირებული. როცა ვლაპარაკობთ სეპარირებაზე, ხშირ შემთხვევაში ზოგიერთ მუნიციპალიტეტს არ აქვს იმდენი რაოდენობა, ასე ვთქვათ, ის ურნები განათავსოს ყველგან, მოახდინოს სეპარირება ამ ნარჩენების, ეს უკვე ახალი ეტაპია, მოგეხსენებათ, ასევე არა ეს ნაგავსაყრელები ორგანიზებული, შემთხვევაში ეს ნაგავსაყრელები არის, ესე ვთქვათ, არაორგანიზებული, თუმცა 2020 წლისთვის ფაქტიურად ყველას ევალებართ, რომ ძველი უნებართო ნაგავსაყრელები დახურონ ფაქტიურად და შემდგომ იფიქრონ ან გადაიარაღებაზე ახალი ნაგავსაყრელების. თბილისი ერთ-ერთი პირველია, სადაც სეპარირებული ნაგვის ურნები უკვე დაიდგა, თუმცა მცირე რაოდენობით. ერთ-ერთი უმსხვილესი პროექტი გზაშია. მუნიციპალიტეტი აპირებს ჭავჭავაძის გამზირდე მიწისქვეშა ნაგვის ურნები განათავსოს, რომელშიც ნარჩენები განცალკევებულად შეგროვდება. უკვე მომავალ წელს კი თბილისს კონკრეტული გეგმა ექნება, როგორ უნდა დაიწყოს ნარჩენების სეპარაცია მასშტაბურად. გერმანელი პარტნიორების დახმარებით ჩვენ გაზაფხულზე, მათ შორის ფინანსის სამინისტროსთან ერთად გვექნება და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად გვექნება მოდელი შემუშავებული, რომლის მიხედვით ზუსტად დავადგენთ თუ რა ღონისძიებები იქნება გატარებული იმისთვის, რომ მოსახლეობას ხელი შეუწყოთ, რომ მათ მოახდინონ სახში სეპარირება. ბუნებრივი ეს იქნება ეტაპობრივი, იმიტომ რომ მთელი ევროპა დაახლოებით 10 წელი დაჭირდა ყველას, რომ ამ ეტაპამდე მისულიყვნენ. სუფთა სამყარო სეპარირებული ნარჩენების შეგროვებით და დამუშავებით არის დაკავებული კომპანიაში. აცხადებენ, რომ საზოგადოება ნელ-ნელა ეჩვევა ნარჩენების დახარისხებას, თუმცა ცნობიერების ამაღლება ამ კუთხით მნიშვნელოვანია. რაც შეეხება სეპარირებას, ეგ საქართველოში ახლა ახალი დაწყებული ეგ საქმიანობა და ალბათ ეს არის ცოტა ის პრობლემა, რომ უბრალოდ მიჩვევა უნდა მივეჩვიოთ ამ სისუფთავესაც, რისი მიზანიც იყო ჩვენი კომპანიიდან თავიდანვე რაც დავიწყეთ ეგ საქმიანობა. ნარჩენების სეპარაცია კიდევ უფრო გააქტიურდება მას შემდეგ, რაც ქვეყანაში მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ამოქმედდება და საკუთარი სპეციფიკური ნარჩენების მართვაზე ბიზნესი თავად იზრუნებს. რეგულაცია ძალაში ერთი თვის წინ უნდა შესულიყო, თუმცა კანონქვემდებარე აქტები დამტკიცებული არ არის, რის გამოც პროცესი გაჭიანურდა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე სოლომონ პავლეაშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში და მასთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. მოგესალმებით ბატონ სოლომონ, მადლობა იმისთვის, რომ პირველ რიგში ასე ოპერატიულად ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ჩვენი ბოლო შეხვედრიდან დღემდე ინფორმაცია მინდა გავაახლოთ იმ კანონქვემდებარე აქტებზე, რომელიც ამ სეპარაციის მიმართულებით მნიშვნელოვანია როგორც ბიზნესისთვის, თავად იმ მთავარი მიზნის განსახორციელებლად, რომელიც უკავშირდება სწორედ გარემოზე ზრუნვას და ამ პროცესის თანდათან და ეტაპობრივად დახვეწას. სიახლეები ხომ არა გვაქვს რა? მოგესალმებით დილა მშვიდობისად, ძალიან საინტერესო თემა არის. აქ ძირითადად კაფეოთ უნდა გავსაზღვროთ, რომ გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის პოლიტიკის განსაზღვრული ორგანო, ხოლო მისი აღსრულება ხდება მუნიციპალიტეტების მიერ. ეს ძალიან კაფეოთ არის, შეათესლებათ ხოლმე ამას, თუმცა ჩვენ სხვადასხვა შტოات ერთიანი პოლიტიკური ნება სახელმწიფოს გააჩნია, მაგრამ
ეს მექანიზმები რა თქმა უნდა სხვა სპეციალისტების მოვალეობა არის. პირველ რიგში ის თვითონ სახელმწიფოს პოლიტიკური ნება მოახდინოს ნარჩენების სეპარირება, მისი სეპარაცია ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თავისი მნიშვნელობით მისი ინსტიტუციური მხარე არის ის, რომ ნარჩენების მართვა მოგესწრება გულისხმობს პრევენციას, გულისხმობს პოტირებას, შეგროვებას, სეპარირებას და შემდეგ რეციკლირებას და რაც შემდგომი ნარჩენის დასაცავად გაფართოებას ორგანიზებულ ნაზავსაღებებზე. რაც შეეხება სეპარირების სეპარაციის მიმართულებით, აქ არის რამდენი რეგიონი გამოკვეთილი, ვთქვი დაწყებული არის თბილისში და თვალწინ თბილისს აქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები ამ მიმართულებით, ასევე დაწყებული არის საჭარაში და კიდე რამდენი რეგიონი ბატონ სოლომონ, ჩვენ ეს რეგიონები და ქალაქები ვახსენეთ ჩვენს სიუჟეტში, თუმცა თქვენს გვეთანხმებით ალბათ, რომ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ მთელი საქართველო უნდა მოიცვას ამ სეპარაციის ურნებმა. ეს ერთი და მეორე, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის პოლიტიკის გამსაზღვრელი, იმისთვის, რომ კანონი მხოლოდ ფურცელზე არ დარჩეს, ვისი პასუხისმგებლობაა ეს? ანუ თვითონ მუნიციპალიტეტებმა უნდა უზრუნველყონ ეს ყველაფერი, ინფრასტრუქტურა, თანხები ამისთვის გამოყოფილი. მეორე მიმართულება ის არის, რომ მუნიციპალიტეტებმა თანხები საიდან უნდა გამოყვან თუ ცენტრალური ბიუჯეტი. შემთხვევაში IBR-თან გაფორმდა რამდენიმე დღის წინ ხელშეკრულება, რომელიც ამ მიმართულებით მომავალ წელს გარკვეულ გეგმას ისახავს მიზნად. დანარჩენ საქართველოში რა ხდება? სამწუხაროდ ძალიან სულად ესმის პერიოდმა, მაგრამ მე მაინც იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის. კი, თქვენი ხმა კარგად ისმის. ნარჩენების მართვის სტრატეგიით განსაზღვრულია ინდიკატორები, რამდენიმე შეაგროვონ 2019 წლისთვის, 2025 წლისთვის და 2030 წლისთვის. ეს როგორც ნახოთ, ნარჩენები როგორც ბინა, როგორც აღარ და როგორც მეტალი. ეს ინდიკატორები არის და მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით ეს არის მათი ვალდებულება, წმინდა მათი ვალდებულება მუნიციპალიტეტების ამით მართლა ბიუჯეტში გაითვალისწინონ აქედან გამომდინარე ის თანხები, რაც ჩნდება ამ შეგროვებისთვის. ამიტომ სეპარირება ისე ვერ დაიწყება თუ რაღაც ეს თანხებთან არ იქნება დაკავშირებული და ბიუჯეტში ყველაზე პრიორიტეტული სწორედ ეს უნდა იყოს. ვინ უნდა მოახდინოს ამის მონიტორინგი, ბატონო სოლომონ? ვინ უნდა იყოს აი ამ კანონის აღსრულების მონიტორი, ასე ვთქვათ, რომ აი ეს კანონი კი წერია ფურცელზე, მაგრამ ნამდვილად სრულდება. გასაგებია თქვენ ამბობთ, რომ გარემოს დაცვის სამინისტრო შეიძლება ვერ იყოს ეს უწყება, მაგრამ ვისი პასუხისმგებლობაა მაშინ იმისთვის, რომ თქვენს მიერ ხელმოწერილი, თქვენს მიერ შედგენილი კანონი აღსრულდეს რეალურად? ეს პირდაპირ არის დაწერილი, როგორც ნარჩენების მართვის კოდექსი, რომ ესე იგი ნარჩენების მართვის აღსრულება არის მუნიციპალიტეტის დასახა. ჩვენს მნიშვნელობა აქვს, რომელი ინსტიტუტია ეს მუნიციპალურია თვითმმართველობა თუ სახელმწიფო სტრუქტურაა, რომელია მაგრამ რეალურად არის ეს არის მუნიციპალიტეტის პასუხისმგებლობა ნარჩენების მართვა. ჩვენი ვალდებულება არის პოლიტიკის განსაზღვრა. გადამაგისა მოგესწრებათ არსებობს ნარჩენების მართვის კომპანია, რომელსაც უნდა ორგანიზებული ნაგავსაღრელები გააკეთოს და ეს ყველაფერი ვაში ერთობლივია. ჩვენ მზათავართ ახალი კანონმდებლობების შევთავაზოთ კიდევ ვაპირებთ მოგესწრებათ თქვენ წარმოებით გაფართოებული ვალდებულების შემოღებას, რომელიც არის 6 რეგლამენტაცია და ესეც გარკვეულად შეუწყობს ამ ნარჩენების სეპარირებას. იმიტომ რომ თავარი და მიზანია სწორედ ამის წარმოებით გაფართოებული ვალდებულების იმპლემენტაციის არის სწორედ ნარჩენების სეპარაცია, მისი შეგროვება, ტრანსპორტირება, რეციკლირება, გადამუშავება. ოღონდ ეს რა თქმა უნდა არ ეხება ყველა სეგმენტს. დიახ, საინტერესო თემა წამოჭერით, წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელზეც ჩვენ სტუდიაშიც ყოფილხართ თქვენ სტუმრად და მაშინაც გვისაუბრია იმ პრობლემატურ საკითხებზე, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს, იმიტომ რომ კანონქვემდებარე აქტებზე მუშაობა ჯერ კიდევ მიმდინარეობს, რის გამოც ცოტა დაგვიანდა ამ ვალდებულების ამოქმედებაც. რა ეტაპზე ხართ ახლა, რა შენიშვნები გაქვთ გათვალისწინებული? დასვით ვეკითხვა, თქვენ სიუჟეტში მოვისმენი ადრე და ეს არის ძალიან ისეთი. ეს არის ურთულესი საკითხი, ეს არის ისეთი გამოწვევა საზოგადოების. აი როგორც თავისუფალ საბაზრო ეკონომიკაზე გადავდიოდი, თავისუფალ ფასარმოგრაზე რომ გადავდიოდი და ხალხი არ იყო ძალიან ხალხი არ იყო ინფორმირებული. ეს არის ურთულესი საკითხი, ეს არ არის მარტო სახელმწიფო პოლიტიკური ნება, ეს არ არის მარტო ბიზნესის ნება, ეს უნდა საზოგადოების გაფესვებინება. ჩვენ
გვინდა რომ ერთობლივად წავიდეთ, ეს იყოს კომპლექსური ხასიათის ღონისძიება, რომ შედეგი მარტო დავიდეს. მარტო ის კი არა, ხელებზე გადავიტანოთ დოკუმენტი და მე აღსრულებელი გამოჩნდეს. ჩვენ უახლოეს პერიოდში უკვე იანვრის 15-20 ამ დოკუმენტებს შევიტანთ, იმიტომ ჩვენ გავდივართ ყველასთან, 100 ჯერ გავდივართ, 100 ჯერ გავდივართ, რომ არ შევეცადოთ და გარდა მაგისა, რატო გიგოთ, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი. შეიძლება შემდგომში ეს ვერ გავთვალოთ ყველა ინდიკატორი და მე ისევ შეიძლება რეგლამენტაციის ცვლილებები შევიტანოთ, ეს არის ახალი ინსტიტუტიური საკანონმდებლო პაკეტის შექმნა და ამიტომ მისი ცვლილებების შესაძლებელია შემდგომში. ბატონ სოლომონ, ამ თემაზე გასულ კვირაში ჩვენ ვუმასპინძლეთ ბატონ ნიკოლოზ ხუნძაკიშვილს, რომელმაც არაერთ პრობლემატურ საკითხზე ისაუბრა, მათ შორის აღნიშნა ისიც, რომ დეპოზიტური სისტემა არის ძალიან კარგი, თუმცა ეს არის ძალიან ძვირი და მათ მოგაწოდოს ეს ინფორმაცია და მათი იდეა და რეკომენდაცია იყო ასეთი, რომ იქნებ ჯერ მხოლოდ სეპარაციით დავკმაყოფილდეთ. რა არის თქვენი პასუხი ამ საკითხზე? აქ უკვე ჩვენ მაგათ ამ საკითხთან დაკავშირებით არაერთხელ შევხვდით მათთან, არაერთი კომუნიკაცია გქონდა. თვითონ ეგენი ხარს უჭერს ზოგადად ამ საკითხის შემოგებას, იმპლემენტაციას, მაგრამ აქ ერთადერთი არის ზოგიერთი, თუმცა ყველა არა. ზოგიერთი დაგისვა, ნუ იქნება დეპოზიტ სისტემა. ეს დეპოზიტი მოგესწრებათ, ეხება მხოლოდ და მხოლოდ ეგრეთ წოდებული პლასტიკის ბოთლებს, ალუმინის კირებს და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ახალი ჩვენ გააკეთეთ განაცხადი, რომ რაღაც დისკრიმინაციულია და ჩვენ თლიანად ამოვიღეთ ბოთლები. შუშის ესე იგი მინის ბოთლები თლიანად ამოვიღეთ ჩვენ. ამაგას არ შეეხება არც იმ სექტორში და არც ამ სექტორში. ანუ ეს სიახლეა, ხო? მას შემდეგ რაც ძალიან კარგია სიახლე და მინდა რომ თქვენი ეს გავარჯერო პირველი სიახლე და ექსკლუზივი იყოს თქვენთან, რომ ეს აღარ ეხება მინის ბოთლებს არც ალკოჰოლურს და არც უალკოჰოლოს. ეს ძალიან კარგი არის და მე ვფიქრობ, რომ ეხლა ეს საბოლოო ჯამში როგორც წარმოებს გაფართოებული ვალდებულება თავისთავად შექმნის мотиваციას, რომ სეპარირება გაგროვდეს გაზრდიდეს ამ ნარჩენების. იმიტომ რომ გინდა თუ არ გინდა, ამათ მოუწევთ მაინც ამ ნარჩენების შეგროვება და სეპარირება წარმოებს გაფართოებული ვალდებულება ვისაცა და გარდა მაგისა ეს მოაკლდება სწორედ მუნიციპალურ ნარჩენებს. ამაშია საუბარი. რაც შესაბუთი იქნება ის წამოიღებენ ახეთ, ამ წარმოებს გაფართოებული ვალდებულება აიღებს თავისთავად, რაც არ იქნება შესაბუთი ნარჩენები, იგივე ქაღალდი, იგივე სხვა მინა, იგივე პლასტიკი, რომელიც არ არის შესაბუთი, ის წავაჩვეულებ მუნიციპალურ ნარჩენებს და გარდა მაგისა, ეს სეპარირება არის საფუძველი ცირკულარული ეკონომიკის განვითარების. ეს ილუზია არ არის. ეს არის ზუსტად რეალური. ნამდვილად უნდა დაგეთანხმოთ ბატონო სოლომონ, რომ ეს სიახლე, რომელიც ნარჩენების სეპარირებას გულისხმობს, ნამდვილად მასშტაბური არის და ამისთვის ჩართულობა მთელი ქვეყნის მასშტაბით ნებისმიერი მოქალაქის იქნება ძალსხმმნიშვნელოვანი და ამისთვის განსაკუთრებული მომზადება და შემდგომ უკვე განსაკუთრებული სამუშაოს გაწევა დაგჭირდება და დარწმუნებული იმაშიც, რომ ჩვენ არაერთხელ გვექნება შესაძლებლობა ამაზე კიდევ ერთხელ და არაერთხელ ვისაუბროთ. მადლობა იმისათვის კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენი სტუმარი სოლომონ პავლეაშვილი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას კიდევ ერთხელ, რომ გაგვიახლა ინფორმაცია, მით უმეტეს ეს თემა როგორც აქტიურად ახლდება და კომუნიკაცია ბიზნეს სექტორისა, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურებთან გარკვეულ კონსენსუსამდე და კონსენსუსის წერტილამდე მიდის. დეტალებს წაიკითხავთ BMG-ზე აუცილებლად იმისათვის, რომ ინფორმაცია განაახლოთ თქვენ. მადლობა სალომე, საინტერესო საუბრისათვის. მადლობა შენ მასპინძლობისთვის. ახლა კი რამდენიმე წუთში უკვე დრო არის, რომ შემდგომი სტუმრები შემოგვიერთდნენ. ყველა სახელმწიფოს ჯანმრთელობას გისურვებთ, ამისათვის კი გამართული სამედიცინო და ჯანდაცვის სისტემა გვჭირდება პროფესიონალ ექიმებთან და თანამედროვე კლინიკებთან ერთად. 25 წლის თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი მრავალპროფილური ამბულატორიული და სტაციონარული სერვისების კლინიკა, ენ-მედიცინის დირექტორი და ამავე კლინიკის ქირურგი კობა ბურნაძე და ლევან რამიშვილი შემოგვიერთებიან სტუდიაში. ბექა ბაციკაძესთან ერთად დაგვეოდოთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოს ფინანსთა სამინისტრო ტელემაუწყებლებს კიდევ ერთხელ აფრთხილებს და ერთი დღის ვადას აძლევს, რათა 2019 წლის 1 ოქტომბრიდან დაგროვილი მიმდინარე დავალიანების ძირი თანხა დაფარო. ათია თურნავას განცხადებით დიდი ალბათობით საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტში მუნიციპალური განვითარების ფონდი ჩაერთვება, როგორც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა BMG შესაბამისი კითხვის საპასუხოდ განაცხადა, მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის პროექტების განხორციელების კუთხით ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი უწყებაა. ფიზიკური პირები, რომლებიც ეკონომიკურ საქმიანობას ბაზრის ტერიტორიაზე ახორციელებენ, სალარო აპარატების გამოყენებისგან 2022 წლამდე თავისუფლდებიან. პარლამენტმა მესამე მოსმენით მხარი უკვე დაუჭირა საქართველოს საგადასახადო კოდექსში შესატანს ცვლილებებს.
საპარტნიორო ფონდის ახალი მანდატი, ანუ სახეცვლილი ფორმის სტრატეგია მზად გაზაფხულზე უნდა იყოს. განცხადება ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ გააკეთა. მიმდინარე წლის მესამე კვარტალში იმ ავტოსანტრანსპორტო საშუალების მართვაზე, რომელსაც დადგენილი წესით არ გაუვლია პერიოდული ტექნიკურ ინსპექტირება, 322 ჯარიმა გამოიწერა. ყველაზე მეტი 170 ადმინისტრაციული სამართალდარღვევა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში გამოვლინდა. 2019 წლის იანვარ-ნოემბერში საქართველოს ციტრუსის ექსპორტიდან 7.8 მილიონის დოლარის შემოსავალი მიიღო. 2019 წლის 19 დეკემბრის ჩათვლით კი ექსპორტირებული ციტრუსის საერთო მოცულობა 21,000 ტონას შეადგენს. Apple ინტერნეტის თანამგზავრული სისტემის შექმნაზე მუშაობს. პროექტის მთავარი მიზანია შექმნას ტექნოლოგია, რომელიც მომხმარებას ინტერნეტის თანამგზავრის საშუალებით მიაწვდის პროვაიდერებისა და მობილური ოპერატორების გვერდისავლით. დილამშვიდობის სოკარ ჯორჯიამ ურბნისის და რუსთავის შემდეგ რიგით მესამე ახალი მულტიფუნქციური კომპლექსი ამჯერად თერჯოლაში გახსნა. რით იქნება განსხვავებული, რამდენ ადამიანს ასაქმებს რეგიონში, ვინ ესწრებოდა გახსნის ცერემონიალს და რა სარგებლობის მოტანა შეუძლია კომპლექს ქვეყნისთვის. ამ კითხვებზე პასუხს მარიამ ადამია არკვევდა, რომელიც პირადად ესტუმრა თერჯოლაში სოკარის ახალ სივრცეს, ამიტომ ნახოთ დეტალები და პასუხები მის სიუჟეტში. დღეიდან თბილისის სენაკი ლესელიძის ჩქაროსნულ ავტობანზე ქალაქ თერჯოლას მახლობლად სოკარის ახალი მულტიფუნქციონალური კომპლექსით სარგებლობის შესაძლებლობა გვაქვს, სადაც მგზავრები არა მხოლოდ გამართავენ სატრანსპორტო საშუალებებს, არამედ მიიღებენ სხვადასხვა სერვისს, რადგან აქ ერთ სივრცეში თავმოყრილია ბავშვთა გასართობის ზონა სათამაშო ავტომატებით, კაფე მარკეტი ვეიმარტი, კვების ობიექტები დანქინი და ვენდისი, საფთიაქო ქსელი, ჯიპისი, ღვინის მწარმოებელი კომპანიის მეღვინეობა, ხარებას მაღაზია და ასევე კომპლექსის ტერიტორიაზე განთავსებულია მოწყობილობები ელექტრომობილებისთვის. ასე რომ კომპლექსი ყველა იმ აუცილებელ ელემენტს აერთიანებს, რაც მგზავრობას კომფორტულსა და სასიამოვნოს გახდის ჩვენს ქვეყანაში. ძირითადი არსი არის, ცხოველების და მგზავრების მეგობრობა გზაზე. შესაბამისად, ეს არის ავტომაგისტრალი, სადაც აუცილებელია შესვენების ადგილი რომ არსებობდეს, აუცილებელია რომ არსებობს ადგილი, სადაც შეიძლება როგორც მანქანა გამართოს საწვავით, ასევე წაიხემსონ, ყავადალიონ, ჩაიდალიონ, საჭირო ნივთები შეიძინონ და ასე შემდეგ. ჩვენ კიდე ეს ყველაფერი ამ ობიექტზე მაქსიმალურად მოახერხეთ რომ ჩაგვეტიათ. ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტიცია და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ესეთი ობიექტები რაც შეიძლება ბევრი გაიხსნას და გააკეთეს საქართველოში, განსაკუთრებით იმ ფონზე რომ იმერეთით დატვირთულია ტურისტული ნაკადით, ჩვენი ტურისტებისთვის ასევე მნიშვნელოვანი რომ ესეთი კარგი და კომფორტული გარემო შეიქმნას მათთვის. მულტიფუნქციონალური კომპლექსის გახსნის ღონისძიებას კომპანია სოკარის პრეზიდენტთან ერთად ესწრებოდა საქართველოს რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცქიტიშვილი და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა. მათ დაათვალიერეს სივრცე, რომელიც ამ ეტაპისთვის 100 ადამიანს ასაქმებს რეგიონში და რომელიც რეალურად დამატებითი мотиваცია იქნება ადამიანებისთვის, რომ მეტი ადგილი დაათვალიერონ და გაიცნონ საქართველოში. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც მგზავრობს ჩვენი გზებით, იქნებიან ეს მძღოლების სატვირთო ავტომანქანების თუ ჩვენი ტურისტები თუ ჩვენი მგზავრები, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, რომლებიც გადაადგილდებიან ქვეყნის ფარგლებში, მათი მგზავრობა იყოს კომფორტული, უსაფრთხო და რა თქმა უნდა, მათი კომფორტისთვის აუცილებელია ასეთი ტიპის მომსახურების ცენტრების შექმნა, რომელიც მათ საშუალებას მისცემს ბევრად უფრო კომფორტულად იმგზავრონ, ბევრად უფრო მეტი იმგზავრონ, იმისთვის რომ თუნდაც ჩვენი ქვეყნის მასშტაბით ბევრი ახალი ადგილი, ბევრი ახალი ლოკაცია დაათვალიერონ. პირველ რიგში კარგია, რომ ტურისტული თვალსაზრისითაც ეს ძალიან ასე ვთქვათ კომფორტული ადგილი არის ტურისტების გასაჩერებლად, ყველანაირად მოწესრიგებული, დაწყებული კაფეთი და დამთავრებული ტუალეტებით, რაც ასევე მინდა გითხრათ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის, რომელიც 9 მილიონ ტურისტს მასპინძლობს და გარდა ამისა 100 ადამიანი არის დასაქმებული, რაც რეგიონისთვის ძალიან კარგი შენატანი არის ამ საერთო დასაქმების სურათში. ეს სოკარის რიგით მესამე მულტიფუნქციონალური კომპლექსია ურბნისისა და რუსთავის შემდეგ. ასე შესრულდა მიმდინარე წლის გეგმებით სრულად. მომავალ წელს კი ახალი ფურცლიდან, ახალი გამოწვევებითა და პერსპექტივებით უფრო მეტ სიახლეს აანონსებენ. კლინიკა 25 წლიანი გამოცდილებით ულტრათანამედროვე აპარატურით აღჭურვილი მრავალ პროფილური ამბულატორიული და სტაციონარული სერვისებით და მძლავრი ლაბორატორიით. N-Medicine, რომელიც საქართველოში მედიცინის სხვადასხვა სფეროებში ერთ-ერთი მოწინავე 2013 წელს საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობის სერტიფიკატის მფლობელიც გახდა. რა სერვისებს, ტექნოლოგიებს და უახლეს სამედიცინო მიდგომებს გვთავაზობს N-Medicine, სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ყოვა ბურნაძე, კლინიკა N-Medicine-ის დირექტორი და ლევან რამიშვილი, კლინიკა N-Medicine-ის ქირურგი არიან საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის.
ბატონო გობა. სანამ თქვენმა კლინიკამ 2013 წელს მე ვახსენე რომ მიიღო საერთაშორისო სამართლებრივი შესაბამისობის სერტიფიკატი. სანამ ამ თემაზე გადავიდოდეთ ამ საკითხს მოვიკითხავ N-Medicine რომ გითხრათ უფრო მეტი მის ისტორიაზე ასე ვთქვათ და გავლენის გზაზე. მოგესალმებით კლინიკა N-Medicine სახელით. კლინიკა N-Medicine ეს არის საბჭოთა კავშირის შემდგომი პერიოდისთვის ჩამოყალიბებული კლინიკა, რომლის ბაზაც იყო 1970-იანი წლების დროს გაცვენებული აკადემიკოსი ბატონი ვაჟა ივერიელის დაარსებული ენდოკრინოლოგიური კლინიკა, რომელიც შემდგომში საბჭოთა კავშირის პერიოდში წარმოადგენდა ექიმთა დახელოვნების ცენტრს ენდოკრინოლოგიაში საბჭოთა კავშირის მასშტაბით. და საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან მაშინ ყველა ენდოკრინოლოგიური მიმართულებით კვალიფიკაციის ასამაღლებლად ჩამოდიოდნენ ჩვენს კლინიკაში, ჩვენს ბაზაზე კვალიფიკაციის ასამაღლებლად. საკმაოდ ძლიერი გუნდია წარმოდგენილი, დაახლოებით 3 თაობა ყავს დღესდღეობით, რომელიც არის ძალიან უწყვეტი ჩვენი ცოდნის წყარო და საკმაოდ ძლიერი ინტელექტუალური ბაზა და არა მარტო თქვათ ის ძველი თაობა, არამედ ახალი თაობაც, რომელიც დღესდღეობით თქვათ დაამთავრა სამედიცინო ინსტიტუტი საქართველოში, ან უცხოეთში და ახალ-ახალი ინოვაციებით. ბატონო გობა, კლინიკას ასე გქონდა ისტორია, თუმცა საფუძველი, გქონდა ასე ვთქვათ ავტორიტეტი, რატომ გადაწყვიტეთ საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისო სერტიფიკატის მიღება? რა პროცედურები იყო და რა მოგცეთ რეალურად აი ამ სერტიფიკატმა 2013 წელს? ჩვენ ISO-ს სერტიფიკატის აღებისთვის გქონდა პრეტენზია, იმიტომ რომ ჩვენი საკმაოდ საერთაშორისო სტანდარტების დონეზე იყო ჩვენი მიდგომები, ჩვენი ტექნოლოგიები, სამკურნალო მიმართულებები და ქონდა ურთიერთობები სხვა საერთაშორისო პროგრამებთან და საერთაშორისო კლინიკებთან. და მათთან ურთიერთობისთვის ჩვენ გვესაჭიროებოდა ISO სტანდარტი და გავაკეთეთ განაცხადი, მოგცეს ეს განაცხადი სპეციალური რეგულირებები იყო, ამ რეგულირებების ყველა საკითხი გავლილი ჰქონდა. კი, საკმაოდ იყო ეს საკმაოდ საკითხები, რომელიც მოითხოვდა ფინანსურ, მატერიალურ, თქვათ, დანადგარების შეძენას, შემდგომში არა მარტო თქვათ მატერიალური ტექნიკური ბაზის, არამედ თვითონ ინტელექტუალური რესურსის პრობლემაც იყო, თქვათ, ითხოვდნენ სხვადასხვა მიმართულებებით გადამზადებას ჩვენი თანამშრომლების და ჩვენ ქონდა დავამყარეთ ურთიერთობა, არის ესეთი ლონდონის King's College ჰოსპიტალი, სხვა ჰოსპიტალები და მთელი ჩვენი გუნდი გამოყოფდი თქვათ ექიმების, ტრანსფუზიოლოგების, რეანიმატოლოგების, ექთნების აი ეს გუნდი გადამზადდა ლონდონის King's College ჰოსპიტალში და იმ სტანდარტების დონეზე ის მოთხოვნა, რაც ჩვენ წაგვიყენა ISO-ს ორგანიზაციამ, ეს მოთხოვნები ჩვენ შევასრულეთ და ავიღეთ ეს სერტიფიკატი. და რა თქმა უნდა, შევინარჩუნეთ და კიდევ ხელმეორედ რესერტიფიცირებას გავიარეთ. კი ბატონო, ხარისხის ასე ვთქვათ მიღწევას და შენარჩუნების საკითხებსაც კითხავთ მოგვიანებით. ბატონო ლევან, თქვენთან მინდა რომ სამედიცინო საოპერაციო ასე ვთქვათ თემები გავიარო, მის ეფექტურობა, N-Medicine ვთქვათ გარდა თანამედროვე ტექნოლოგიებისა, რა ტიპის მიდგომები აქვს უკვე სამედიცინო მიმართულებით კურნალობასთან დაკავშირებით საოპერაციო ნაწილი. დიახ, ჩვენს კლინიკაში 2014 წელს შეიქმნა ქირურგიული დეპარტამენტი და ამ კლინიკური დეპარტამენტის, კერძოდ ენდოკრინული დეპარტამენტის ხელმძღვანელი გაგახლავართ მე ხა ამ დროს. 2014 წელს უკვე იყო ყველა ის ბაზა და საჭირო ყველა ერთეული კლინიკაში რაც უზრუნველყოფდა ქირურგიული მომსახურების ძალიან მაღალ დონეს, კერძოდ კლინიკას გააჩნია ძალიან მაღალი ლაბორატორიული, მორფოლოგიური, ციტოლოგიური და სხვადასხვა დიაგნოსტიკური საშუალებები, რაც ხელს გვაძლევს სწორედ აი ამ იფუნქციონიროს ენდოკრინოლოგიური ქირურგიის დეპარტამენტმა. დაახლოებით 2014 წლიდან დღემდე დაახლოებით 2000-ზე მეტი ოპერაცია ენდოკრინული მიმართულებით შესრულებული უკვე ჩვენს კლინიკაში. ეს მოიცავს როგორც ეს საკმაოდ ბევრია, დიახ, ეს მოიცავს როგორც
თავკისრის ოპერაციებს, ასევე მოიცავს გინეკოლოგიას, მამოლოგიას, ზოგიერთ აბდომინალურ მიმართულებას. ანუ სპექტრი საკმაოდ მრავალფეროვანია, დიდია და დატვირთვაც შესაბამისად დიდია კლინიკა. ბატონო, როცა ვთქვათ სამედიცინო პერსონალის კვალიფიკაციაზე, ასე ვთქვათ, მიდგომებზე, ტექნოლოგიებზე და ანუ ვითარდება ოპერაციის ტექნიკაც, ხო? მარტო მხოლოდ ტექნოლოგიები, ლაბორატორიული და რაღაცა კვლევითი, ასე ვთქვათ, აპარატურა არ ვითარდება საოპერაციო ტექნიკაც, ანუ ამ მიმართულებით ენ-მედიცი როგორ განვითარდება? რო არ მივსდიოთ კვალდაკვალ ჩვენს როიტყვიან ინოვაციებს და ახალ მიმართულებებს კლინიკა გაჩერდება დარჩებით დაახლოებით 10 და 15 წლის დონეზე. სწორედ პირველი ინოვაცია რაც ჩვენ კლინიკაში დაინერგა და პირველი იყო საქართველოში ეს იყო, როდესაც ჩვენ განვახორციელეთ ფარისებრ ჯირკვალზე ოპერაციები ნეირომონიტორინგით. ეხლა რა არის რას ნიშნავს ეს ნეირომონიტორინგი? სპეციალური აპარატურა, რომელიც ოპერაციის დროს ოპერატორს ეხმარება შებრუნებული ნერვის, ერთად ჩვენ საუბრობთ, მეტყველებთ, ერთად ალბათ გაგიგიათ ხო, ადრე ოპერაცია გაიკეთა ფარისებრზე და ხმა დაეკარგა, ხონაც. აი ეს პრევენცია და იმის დაზღვევაა, ხო? ეს უახლოესი აპარატურა იქნა შეძენილი 2015-ში გერმანული. ამისთვის სპეციალური გადამზადების ერთგვარი კურსი იქნა გავლილი გერმანიაში ჩემი და უახლოესი ჩემი ქირურგების მიერ და ეს ნეირომონიტორინგი პირველად მე ვამაყობ რომ რუტინაში ჩაჯდა ჩვენს კლინიკაში და პაციენტი აბსოლუტურად დაზღვეულია აი ამ ხრივ. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ეგ. კი, რა თქმა უნდა. ხო, პაციენტს პირველად დაინტერესებს ის ხმა მექნება ექიმო, პირველი შეკითხვა ეს არის. შემდეგი ინოვაცია რაც გავსდიეთ ამ იყო ასევე ენდოსკოპიური ოპერაციები ფარისებრ ჯირკვალზე, ხო? ეს ერთგვარი ახალია, სულ რაღაც 6-7 წელია, რაც მთელ სოფლიოში დაინერგა და ევროპაში ვიყავით მეხუთე ქვეყანა, რომელმაც ეს ენდოსკოპიური ოპერაციები დავიწყეთ ფარისებრ ჯირკვალზე. რა არის ეს ენდოსკოპიური ოპერაცია? ეს არის უსისხლო ოპერაცია კანზე განაკვეთის გარეშე. კერძოდ ამ დროს ფარისებრზე მიახლოვება ხდება პირის ზღუდან ხდება ოპერაციის განხორციელება და შესვლა. ანუ არ იჭრება კანზე და ეს ძალიან მომხიბვლელია ახალგაზრდებში, ხო, ახალგაზრდა მithumetes ქალბატონებში, ხო, რომლებიც ყველა ფარისებრზე ოპერაცია გვინდა არ გვინდა, კისერზე მაინც პატარა განაკვეთი მაინც არის და ეს ვიზუალური მხარეა. კი, დროთა განმავლობაში ეს შეიძლება გაიაროს, ან შეიძლება კოსმეტიური აკეთო, მაგრამ მენდეთ რომ თუ დააკვირდები შემჩნევადია. კი ბატონო, შემჩნევადია. ეთახმები თამაში. ბატონო კობა, ხარისხის ასე ვთქვათ, გარკვეული სტანდარტების მიღწევა ერთია, მეორე არის ამ ხარისხის სტანდარტების შენარჩუნება. გაქვთ თუ არა შიდა ხარისხის კონტროლის მექანიზმები ენ-მედიცში, ითიც ასე ვთქვათ, თუნდაც სერტიფიკატთან შესაბამისობის შენარჩუნებას ახერხებ და საომავლოდ ასე ვთქვათ, ისახავთ გეგმებს, რომ კიდევ მიიღოთ სერტიფიკატი განახლებული. ჩვენი ერთია, თქვათ, ხარისხის მიღწევა და უფრო რთულია ამ ხარისხის შენარჩუნება და საკმაოდ ძნელია, როდესაც კიდევ ახალ ინოვაციებს ნერგავ ხარისხის კიდევ უფრო ამაღლებისთვის. ჩვენი კლინიკა, მთელი ჯგუფი, მთელი გუნდი, ეს არის აბსოლუტურად გუნდური მუშაობა. ჩართულია მთლიანად აი ამ ხარისხის შენარჩუნებაში და კიდევ უფრო ამაღლებაში. და გადიან კვალიფიკაციებს სხვადასხვა წამყვან კლინიკებში და ინოვაციები, რომელიც დღესდღეობით ინერგება მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, ამ ინოვაციებში საკმაოდ დიდი რესურსი გვეხარჯება, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც ვახერხებთ ამ ინოვაციების დანერგვას, რათა შევინარჩუნოთ ისევ ეს ხარისხი. რა ინვესტიცია ხომ დაახლოებით, აი ბოლო წლების განმავლობაში რა ინვესტიცია განხორციელებთ, შეგიძლიათ კონკრეტული რიცხვები უბედოთ? ნუ აი გვაქვს დღესდღეობით იგივე აპარატურა, რომელიც ეს ინვესტიცია არის თანხაში გაუზომავი რა. ეს არის პირველ რიგში სამედიცინო პერსონალის მონდომება და მათი мотиваცია, რომ ისინი წავიდნენ საზღვარგარეთ, კი ეს ძალიან დიდი ხერხშეწყობაა კლინიკიდან, ხო, როცა უშუალოდ კლინიკა გაგზავნის ამა თუ იმ საუნივერსიტეტო კლინიკაში, ამა თუ იმ კვალიფიკაციის ასამაღლებლად, მაგრამ გაგზავნა ეს ერთია.
და მეორეა თვითონ იმ ექიმის და თვითონ იმ მედპერსონალის კვალიფიკაცია, რომელიც მოტივირებულია, რომ ეს ახალი ინოვაცია ჩამოიტანოს. შეიძლება წავიდეს და არც არაფერი არ ჩამოიტანოს, ხო, იქიდან, ხო? არის ეგ შემთხვევები ძალიან ბევრია, რა თქმა უნდა, მაგრამ სწორედ კლინიკა გვაძლევს ამის საშუალებას, რომ და ამის мотиваციას, რომ შენ ეს რესურსი და ეს ინტელექტუალური რესურსი წამოიღო იქიდან. და მენდეთ რომ ეს გაცილებით გაუზომავია და კი ბატონო, გეთანხმებით. სერვისებსაც შეიძლება ბევრი ასე ვთქვათ სერვისია, მეც ვახსენე რომ როგორც სტაციონარული ასე ამბულატორიული ნაწილია, რა სერვისებს თავაზობს კლინიკა პაციენტებს, მომხმარებლებს, დაინტერესებულ ადამიანებს, ანუ რას ჯამში ყველა სამედიცინო სერვისს აერთიანებთ, რო ჩამოგვითვალოთ, რამდენიმე მათგანი მაქვს. ნუ გამოვყოფითი საკმაოდ ისეთი სერიოზული სერვისებია. რა თქმა უნდა, ენდოკრინოლოგიური მიმართულების გარდა, რომელიც საკმაოდ ისეთი სრულად განვითარებული სერვისია, გვაქვს საკმაოდ ისეთი მაღალ დონის მიდგომით, მაღალი ტექნოლოგიური აპარატურის გამოყენებით ლაბორატორიული დიაგნოსტიკური მხარე, ლაბორატორიაში გვაქვს სისხლის დიაგნოსტიკა, მორფოლოგიური დიაგნოსტიკა, სისხლის დიაგნოსტიკაში გვაქვს საკმაოდ ისეთი სრული ავტომატიზირებული სიმენსის ანალიზატორები, რომლებიც დღესდღეობით თვით კონტროლით, ხარისხის გარე კონტროლის მეშვეობით გვაქვს შვეიცარიის ხარისხის გარე კონტროლის ესეთი ორგანიზაცია, რომელიც პირდაპირ ჩართულები ვართ ამ სქემებში და გვიგზავნიან ისინი ყოველ 3 თვეში ერთხელ ახალ თავის მასალებს, დახურულ მასალებს აკეთებენ ჩვენი ლაბორანტები ამ მასალებს და იგზავნება შედეგები იქ და გვაქვს საკმაოდ ისეთი შენარჩუნებული ხარისხი, საკმაოდ მაღალი ხარისხი, რომლის შედეგად გვიგზავნენ ისინი სერტიფიკატს. ამ სერტიფიკატის მქონე ლაბორატორიას აქვს უფლება ნებისმიერი евро სტანდარტის დონეზე გასცეს პასუხი ნებისმიერი ესეთი მაღალი სტანდარტების დაცვით. ლაბორატორიის ხარისხი ძალიან მნიშვნელოვანია. კი, საკმაოდ მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით ენდოკრინოლოგიაში, ენდოკრინოლოგია მოიცავს საკმაოდ მაღალმგზნობიარე გორმონალური გამოკვლევების სპექტრს, სადაც საჭიროა ზუსტი დიაგნოსტირებისთვის, არის თქვა სუბკლინიკური ფორმები დაავადებების გიპოთირეოზზე, ანთირეოტოქსიკოზზე, სუბკლინიკური ფორმები, რომლებიც აი ამ ანალიზების გარეშე თუ არ არის მაღალმგზნობიარე და მაღალსენსიტიური ანალიზები, უბრალოდ დიაგნოზს ვერ დასვავ და წამლის მონიტორინგს ვერ განახორციელებ. და ამიტომ აუცილებელია საკმაოდ სერიოზული მგზნობიარე ანალიზების გაკეთება. დიდი მადლობა, მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, წარმატებები უსურვო ენმედიც, კონკრეტულად თქვენ, ბატონო, თქვენ საქმიანობაში, ბატონო კობა, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის და ცხადია რომ განვითარებაზე ორიენტირებული, ასე ვთქვათ, სამედიცინო დაწესებულებები, არ მართ სამედიცინო დაწესებულებები, ბიზნესი და მომსახურების სერვის მიმწოდებლები არიან ჩვენი ინტერესის სფეროში და ცხადია რომ მაყურებელს გაუახლებთ ამ მიმართულებით ინფორმაციას. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, კობა ბურნაძე, კლინიკა ენმედიცის დირექტორი და ლევან რამიშვილი, კლინიკა ენმედიცის ქირურგი იყვნენ ჩვენთან ერთად საქმიანი დილის სტუდიაში. თქვენ კი უნდა შეგახსენათ რომ უნდა გააცილოთ ძველი წელი და შეხვდეთ ახალ 2020 წელს სკრიალოღვინო ბაგრატიონთან ერთად. ჩვენ კი პროექტ საბურთალო პალაში წინა საახალწლო აქციით დაგიბრუნდებით 12-დან 36,000 ლარამდე დანაზოგის გაკეთების საშუალებაზე და დეკოლაინთან თანამშრომლობაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. საცხოვრებელ კომპლექს საბურთალო პალას მოხმარებლებისთვის სპეციალური შეთავაზება აქვს 31 დეკემბრამდე ბინიშეძენის შემთხვევაში მოხმარებლების სპეციალური პასტაკლებები და კომპანია დეკოლაინის სერვისებით ისარგებლებენ. ნახოთ სიუჟეტი და დაბრუნდებით სტუმრებთან ერთად თემაზე სასაუბრად. პროექტ საბურთალო პალაში წინა საახალწლო აქცია დაიწყო. კომპანია მომავალ მობინადრეებს საცხოვრებელ აპარტამენტებს სპეციალურ ფასადს თავაზობს. 31 დეკემბრამდე ბინის შეძენის მსურველებს შესაძლებლობა აქვთ სართულისა და ბინის ფართის მიხედვით 12,000-დან 36,000 ლარამდე დაზოგონ. რადგან საახალწლო პერიოდია და ახალი წელი ყოველთვის ასოცირდება ახალ შენაძენზე, გეძლევათ საშუალება, რომ გააკეთოთ დანაზოგი 12,000-დან 36,000 ლარამდე და შეიძინოთ ბინა ჩვენთან, რომელიც უკვე დასრულებული იქნება მაისის ბოლოს, 2020 წლის მაისის ბოლოს. შეძლებთ გადმოხვიდეთ და იცხოვროთ ჩვენს კომპლექსში.
საახალწლო შეთავაზებაში ჩართულია პარტნიორი სამშენებლო სარემონტო კომპანია დეკოლაინი, რომელიც შეძენილი ფართის გარემონტების შემთხვევაში დამკვეთს ინტერიერის დიზაინს საჩუქრად გადასცემს. აქციის ფარგლებში ასევე მომხმარებლები სხვადასხვა კლასის რემონტზე გარკვეული ფასდაკლებებითაც ისარგებლებენ. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის საბურთალო პალასთან თანამშრომლობის ფარგლებში შეთავაზებული მომსახურება მომხმარებლებისათვის, რაც გულისხმობს იმას, რომ ბინის შეძენის შემთხვევაში დეკოლაინის მომსახურება და კიდე გარკვეული ბენეფიტები გადაეცემა მომხმარებელს, მაგალითად ინტერიერის დიზაინი უფასოდ, გარკვეული ფასდაკლებები სხვადასხვა კლასის რემონტზე და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი შანსი არის მომხმარებლებისათვის, ერთობლივად ისარგებლონ დაბალი ფასებით, მაღალი ხარისხით. საბურთალო პალასი მოიცავს როგორც სპორტდარბაზს, ღია და დახურულ კვების ობიექტებს, ასევე გამწვანებულ ეზოს, სტადიონს და ფართო ტერიტორიაზე კეთილმოწყობილ დახურულ პარკირებას. 33 სართულიანი მრავალფუნქციური კომპლექსი 140 მობინადრეზეა გათვლილი და ის სანდროეულის პირველ ნომერში მდებარეობს. მშენებლობა უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალებით მიმდინარეობს, საცხოვრებელი სახლებიდან კი მთელს ქალაქზე 360 გრადუსიანი ხედები იშლება. ეს არის სახლი, სადაც მომხმარებელს აქვს თავისი სპორტული დარბაზები, კვების ობიექტები, მომსახურება, რომელიც ითვალისწინებს კონსერჟის მომსახურებას და დაცვას, უსაფრთხოებას. ამავდროულად აქცენტია გაკეთებული რეკრეაციულ ზონებზე, დასასვენებელ ეზოზე და ყველაზე მნიშვნელოვნად, რასაც აღნიშნავ, ეს არის საერთაშორისო ევროპული სტანდარტით აგებულ და მოწყობილ პარკირების ტერიტორიაზე. სივრცე, რომელიც აბსოლუტურ კმაყოფილებაზე და აბსოლუტურ კომფორტზეა გათვლილი მომხმარებლისთვის. ეს არის თანამედროვე მიდგომა, რა თქმა უნდა, პირველი არ არის, მაგრამ ვიმეორებთ ამ ტენდენციას და ხარისხი მშენებლობის კუთხით აბსოლუტურად ითვალისწინებს კომპლექსის სრულ დატვირთვას. პროექტს ლიტჯეო ინვესტი ახორციელებს, მისი დასრულება კი 2020 წლის პირველ ნახევარშია დაგეგმილი. მადლობა თათია ჩაფჩაძე სიუჟეტისთვის. საბურთალო პალასის შეთავაზებაზე და პროექტზე უფრო მეტ ჩვენი სტუმრები გვეტყვია ნინო ჯინჯოლავა, საბურთალო პალასის პროექტის მენეჯერი, არია ჯგუფის მმართველი პარტნიორი და ზურა კამლაძე, დეკოლაინის დამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მობრძანებისთვის. ნინო, თქვენგან დავიწყებ. სააქციო პირობებზე თათია მისაუბრა სიუჟეტში, მე მინდა კითხოთ ამ ასე ვთქვათ კომპლექსის მშენებლობის სტანდარტებზე, როგორ მინდა საკმაოდ მაღალსართულიანია, შესაბამისად აი რა სტანდარტებით შენდება საბურთალო პალასი, რომ უთხრათ მაყურებელს. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, დიდი მადლობა მაყურებელს. რაც შეეხება თვითონ მშენებლობის სტანდარტს, აღნიშნავ, რომ ძალიან საინტერესო კითხვაა მომხმარებლისგან, იმიტომ რომ ხშირად გვეკითხებიან. განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ თვითონ კომპლექსი 33 სართულისგან შედგება. უნდა აღნიშნო, რომ აბსოლუტური სრული დატვირთვით იყო შესწავლილი თვითონ როგორც გეოლოგიური კვლევა, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული იყო საქართველოში არსებული სეისმოლოგიური სენსიტიურობა. შესაბამისად მშენებლობის პროცესში ჩართული აღმოჩენ უცხოელი პარტნიორები, შემიძლია აღნიშნო, რომ უშუალოდ არმატურაზე ჩატარდა ანალიზი გერმანიაში და მათი ანალიზის საფუძველზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელი ტიპის არმატურა გამოგვეყენებინა, რა ტიპის ცემენტი გამოგვეყენებინა. გარდა ამისა, საძირკვლის მოწყობაც ერთგვარად გათვალისწინებულია საქართველოში და კონკრეტულ ადგილმდებარეობაზე არსებული გეოლოგიის მიხედვით. კომპლექსი ვინაიდან 33 სართულის არის, ეს არის მასიური შენობა, 48 ხიმიჯია აგებული, ეს 48 ხიმიჯი 11-დან 12 მეტრამდე ჩადის მიწის სიღრმეში, არის რიგელებით გადანაწილებული, შემდეგ დატვირთვა და ყველა საინტერესო ყოველ შემთხვევაში ჩემთვის მშენებლებისთვის ეს ალბათ ჩვეულებრივი ფაქტორია, არის ის, რომ შუალედში აღმოჩენილი სივრცეები არის ბუნებრივი მიწით დატვირთული და დატკეპნილი, რაც უზრუნველყოფს მიწისძვრის შემთხვევაში მიწის ბიძგის ბუნებრივ, ასე ვთქვათ, გადატარებას და ლავირებას. უნდა აღნიშნო ისიც, რომ ეკოლოგიურ სისუფთავეზე ასევე ძალიან დიდი აქცენტი გაკეთდა. საფასადე მასალა ავსტრიული წარმოების არის და ეს არის დამუშავებული სპეციალური ხე. თვითონ შენობა ნაგებობა არის მონოლითური რკინა-კარკასი, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად ბეტონი ცივია, ამიტომ თბოიზოლაციაც გავითვალისწინეთ და სპეციალური მასალით ხდება დათბუნება, რათა შევინარჩუნოთ მაცხოვრებლებისთვის ჰაერის ნორმალური, ასე ვთქვათ, და შიდა ტემპერატურის ნორმალური, ასე ვთქვათ, გრადუსი, ეგრეთ წოდებული.
ასევე ხარისხზე არის აქცენტი და გამოყენებულია მაღალხარისხოვანი მასალები. დასაწყისშივე, როცა პროექტი ასე ვთქვათ, იგეგმებოდა და იწყებოდა, უსაფრთხოებაზე და სტანდარტებზე გაკეთა ძალიან დიდი აქცენტი, შესაბამისად ამან გამოიღო ის შედეგი, რომელიც დღეს გვაქვს და 2020 წლის მაისში უნდა დასრულდეს პროექტი და კი ბატონო, ამასთან დაკავშირებით ისეთი კვლევებია ჩატარებული, კითხვები აღარ არის. რაც შეეხება უშუალოდ დეკოლაინთან თანამშრომლობას, ამ მიმართულებით თქვენთვის საბურთალო პალატის თანამშრომლობა რას ნიშნავს, რას მოიცავს ის შეთავაზება, რომელსაც თქვენ აკეთებთ და ზოგადად როდესაც ადამიანები ბინას იძენენ და გადაწყვეტა რემონტს, ამდენად ხშირია მომართვა, ასე ვთქვათ, ინტერიერის დიზაინთან დაკავშირებით. მოგესალმებით, პირველ რიგში მეც მადლობას გადაგიხდით აქ მობრძანებისთვის, სტუმრობისთვის. სანამ უშუალოდ დეკოლაინზე და ამის სერვისებზე დავიწყებდი საუბარს, მინდა აღვნიშნო საბურთალო პალასის შესახებ ორი სიტყვით, რომ მიუხედავად იმისა, რომ თბილისში ძალიან ტენდენციური არის მშენებლობა და ბოლო დროს ჩვენ ვხედავთ, რომ ძალიან ბევრი რაღაც შენდება, არა ვართ განებივრებული ისეთი უხუნებით, როგორიც არის ეს კომპლექსი და ესეთ კომპლექსში ცხოვრებით, იმიტომ რომ მე უშუალოდ ცოტა გამიკვირდა, როცა თავიდან მოვახდინე დათვალიერება და მე თვითონ გავეცანი იმ ხარისხს, რა ხარისხითაც შენდება და რა ხარისხს აპირებენ სამომავლოდ ჩაბარებას. რაც შეეხება დეკოლაინსა და საბურთალო პალატის თანამშრომლობას, ეს მოიცავს ძირითადად რემონტის მიმართულებით და ინტერიერის დიზაინის მიმართულებით მუშაობას, ვინც შეიძენს ეს უკვე ვიცით, ვინც შეიძენს ბინას დასაჩუქრდება ინტერიერის უფასო ინტერიერის დიზაინით დეკოლაინსაგან, თუმცა ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის სერვისი, რითიც ჩვენ თანამშრომლობა მოიცავს. ჩვენ შევადგინეთ სპეციალური ფასები რემონტის შემთხვევაში და სპეციალური ფასდაკლებები საბურთალო პალატის მომხმარებლებისათვის. დაახლოებით ეს არის შანსი მიიღო საშუალო ხარისხის რემონტი, ანუ სამ კლასად აგვაქვს დაყოფილი, დაბალი ხარისხი, საშუალო კლასი და VIP ხარისხი, მაგრამ ფასები ჩვენ სპეციალურად საბურთალო პალატისთვის დავუშვით ისეთი, რომ საშუალო ხარისხის რემონტის არჩევის შემთხვევაში შეიძლება დაბალი ხარისხის ფასები მიიღოს, თუმცა ხარისხი და შესრულება რჩება გაცილებით მაღალი, ვიდრე ეს ფასია. კი ბატონო, დეკოლაინის სერვისებზეც გითხარით ამდენივე სიტყვით. დეკოლაინი უკვე რამოდენიმე წელია, რაც ბაზარზე აქტიურად არის წარმოდგენილი და მე მიხარია, რომ ჩვენი დამკვეთების ჩამონათვალში უკვე არიან საზოგადოებისთვის კარგად ცნობილი სახეებიც და კომპანიებიც, არის ოფისების მიმართულებით მუშაობა აქტიურად, არის მუშაობა საკუთარი სახლების და კერძო სახლების მიმართულებით და მოთხოვნა იმის შესახებ, რომ ხალხი უკვე უფრო ინტერესდება, რომ შესაბამის პროფესიონალებს მიანდონ ის საქმე, რასაც რემონტი ეხება, ძალიან გაზრდილი არის ბოლო პერიოდში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის ესეთი ჩარჩო არის, რომ რემონტი არის თავის ტკივილი ყველასთვის და რაღაცა ესეთი ის არის ჩამოყალიბებული, თუმცა გეთანხმებით, რომ რემონტი არის თავის ტკივილი, რემონტი თავის ტკივილი არის, ჩვენს გარკვეული ეტაპების გავლა მოგვიწია იმისთვის, რომ ჩვენ თვითონ დაგვენგრია ეს სტერეოტიპი და ჩვენთვის აღარ გამختارიყო თავის ტკივილი, თუმცა ამას ყველაფერს გვაძლევს გამოცდილება და ის გავლილი შეცდომები, რასაც მომავალში აღარ ვიყენებთ, თუმცა ეხლა ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც რემონტის სპეციფიკა არ იცის და ერთვება თავიდან იწყებს, რა თქმა უნდა, თავის ტკივილი იქნება, ამიტომ ძალიან დიდი კომფორტი არის, როცა თქვათ უკვე თავის ერთ კომპანიას, რომელმაც ყველა პლუს და მინუსი იცის და გავლილი აქვს თავის თავზე. კი ბატონო, ცხადია, ამ მიმართულებით გეთანხმებით. ნინო, გარდა ასე თქვათ სტანდარტების ამოთეთ შენდება საბურთალო პალატი, ბევრი მშენებლობა მიმდინარეობს, მათ შორის თბილისში, მაგრამ გამორჩეულია საბურთალო პალატი იმით, რომ სხვადასხვა ასე თქვათ კომპლექსი ერთიანი, რომელიც მოიცავს არა მარტო საცხოვრებელ კორპუსს და ბინას, მოიცავს ავტოსადგომსაც, სპორტულ მოედანსაც, მოიცავს შიდა გამწვანებულ ეზოსაც, ანუ მეტი რო გითხრა აი ამ შეთავაზებებზე, რომ ბენეფიტებზე, რომელსაც ადამიანი მიიღებს ბინის შეძენის შემთხვევაში, რაც ამნიშნულოვანი ალბათ მომხმარებლის მოთხოვნებას განაპირობა, რომ კომპანიამ უკასეთ შეთავაზებების გაკეთება დაიწყოს. მოგახსენებთ, გეთანხმებით აბსოლუტურად, იმიტომ რომ რეალურად მომხმარებელი დინამიკაშია, ხო, მუდმივად ასე თქვა იცულება ჩვენი ცხოვრებისეული სტილი და რიტმიდან გამომდინარე ჩვენი სამომხმარებლო მოთხოვნები. შედეგად მივიღეთ ის, რომ უკვე ნელ-ნელა იხვეწება ხო შეთავაზებები, იმიტომ რომ დაახლოებით აქტიური პერიოდი უძრავი ქონების განვითარების სათავეს იწყებს 2000-იანი წლებიდან შეიძლება ესეც რა ითქვას.
რაც შეეხება საბურთალო პალასის კონკურენტულ უპირატესობას, აქვე აღნიშნა, რომ მიუხედავად იმისა, რომ მშენებლობის კუთხით ძალიან მაღალი ხარისხია და ბევრი ნიუანსია წინასწარ გათვლილი, მე ვთვლი, რომ ეს ესეც უნდა იყოს. მშენებლობის პროცესში, ანუ ცოტა უხერხულიც კი არის, როდესაც დეველოპერი ამტკიცებს იმას, რომ მე ძალიან მაღალი ხარისხის მშენებლობა. ცალსახად მშენებლობა მაღალი ხარისხის უნდა იყოს. კონკურენტული უპირატესობა მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ გათვალისწინებულია 21 საუკუნის ცხოვრების რიტმი. ის, რომ ჩვენ ადამიანები მუდმივად დაკავებულ რეჟიმში ვცხოვრობთ და დრო ყველაზე ძვირფასი აქტივია. აქედან გამომდინარე, ეს არის სახლი, რომელშიც უნდა იცხოვრო, რომელიც გთავაზობს სრულ კომფორტს, უზრუნველყოფს შენთვის ხელმისაწვდომ ჯანსაღი ცხოვრების ტერიტორიას, ან სპორტ დარბაზი გაქვს იქვე, შეგიძლია. არის უნდა წინასწარ სამსახურში დაგვიანების გარშე ჩახვიდე, ივარჯიშო ნებისმიერ დროს იზრუნო საკუთარ სხეულის სიჯანსაღეზე. გაქვს კვების ობიექტები გარშემო, ანუ არც ამაზე ქონდეს დამატებითი ეგრეთ წოდებული თავის ტკივილი, ოჯახებისთვის და ბავშვებისთვის სტადიონი, რეკრეაციული ზონა, გამწვანებული ეზო, ჩახვიდე მშვიდად, ასე ვთქვათ, გაერთოს ბავშვი და დაისვენო თავადაც და პარკირება ესეც ალბათ ყველგან ესე უნდა იყოს, მე თუ მკითხავთ მოწყობილი. ხო, არ არის, ამაზე იმიტომ საუბრობთ, რომ არ არის. ცოტა უხერხული ამაზედაც საუბარი, მაგრამ უნდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი გამორჩეული პარკირება აქვს, რომელიც აბსოლუტურად ითვალისწინებს ევროსტანდარტს და არ უქმნის მომხმარებელს გადაადგილების უხერხულობას. თავისუფლად შეიძლება მანქანით შესვლა, გამოსვლა და გადაადგილება. სააქციო პირობები კიდევ ერთხელ განმარტოთ, დანაზოგის მიღების საშუალება, ანუ ბინის და სართულის მიხედვით აქვს მომხმარებელს, ხო? შეძენის შემთხვევაში 12-დან 36000 ლარამდე რაზეა ეს დამოკიდებული, რომ ეს დამოკიდებულია პირდაპირ ბინის ფართზე. ჩვენთან ფასები იცვლება სართულების და მიხედვით. შესაბამისად, ასე ვთქვათ, რაც უფრო მაღალ სართულზე ყიდულობს მომხმარებელი, მით უფრო ძვირი გამოდის, ასე ვთქვათ, შენაძენის ღირებულება. და მეტია ფასდაკლებაც ალბათ. ფასდაკლებაც უფრო მეტი გამოდის შესაბამისად, ფართიდან გამომდინარე და სართულიდან გამომდინარე. კი ბატონო, მადლობა, მინდა წარმატებები გისურვოთ პროექტის, ასე ვთქვათ, დასრულების ეტაპსაც. იმედია, რომ მაისის თვეში მოვიკითხავთ BMG-ის პროექტების და სატელევიზიო ფორმატის ფარგლებში. მადლობა ჩვენ სტუმრის გადაცემაში მომზადების წარმატებები საბურთალო პალასს და დეკოლაინს. ნინო ჯინჯოლავა, საბურთალო პალასის პროექტის მენეჯერი და არია ჯგუფის მმართველი პარტნიორი, ზურა გამლაძე, დეკოლაინის დამფუძნებელი იყვნენ საქმიანი დილის ბოლო ბლოკის სტუმრები. მათთან ერთად გემშვიდობებით, საქმის კურსის გამოშვებებში ვხვდებით ერთმანეთს. დროებით.